დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. მშვიდობისა 29 მაისის საქმიან დილას ვიწყებთ პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. თბილისში ჭავჭავაძის გამზირის სრული რეაბილიტაცია იწყება, რომელიც ეტაპობრივად განხორციელდება. პირველ ეტაპზე გამზირი უნივერსიტეტის პირველი კორპუსიდან პიქსელის შენობამდე იქნება გადაკეტილი. საპენსიო ფონდში აკუმულირებულ 232 მილიონ ლარს 1,760,000 ლარის სარგებელი დაეკისრა. 2019 წლის აპრილში მართან შედარებით საქართველოს კომერციული ბანკების მიერ ლარში გაცემული სესხების მოცულობა 125 მილიონით არის გაზრდილი, ხოლო უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხები 107 მილიონი დოლარით შემცირებული. გზების დეპარტამენტის ინფორმაციით, ანაკლის ღრმაწყლოვან ნავსადგურთან მისასვლელი საავტომობილო გზის და რკინიგზის პროექტირება აქტიურად მიმდინარეობს. 2019 წლის სამთვეში ფიზიკურ და იურიდიულ პირებზე სულ 36,608 ვიდეო ჯარიმაა გამოწერილი, რომელთა საფუძველზეც ბიუჯეტში შესულმა თანხამ 3 მილიონ ლარს გადააჭარბა. სამოქალაქო ავიაციის სააგენტო წელს საქართველოს აეროპორტებში მგზავრთნაკადის 6 მილიონამდე ზრდას ელოდება. 16 ივლისიდან კი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ტაშკენტი-თბილისის მიმართულებით პირდაპირ ფრენების შესრულებას უზბეკისტან Airways იწყებს. 4 ივნისიდან ოპერირებას უკვე უკრაინული დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია Skyap Airlines ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში დასტარტავს. ჯამში Skyap Airlines საქართველოს სამივე საერთაშორისო აეროპორტში განახორციელებს რეისებს. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ხელმძღვანელი ფიქრობს, რომ ქუთაისს აქვს პოტენციალი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიების ჰაბი გახდეს. სააგენტო აწარმოებს საქართველოში დიასპორული ინვესტიციების ბაზრის შექმნას გეგმავს. პოტენციური დიასპორული ინვესტორების ბაზა მუდმივად განახლებადი იქნება და მონაცემების საგარეო საქმეთა სამინისტროს და სააგენტოს საინვესტიციო დეპარტამენტს მიეწოდება. გემოვანი ახალ საექსპორტო ბაზრებს ითვისებს კომპანია მშრალ ხილს ევროპასა და ისრაელში გაიტანს. საქართველოს პარლამენტში შრომით საკითხებთან დაკავშირებით დონორთა საკოორდინაციო შეხვედრა შედგა. შრომითი უფლებებისა და უსაფრთხოების მიმართულებით კანონმდებლობის და პარლამენტის საზედამხედველო ფუნქციების ცვლილება არ გამოირიცხება. სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა ახალი პროდუქტის ფასების კალეიდოსკოპის პრეზენტაცია გამართა, რაც თავის მხრივ არის სტატისტიკურ მონაცემთა ვიზუალიზაციის თანამედროვე საშუალება, რომელიც საშუალებას იძლევა ინფლაციის მაჩვენებლის სრულყოფილად გაანალიზებისა. თბილისის მერია გაცნობთ, რომ ჭავჭავაძის გამზირზე დაგეგმილი მასშტაბური სარეაბილიტაციო სამუშაოების პირველ ეტაპზე 28 მაისიდან გადაიკეტება ჭავჭავაძის გამზირი ვარაზის ხევის ქუჩიდან ატენის ქუჩამდე მონაკვეთში და დროებით შეიცვლება საზოგადოებრივი ტრანსპორტის მარშრუტები. ავტობუსები ნომრით 9, 21, 51 და 88 გმირთა მოედნიდან ვარაზის ხევის ქუჩისა და ჭავჭავაძის გამზირის ნაცვლად მოძრაობას საბურთალოს მიმართულებით განაგრძობენ. დროებით შეიცვლება ნომრების 61, 140 და 87 მარშრუტები. ისინი ჭავჭავაძის გამზირზე ატენის ქუჩის კუთხემდე იმოძრავებენ. ნომერი 85 ნომერ 87-დან დუბლირების გამო დროებით შეწყვეტს ფუნქციონირებას. ავტობუსები ნომრებით 34, 59, 66 და მიკროავტობუსები ნომრებით 32, 35, 120, 126, 127, 170 და 202 ვარაზის ხევის ქუჩიდან ჭავჭავაძის გამზირის ნაცვლად მოძრაობას კეკელიძის ქუჩაზე განაგრძობენ.
დილამშვიდობისა, განსაკუთრებით მშვიდობიანი დილა მინდა უსურვო, სულ რამდენიმე წამის წინ წარმოდგენილი სატრანსპორტო სქემის უნებლიე მონაწილეებს და უბრალოდ უნდა გაგამხნევოთ. მოკლედ, მომდევნო 6 თვე ცოტა უნდა გავიჭიროთ. ცოტა არა, ძალიან პრინციპში, მაგრამ არც სხვა ვარიანტი გვაქვს, რამე ცენტრალურ გამზირს რეაბილიტაცია უკვე დიდი ხანია რაც სჭირდება. ერთადერთი შეღავათი რაც შეიძლება იყოს, ეს კარგად ინფორმირებულობაა, რომ მაქსიმალურად ცოტა დრო დავკარგოთ გზის გაკვლევაში და მოკლედ რჩება ყველაზე სანდო მაინც ის იქნება, რომ თუ გადაუდებელი აუცილებლობა არ არის, ვაკის რაიონს მოვერიდოთ, იქ მომუშავეებმა ან მაცხოვრებლებმა კი უპირატესობა მაინც საზოგადოებრივ ტრანსპორტს მივანიჭოთ. დანარჩენში კიდევ დეტალურად მაინც გაგარკვევთ, მოკლედ რაც შეეხება დიდი ტევადობის ავტობუსებს. თბილისის მერიის ინფორმაციით, ავტობუსები ნომერი 9, 21, 51 და 88 გმირთა მოედნიდან ვარაზისხევის და ჭავჭავაძის გამზირის ნაცვლად მოძრაობას საბურთალოს მიმართულებით გააგრძელებენ და ისინი კოსტავას ქუჩიდან მიროტაძის ქუჩაზე შეუხოვენ, შემდეგ უკვე პეკინისა და ვაჟა-ფშაველას გამზირებს გაევლიან. ვაჟა-ფშაველას გამზირიდან 21 ავტობუსი კი ანჯაფარიძის ქუჩას ყოფილ სანდროეულის ქუჩას გაევლის და მოძრაობას უნივერსიტეტის მაღლებ კორპუსთან დაასრულებს. კიდევ ერთი ავტობუსი 88 ნომერი უკვე დაუკავშირდება მარიჯანის ქუჩას და ის მოძრაობას დადგენილი სქემით გააგრძელებს. ამაში გულისხმობა ნუცუბიძის ქუჩა, ნუცუბიძის მეორე და მეოთხე მიკრორაიონები. მე-9 და 51 ნომერი ავტობუსები შეუხოვენ თამარაშვილის გამზირზე, საიდანაც წერეთლის ქუჩით ჭავჭავაძის გამზირს დაუკავშირდებიან და მოძრაობას ბაგების მიმართულებით განაგრძობენ. თბილისის მერიის ინფორმაციით, უკვე ჩამოთვლილი ავტობუსები უკუ მიმართულებით ანალოგიური სქემით იმოძრაობენ და ყაზბეგისა და პეკინის გამზირების გავლით მოხვდებიან კოსტავას ქუჩაზე. შემდეგ უკვე ჩვეული მარშრუტით გააგრძელებენ გზას. როგორც ადგილობრივ მთავრობაში აღნიშნავენ, დედაქალაქის დროებით დამოკლდება 61 და 140 ნომერი ავტობუსების მარშრუტები. 61 ბაგებიდან ჭავჭავაძის გამზირზე ატენის ქუჩის გადაკვეთამდე ივლის, საიდანაც ისევ კვლავ ბაგების მიმართულებას დაუბრუნდება. 140 ნომერი ავტობუსი კი თამარაშვილის გამზირიდან ჭავჭავაძის გამზირზე მოძრაობისას ასევე ატენის ქუჩის გადაკვეთაზე მოbrunდება, შემდეგ კი გაევლის ჭავჭავაძისა და თამარაშვილის გამზირებს და მოძრაობას პოლიტკოვსკაიას ქუჩის მიმართულებით გააგრძელებს. ანალოგიურად 87 ნომერი ავტობუსით თამარაშვილის გამზირიდან ჭავჭავაძის გამზირამდე ატენის ქუჩამდე იმოძრავებს, უკუ მიმართულებით კი მოძრაობას ის კვლავ გაევლის ჭავჭავაძისა და თამარაშვილის გამზირებს, საიდანაც უკვე ჯერ ყაზბეგის გამზირს დაუკავშირდება, შემდეგ პეკის, მერაბ კოსტავას ქუჩას, გმირთა მოედნიდან ვარაზისხევში ავა და მოძრაობა უკვე არსებული სქემით გაგრძელდება. პატარა ტევადობის ავტობუსებს რაც შეეხება და მიკროავტობუსებს 34 ნომერი და 59 ნომერი ავტობუსები და მიკროავტობუსები 22, 35, 120, 126, 127, 170 და 202 ვარაზის ქუჩიდან ჭავჭავაძის გამზირის ნაცვლად მოძრაობას კეკელიძის ქუჩაზე გააგრძელებენ და შემდეგ გაევლიან ფალიაშვილს, მირცხულავას, ჭავჭავაძის გამზირს კი უკვე ამის შემდეგ დაუკავშირდებიან. უკუ მიმართულებით ისინი ჭავჭავაძიდან აუხოვენ არაყიშვილის ქუჩაზე, გაევლიან ფალიაშვილს და კვლავ მირცხულავას ქუჩას, აბაშიძეს, გვალბახს და შემდეგ ბარნოვსა და პეტრიაშვილს, საიდანაც მოძრაობას მელიქიშვილის გამზირზე გააგრძელებენ. 66 ნომერი ავტობუსი ვარაზისხევიდან ასევე კეკელიძის მიმართულებით გააგრძელებს სვლას, გაევლის ფალიაშვილის ქუჩას, რის შემდეგაც უკვე მოძრაობას დადგენილი და არსებული სქემით განაგრძობს, უკუ მიმართულებით ის კვლავ მრგვალიბაღიდან ბარნოვის ქუჩის მიმართულებით გააგრძელებს, ჩაუხავს პეტრიაშვილზე, საიდანაც უკვე მელიქიშვილს დაუკავშირდება. ნომერი 85 მარშრუტი 87-თან დუბლირების გამო დროებით საერთოდ შეწყვეტს ფუნქციონირებას. ეს რაც შეეხება საზოგადოებრივ ტრანსპორტს, ხოლო შესაბამისად შეგვიძლია გავითვალისწინოთ, რომ ჩვენი პირადი კუთვნილი ავტომობილებით გადაადგილება დაახლოებით ანალოგიური მიმართულებით მოხდება, ოღონდ როგორც გითხარით, თავარია მოვერიდოთ მაქსიმალურად გადაადგილებას ამ პერიმეტრზე და შესაბამისად ნაკლები საცობი და პრობლემა შეიქმნება. იმ პერიოდში, როცა ჭავჭავაძეზე გაგანია სამუშაოები იქნება, რომელიც დიდი იმედი გვაქვს, რომ დედაქალაქის ყველა მაცხოვრებელს წლის ბოლომდე დასრულდება, ივნისის დასაწყისში დიდი ამბები გველოდება დედაქალაქში, Mercedes-Benz ბიზნეს ვიკი მსოფლიოში პირველად და საქართველოში შესაბამისად პირველად ჩატარდება, ღონისძიება 7, 8 და 9 ივნისს არის დაგეგმილი და ბიზნესმენებისთვის ყველაზე მნიშვნელოვან ფაქტორზე, ეფექტურ შედეგებზე იქნება ორიენტირებული. ამ პროექტის მიზანია რეგიონში ბიზნეს სექტორის განვითარების ხელშეწყობა და ამ პროცესში უცხოელი ინვესტორების აქტიური ინტეგრირება. მოკლედ, პროექტის პირველ დღეს გახსნის Mercedes-Benz Daimler-ის აღმოსავლეთ ევროპის რეგიონალური მენეჯერი და Daimler-ის გაყიდვებისა და მარკეტინგის ხელმძღვანელი. ასევე მოწვეულია მარკეტინგის საერთაშორისო ექსპერტი და ანტრეპრენუარი.
კვირეულის ყოველი დღე დატვირთული იქნება ქართველი და საერთაშორისო სპიკერების გამოსვლებით, რომლებიც აქტუალური თემების შესახებ საკუთარ ბიზნეს გამოცდილებას მიწვეულ სტუმრებს გაუზიარებენ. საერთაშორისო ბიზნეს კვირეული საქართველოში დაიმლერის ოფიციალური წარმომადგენლობის, ბენ ექსკლუზივისა და აკა ჯგუფის ორგანიზებით განხორციელდება და პროექტი კომპანიების დირექტორებს, დაფუძნებლებსა და მაღალი რგოლის მენეჯერებს გააერთიანებს. ამ ღონისძიების ფარგლებში კი შესაძლებელი იქნება, რომ კომპანიებმა წინასწარ დაგეგმონ საქმიანი შეხვედრები პოტენციურ პარტნიორებთან, რომლის ორგანიზებაშიც Networking Georgia გუნდი დაეხმარებათ, B2B შეხვედრები კი სპეციალურად მოწყობილ სივრცეში შედგება. გუნდი თვითოეულ ეტაპზე მიყვება ორივე მხარეს და უზრუნველყოფს კომპანიების ინტერაქციასა და სასურველი შედეგების მიღწევასაც. ბიზნეს კვირეულის ჯამში 500-მდე სტუმარი უნდა დაესწროს, მათ შორის ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები, საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, საერთაშორისო მისიების წარმომადგენლები, უცხოელი ინვესტორები და სამთავრობო სტრუქტურებიდან წარმომადგენლებიც. სამივე დღეს სხვადასხვა ლოკაციაზე გაიმართება. Mercedes-Benz-ის თბილისის ცენტრში, სასტუმრო ფილტმურ თბილისსა და კლუბ რესპუბლიკაში მთელი ამ კვირეულის განმავლობაში შეხვედრა. მოკლედ, საინტერესო დღეები გულდება და რა თქმა უნდა, BMG არც ამ ამბებს გამოგაპარებთ. გადატვირთული თბილისის ცენტრიდან, რაც უნდა Mercedes-ი თიაროთ, თუ მაინც გაქცევა მოგინდათ, ულამაზესი სვანეთი, კარგი არჩევანი იქნებოდა და ვიდრე აირბაგებით მთაში გადასვლას გადაწყვეტ, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიერ მომზადებული პატარა ვიდეო უნდა გაჩვენოთ ბიჭზე სხვა სამყაროდან. ეს ბიჭი 11 წლის მოთხილამურე სურა ჭეეხანი სოფელ მულახიდან არის, რომელიც თავისი შრომით და ცოდნით, როგორც თავად ამბობს, მომავალს სწორედ ამ სოფელში ქმნის. ეს არის ჩემი სახლი და მე დავდივარ სკოლაში. სკოლა არის მეორე სოფელში, ცალდაში და მე ვსწავლობ მეხუთე კლასში. მიყვარს ინგლისური, მათემატიკა და რუსული. ჩემის ხმარმა მაჩუქა ძველი ხის ფილამურები და იქიდან ვისწავლე სრიალი. პირველად რო სრიალებდი, მთელი სამაშველო დამსდევდა მე და მამა ჩემს ეუბნებოდნენ ფრთხილად ისრიალოს, რამეს არ შეასყდესო. იმიტომ რომ თავიდანვე სწრაფად სრიალებდი. მე მინდა გამოვიდე მოთხილამური. ჩემი სოფელი ძალიან მოწონს, რადგან იქ დავიბადე, იქ გავიზარდე. მეგობრებიც მყავს და არ გავს სხვანაირი სამყაროა. შორიდან ეკრანზე საყურებლადაც ულამაზესი სამყაროა მართლა წარმატებების ზურას და ჩვენ ყველას რაც შეიძლება მეც სფეროში, რაც შეიძლება სწრაფად გადაუდებელი მიმართულებით და გადაუდებელი საჭიროებებისათვის. ასეთებს შორის კი ენერგეტიკული დამოუკიდებლობა უკვე სულ მალე მოთხოვნის დაკმაყოფილების რესურსიც გახდება. მსოფლიო ბანკის დირექტორთა საბჭომ საქართველოს ენერგეტიკული სექტორისათვის 62 მილიონი დოლარის სესხის გამოყოფაზე მიიღო გადაწყვეტილება. თანხა ელექტროენერგიის მიწოდების საიმედოობის და ფინანსური გაჯანსაღების პროექტის ფარგლებში გამოიყოფა და მას EBRD დააფინანსებს. EBRD მსოფლიო ბანკის ჯგუფში შემავალი რეკონსტრუქციისა და განვითარების საერთაშორისო ბანკია. იცით ალბათ, პროექტი კი თავის მხრივ მიზნად ისახავს დასავლეთ საქართველოში ელექტროენერგიის მიწოდების საიმედოობის გაზრდას, ასევე საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის ფინანსურ გაჯანსაღებას და მოსამზადებელ სამუშაოებს კაპიტალის ბაზრებთან წვდომის უზრუნველსაყოფად. პროექტი თავის მხრივ ხელს შეუწყობს საქართველოს ელექტრომომარაგებას, ასევე შესაძლებლობას მისცემს
სახელმწიფო ელექტროსისტემას მოიზიდოს გრძელვადიანი კომერციული დაფინანსება, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე მის გარეთ, ამბობს მსოფლიო ბანკის რეგიონალური დირექტორი მერსი ტემბონი. მსოფლიო ბანკი კი აღნიშნავს თავის მხრივ, რომ ბოლო 20 წლის განმავლობაში საქართველოს ენერგობაზარმა პოზიტიური ცვლილებები განიცადა. რეფორმების შედეგად კი ქვეყნის ენერგოსექტორი, რომელიც ფინანსური კოლაფსის წინაშე იდგა, საიმედო და განვითარებად სექტორად იქცა. მიუხედავად ამისა, კვლავ რჩება გამოწვევები, დაფინანსება კი საქართველოს სწორედ ამ გამოწვევების დაძლევაში დაეხმარება, განმარტავენ მსოფლიო ბანკში. სხვათა შორის, Forbes Georgia-ს მიერ გამოქვეყნებულ საქართველოს ყველაზე შემოსავლიანი 150 კომპანიიდან, რომელსაც სათავეში SOCAR Georgia პეტროლიუმი უდგას, ენერგეტიკისა და წყალმომარაგების სფეროს სულ 4 წარმომადგენელი გვხვდება. აქამდე ბუნებრივი რესურსით სავსე ქვეყანაში 4-იც არ არის ისეთი, რომელიც როგორც ბიზნესით ცალსახად მომგებიანი იქნება, ან მაღალი მასშტაბის მოგებაზე გავა, როგორც რესურსი კი ცალსახად საჭირო არის ქვეყნისათვის. 18 მილიარდი ლარი, ეს არის ფინანსური სექტორის მიღმა საქართველოს 100 უმსხვილესი ბიზნესის მიერ 2017 წლის განმავლობაში მიღებული შემოსავლები, უმსხვილესი 150 კომპანიის შემოსავალმა კი 20 მილიარდ 400 მილიონი ლარი შეადგინა. ეს 2017 წლის მთლიანი შიდა პროდუქტის ღირებულების 54% იყო. ყველაზე მაღალი შემოსავლის მქონე კერძო კომპანიების რეიტინგი კომპანიების მიერ საჯაროდ გამოქვეყნებული ფინანსური ანგარიშგებების საფუძველზე შედგა და უმსხვილესი კომპანიების რეიტინგისგან განსხვავებით, რომელშიც კომპანიების აქტივების ღირებულების შემოსავლების და წმინდა მოგების საფუძველზე შემდგარი ინდექსის მიხედვით იყვნენ დაალაგებულები, ყველაზე შემოსავლიანი კომპანიების რეიტინგი მხოლოდ შემოსავლის მიხედვით არის შედგენილი. სიაში, როგორც გითხარით, 150 კომპანია. პირველი ათეული კი აი ასე გამოიყურება. SOCAR Energy Georgia შემთხვევაში შემოსავალი იყო 1.455 მილიონ 470.000 ლარის, აქციო საზოგადოება Energopro Georgia შემთხვევაში 680 მილიონი 311.000 ლარი, PSP Pharma ჯგუფი 47 მილიონი 726.500 ლარი, GPC 450 მილიონი 315.000, GPS Macticom 445 მილიონი 681.740 ლარი. Telasi 420 მილიონი 328, Vissel Petroleum Georgia 414 მილიონი 482.000 ლარი, Toyota Caucasus ჯგუფი 387 მილიონზე მეტი, GDI 375 მილიონამდე და კაფური 370 მილიონი 375.000 ლარი. ხო, ეს მოგებები არ არის და ეს სასახად აღსანიშნავი, ეს არის მხოლოდ შემოსავლები და თუ 150 კომპანიასთან დაკავშირებით ინფორმაციის მიღება კიდევ უფრო დეტალურად გინდათ, მაშინ Forbes Georgia უნდა გადაშალოთ. მოგებებთან დაკავშირებით ნახავთ ამავე გამომცემლობის წინა ნომერში რეიტინგსაც და დარწმუნებული ვარ საინტერესო აღმოჩენებსაც გააკეთებთ. მართალია, სულ 150-ე რომ ჩაიკითხოთ რომელიმეს ადგილს ევროპულ უმსხვილეს კომპანიების ჩამონათვალში მაინც ვერ მოუძებნით, მაგრამ რატომაც არა, მომავალში ვინიცის ვიხილოთ კიდეც ისინი ამ ჩამონათვალში. Forbes Global 2000 კი Forbes-მა რამდენიმე დღის წინ გამოაქვეყნა და სწორედ მის ევროპულ ნაწილს განვიხილავთ ახლა დილის ეთერში. ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს ამაში გასარკვევად. დილამშვიდობისა ლევან, როგორია ევროპული კომპანიების ღირებულება და შემოსავალი ყველაზე გავლენიანი ბიზნეს გამოცემის მიხედვით? Forbes Global 2000-ში ევროპული ყველაზე მსხვილი საჯარო კომპანიებიც მოხვდნენ. მათ შორის ყველაზე მეტი ადგილი ტოპ-10-ში ავტომწარმოებლებს და ნავთობისა და გაზის მწარმოებლებს ერგო წილად. პირველი ადგილი Royal Dutch Shell-მა მოიპოვა, რომელიც ჰოლანდიური კომპანია და ნავთობისა და გაზის ოპერაციებითაა დაკავებული. მისი ღირებულება საფონდო ბირჟაზე 229 მილიარდ დოლარადაა შეფასებული. მეორე ადგილზე მყოფი Volkswagen Group-ის აქციების ფასი გასულ წელს თითქმის მეხუთედით 16%-ით გაიზარდა და გლობალურ სიაში მისი ადგილი მე-16 პოზიციამდე ამაღლდა. Volkswagen-ის საბაზრო კაპიტალიზაცია ბოლო მონაცემებით 76 მილიარდი დოლარია. HSBC Holdings-ი ბრიტანული ბანკია, რომელიც ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში დაფუძნდა და მყარი მესამე ადგილი უკავია ჩვენ სიაში. მისი შემოსავლები 2018 წლის ბოლოს 53 მილიარდ 800 მილიონი დოლარი იყო. აქვე გეტყვით, რომ მას მსოფლიოს მასშტაბით 235,000 თანამშრომელი ჰყავს. შემდეგი გერმანული კომპანია Allianzია, რომელიც რამდენიმე სექტორში ოპერირებს, მათ შორისაა დაზღვევა, საინვესტიციო თუ სხვა ფინანსური საქმიანობა. მისი შემოსავალი გასულ წელს 130 მილიარდ ევროზე მეტი იყო. მეხუთე ადგილზე ყველასათვის ცნობილი British Petroleum-ია, რომლის გაყიდვებიც გასულ წელს 20%-ით გაიზარდა. აღსანიშნავია, რომ BP ბაქო თბილისის ჯეიჰანისა და ბაქო თბილისი ერზრუმის ოპერატორი და მეწილია. მისი გაყიდვები 2018 წელს არც მეტი არც ნაკლები 303 მილიარდ დოლარზე მეტი იყო. მე-6 ადგილი ფრანგულმა ნავთობ კომპანია Total-მა დაიკავა, სწორედ Total იყო
ერთ-ერთი, რომელმაც ნოტრ-დამის აღსადგენად 100 მილიონი ევრო გამოყო. გახსოვთ ალბათ რამდენიმე თვის წინ. მეშვიდე და მერვე ადგილებს ფრანგული და ესპანური ბანკები, Santander და BNP Paribas ინაწილებენ. შესაბამისად, მათი შემოსავალი 2018 წელს 48 და 42 მილიარდი ევრო იყო. და ბოლოს ორი განსხვავებული, თუმცა ძალიან ცნობილი ბრენდით უნდა დავამთავროთ. ესაა Daimler და Nestle. Nestle მსოფლიოს საკვები პროდუქტები ჯერ კიდევ 1866 წლიდან ამარაგებს და ის ჩვენ სიაში ერთადერთი შვეიცარიული კომპანიაა. მისი შემოსავლები 2018 წელს 91 მილიარდი დოლარი იყო. Daimler კი საქართველოში ყველაზე პოპულარულ ავტომობილს Mercedes-Benz აწარმოებს 1926 წლიდან, თუმცა ის Daimler-ის ქოლგაში 1998 წელს გაერთიანდა. მისი საბაზრო კაპიტალიზაცია კი 51 მილიარდ დოლარზე მეტია. ევროპის მსხვილესი კომპანიების ათეულში მოხვედრილი Mercedes-ის მფლობელი კომპანია Daimler-ის შემწარმოებდნენ ლევან და საქართველოსაც აქტუალური იქნება და ეს განსაკუთრებით საგრძნობის სულ რაღაც კვირა ნახევარში უნდა იყოს. ამაზე უკვე ვისაუბრეთ და დანარჩენი ამბებისათვის BMG-ს უკვე შეგროვებულ სიახლეებს გადავხედოთ ბიზნეს სიახლეების სკოლაში. თბილისის მერია სამშენებლო კოდექსის ამოქმედების გადავადებას ითხოვს, სამეგრელოში კი 27,040 ღერი უაქციზო სიგარეტის შენახვა გადაზიდვის ფაქტებია გამოვლენილი. 2020 წლიდან ავტომობილებში კატალიზატორის ქონა სავალდებულო გახდება, ასევე ავტომობილების ტექნიკური ინსპექტირების თვის თავის არიდების სანქციების გამკაცრებაა დაგეგმილი. უცხოური ვალუტით გაცემული სასხების რაოდენობა შემცირებულია. ეროვნული ბანკის ინფორმაციით, კომერციული ბანკების საკრედიტო დაფანდების მოცულობა 2019 წლის აპრილში წინა თვესთან შედარებით არის 104,3 მილიონი ლარით, ანუ 4,1%-ით შემცირებული. გაცვლითი კურსის ეფექტის გარეშე კი 0,6% და ამ წლის 1 მაისისათვის ჯამში შეადგინა 26 მილიარდ 700 მილიონი ლარი. ამავე პერიოდში ეროვნული ვალუტით გაცემული სასხების მოცულობა 120 მილიონ 700,000 ლარით გაიზარდა, ანუ დაახლოებით 1%-ით, ხოლო უცხოური ვალუტით გაცემული სასხების მოცულობა 225 მილიონი ლარით, ანუ 1,9%-ით შემცირდა. გაცვლითი კურსის ეფექტის გარეშე კი 1,8%-ით არის კლება დაფიქსირებული. რეზიდენტი იურიდიული პირებისათვის 2019 წლის აპრილის ბოლოს კი კომერციულ ბანკებს ეროვნული ვალუტით გაცემული ჰქონდათ 3,9 მილიარდი ლარის, ხოლო უცხოური ვალუტით 8 მილიარდ 300 მილიონი ლარის მოცულობის სესხი, აქაც გაცვლითი ეფექტის გარეშე არის 1,9%-ით კლება. თბილისის მერია საქართველოს სივრცის დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსის ამოქმედების გადავადებას ითხოვს. პარლამენტის მიერ უკვე დამტკიცებული კოდექსის ძირითადი მუხლები 2019 წლის 3 ივნისს უნდა ამოქმედეს, თუმცა მერიის წარმომადგენლები განმარტავენ, რომ დედაქალაქის მთავრობა თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის სამშენებლო კოდექსთან შესაბამისობაში მოყვანას ვერ ასწრებს. მერია კოდექსის სხვადასხვა მუხლების ძალაში შესვლას 2020 წლის 1 სექტემბრიდან ითხოვს. ურბანულ და არქიტექტურულ სამსახურებს ჩვენ გვაქვს ელექტრონული დოკუმენტბრუნვის სისტემა და სერვისებს მოქალაქეებს ვაწვდით ელექტრონული სისტემის მეშვეობით. შესაბამისად, როდესაც ეხლა გახდა ცნობილი თუ რა სახის იქნებოდა მშენებლობის ნებართვის გაცემის ადმინისტრაციული წარმოება, ან თუნდაც განაშენების რეგულირების გეგმის დამტკიცება და ასე შემდეგ, ეს არის ასასახი ჩვენს ელექტრონულ სისტემებში. რაც შეეხება დეპუტატების შენიშვნებს, დავით ჭიჭინაძე მაგალითად ამბობს, რომ მერიას თადარიგი უფრო ადრე უნდა დაეჭირა და დღეს ისინი უბრალოდ სამშენებლო კოდექსის ამოქმედებას უშლიან ხელს. სამშენებლო ნებართვებს კი ისედაც დროულად ვერ გასცემენ. კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკულია ამბობს, რომ მერიის არგუმენტებს იზიარებს, თუმცა უფრო დაჩქარებულ რეჟიმში მოითხოვა მან ადგილობრივი მთავრობისაგან მუშაობა და სწორედ მისი ინიციატივით თბილისის მთავრობამ ყველა ქალაქმშენებლობითი დოკუმენტი სამშენებლო კოდექს 6 თვეში უნდა მოარგოს. ეს მერიაში ყველანაირი სერვისი შეფერხებულია, ნაცნობობის გარდა არანაირი სერვისი არ იძლევია. თუ არა ყავთ მე მოსახლეობა მოდის მაჟორიტარი ვარ და პასუხებს ვერ ღებულობენ მერიიდან. ელემენტარულ პასუხებს, იმაზე არ არის ლაპარაკი, დადებითი თუ უარყოფითი. არანაირი ეს რა სერვისების არ გაცემა არ არის. რა მნიშვნელობა პირიქით მათ უნდათ ეს კანონი ავალდებულებს მათ სწრაფად, იმიტომ რომ თუ ვერ გაცემენ ისინი კანონის წინაშე იქნებიან პასუხისმგებლები, მათ ამ გადაწყვეტილებით უნდათ რომ კანონს აარიდონ თავი.
საქართველოს მთავრობამ შეპესა ორბი ჯგუფი ბახმაროს ყუროდ ბახმაროში სახელმწიფო საკუთრებაში არსებული 43269 კვადრატული მეტრი არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი და მასზე განთავსებული შენობა ნაგებობების სიმბოლურ ფასად ერთლარად მიყიდა. საპრივატიზებო პირობების მიხედვით ინვესტორმა 5 წლის ვადაში პირადად ან მესამე პირის მეშვეობით ამ უძრავ ქონებაზე ან მის ნაწილზე მრავალფუნქციური კომპლექსი უნდა ააშენოს, რომელიც მოიცავს სასტუმროს ან სასტუმროებს არანაკლებ 120 ნომრით, ასევე კომერციული დანიშნულების ფართებს, კვების ობიექტებს, სპორტულ მოედნებს და ასე შემდეგ. განკარგულებაში, რომელსაც ხელს პრემიერ-მინისტრი აწერს, ასევე აღნიშნულია, რომ ორბი ჯგუფმა პირადად ან მესამე პირის მეშვეობით 5 წლის ვადაში 50 მილიონი ლარის ინვესტირება უნდა განახორციელოს. შეერთებული შტატების სოფლის მეურნეობის სამინისტრო საქართველოს ფერმერთა ასოციაციასთან Land O'Lakes International Development-თან და მიჩიგანის სახელმწიფო უნივერსიტეტთან პარტნიორობით ახალ პროექტს იწყებს, რომელიც ხელს შეუწყობს ფერმერებს გააუმჯობესონ სურსათის უნებლობის სტანდარტები და ხარისხი. პროექტის ინვესტირება უნებელ და ხარისხიან მესაქონლეობაში მიზანი თავისუფლებს სოფლის მეურნეობის პროდუქტებისა და ვაჭრობის პოტენციალის გაზრდა. პროგრამაში ჩართული 54000-ზე მეტი ბენეფიციარისათვის კი მთელი ქვეყნის მასშტაბით იქნება ეს ხელმისაწვდომი. პროექტი ითვალისწინებს Land O'Lakes International Development-ის ტექნიკურ დახმარებას, ორგანიზაციის ინოვაციური და ბაზრის მოთხოვნის შესაბამისი მიდგომების გამოყენებასა და დანერგვას. იმისთვის, რომ სურსათის უნებლობის და ხარისხის სტანდარტები მსხვილფეხა პირუტყვის რძის და ხორცის ღირებულებათა ჯაჭვებში ფერმიდან სუფრამდე პრინციპით გაუმჯობესდეს. ეს პროექტი ფინანსდება ამერიკის სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ გახლავთ 14.5 მილიონიანი ამერიკული დოლარის პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს და ხელს უწყობს საქართველოში მეცხოველეობის განვითარებას, მათ შორის მებრძოლ მეხორცული მიმართულებით და სწორედ ხელს შეუწყობს მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას. ეს პროგრამა ხელს შეუწყობს სოფლის მეურნეობის განვითარებას და ცდილს შეიტანს მოქალაქეთა კეთილდღეობაში, განსაკუთრებით საქართველოს რეგიონებში. საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელის ინფორმაციით ამ დროისათვის სისტემაში 51870 კერძო კომპანია და ყველა სახელმწიფო სტრუქტურაა გაწევრიანებული. ლევან სურგულაძე ამბობს, რომ სისტემაში ასევე 793.200 ინდივიდუალური მონაწილეა დარეგისტრირებული. 3 იანვრიდან დღემდე სისტემაში გაწევრიანდა დაახლოებით 51870 კერძო კომპანია და სახელმწიფო ორგანიზაციების სრულად 793.200 ინდივიდუალური მონაწილე ყავს და ეს პრაქტიკულად 100%-იანი გაწევრიანება აღნიშნავს სურგულაძე და ამბობს, რომ სტატისტიკის ეროვნული ბიუროს თანახმად ქვეყანაში ჯამში 800.000 დასაქმებულია. უკვე ვუახლოვდებით 100%-ს, ამბობს საპენსიო სააგენტოს თავმჯდომარე. 31 მაისს ბათუმში დასაქმების ფორუმია დაგეგმილი. ფორუმის მიზანი კი შრომის ბაზარზე მოთხოვნა მიწოდება შორის დისბალანსის აღმოფხვრა და ქვეყანაში უმუშევრობის დონის შემცირება. დასაქმების ფორუმის მონაწილეებს 50-მდე კომპანია 2000-ზე მეტ ვაკანსიას შესთავაზებს. სამუშაო ადგილები კი სამომხმარებლო, სამშენებლო, საბანკო, საფინანსო, ტურიზმის წარმოების, დისტრიბუციის და ენერგეტიკის სფეროდან იქნება. WorkNet.Go.ზე რეგისტრირებულ სამუშაოს მაძიებლებს ამ ფორუმის შესახებ ინფორმაცია წინასწარ გაეგზავნებათ მოკლე ტექსტური შეტყობინების სახით. სააგენტო აწარმოებს საქართველოში დიასპორული ინვესტორების ბაზის შექმნას გეგმავს. სააგენტოს ხელმძღვანელის მიხეილ ხიდურელის განმარტებით, პოტენციური დიასპორული ინვესტორების ბაზა მუდმივად იქნება განახლებადი და მონაცემები მიეწოდება საგარეო საქმეთა სამინისტროს და სააგენტოს საინვესტიციო დეპარტამენტს. მისივე თქმით, სააგენტო ბიზნესის ხელშეწყობის, ექსპორტის მხარდაჭერის და უცხოური ინვესტიციების მოზიდვის მიმართულებით საქმიანობას ახორციელებს და განმარტავს ხიდურელი, რომ ქართული დიასპორის როლი დიდია და იგეგმება მათთვის საინტერესო პროექტების შეთავაზება. საქართველოს სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა ახალი პროდუქტი ფასების კალეიდოსკოპის პრეზენტაცია გუშინ გამართა. BMG-ს საქსტატში უთხრეს, რომ ეს იქნება სტატისტიკურ მონაცემთა ვიზუალიზაციის თანამედროვე მეთოდი, რომელიც ინფლაციის მაჩვენებლის სრულყოფილი გაანალიზების საშუალებას მისცემს დაინტერესებულ ადამიანს. ამასთან გოგიტა თოდრაძე ამბობს, რომ ფასების კალეიდოსკოპის დახმარებით შესაძლებელია საქონლის და მომსახურების სხვადასხვა ქვეჯგუფზე ფასების ცვლილების მაჩვენებლის შედარება. ასევე ინფლაციის მაჩვენებლის ფორმირებაში მონაწილე საქონლის და მომსახურების წონების განსაზღვრა სამომხმარებლო კალათაში.
ფასების კალეიდოსკოპი წარმოადგენს მონაცემთა ვიზუალიზაციის თანამედროვე საშუალებას და გვაძლევს ინფლაციის სრულყოფილი გაანალიზების შესაძლებლობას. Საქსტატის ვებგვერდზე განთავსებულია აღნიშნული ლინკი, აღნიშნული პროდუქტი და ეს იძლევა ამ ინფლაციის მაჩვენებლის გაანალიზების შესაძლებლობას და ხელმისაწვდომია ნებისმიერი დაინტერესებული მომხმარებლისთვის. დეპუტატი თამარ გოგოლაძე ახალციხის მერიაში აუდიტის შესვლას ითხოვს. მან საკითხი საკრებულოს ხდომაზე დააყენა, თუმცა საკრებულო მისი მოთხოვნა არ გაითვალისწინა. მერის რომელ სამსახურში ითხოვს დეპუტატი აუდიტის შესვლას და რას გულისხმობს, რამდენიმე მიმართულებაში თამარ გოგოლაძე მედიასთან ამას არ აკონკრეტებს. დღის წესრიგში არსებულ საკითხებზე ითხოვს აუდიტს და საერთოდ ყველა მიმართულებით, ყველა საკითხი, რომელიც არის მერიიდან შემოტანილი, საჭიროებს აუდიტს აღნიშნავს ის, თუმცა ერთ-ერთ საკითხად სასპორტო სკოლის მშენებლობისათვის ტერიტორიაზე არსებული საქვაბის შენობის დემონტაჟს ასახელებს. გოგოლაძის მიერ აუდიტის მოწვევის მოთხოვნას პირად ინტერესს უკავშირებს საკრებულოს თავმჯდომარე გელანოზაძე. ახაშენში ფაფრის მინდვრებზე კომპანია ემკვდრადი ტურისტულ კომპლექსს ააშენებს, რომელიც 14 ჰექტარ ფართობზე განთავსდება. განაშენიანების გეგმა კი საკრებულოს მხრიდან უკვე დამტკიცებულია. ტერიტორიაზე აშენდება კოტეჯები და სასტუმრო. ეს ადგილი ძირითადად ვენახით გამწვანდება, რაც ხელშეუწყობს ღვინის ტურიზმის განვითარებას. დავით აბრამიძის თქმით, ტერიტორიაზე შენარჩუნებული იქნება მწვანე საფარი და მშენებლობა გარემოზე მავნე ზემოქმედებას არ მოახდენს. ახლა უნდა მოგიყვეთ ქვეყანაზე, სადაც მოსახლეობის მე-13 მილიონერია, სადაც სიღარიბის მაჩვენებელი ნულს უტოლდება და სადაც ცხოვრების დონე ყველაზე მაღალია. ეს არის ქვეყანა, რომლის ეკონომიკაც მხოლოდ ტურიზმის სექტორზე დგას და სადაც არანაირი ბუნებრივი რესურსი არ მოიპოვება. რა განაპირობებს სიმდიდრეს და რომელ ქვეყანაზეა საუბარი, ამას მარიამ ადამიანის სიუჟეტში ვნახავთ. მოსახლეობა 387,300, მილიონერთა რაოდენობა 12,261. ეს იმას ნიშნავს, რომ ქვეყანაში მთლიანი მოსახლეობის 3,2% მილიონერია. თუ კი ვერც სიმდიდრის მაჩვენებლით, ვერც ძვირადღირებული იახტებით და ვერც კაზინოებით ვერ ამოიცანით, თუ რომელ ქვეყანაზეა საუბარი, გეტყვით, რომ ეს მონაკოა. საფრანგეთის მოსაზღვრე ჯუჯა სახელმწიფო, რომელიც ყველაზე პატარა, თუმცა მჭიდროდ დასახლებული ქვეყანაა. როგორც ჩანს, მდიდრებს მეგაპოლისები არ იზიდავთ, რადგან საცხოვრებლად კვადრატულ მეტრ ფართობზე ნაკლებ ტერიტორიაზე გაშენებულ მონაკოს ირჩევენ, სადაც სიღარიბის მაჩვენებელი ნულია, გადასახადების თვალსაზრისით კი ქვეყანა კი არა, ნამდვილი სამოთხეა. ჯუჯა სახელმწიფოს ბიუჯეტის ერთ-ერთ მთავარ წყაროდ ტურისტული სექტორი მიიჩნევა. ძირითადად ტურისტული ატრაქცია სათამაშო ბიზნესია. მონტე-კარლოს სამორინეები არა მარტო მონაკოში, არამედ მთელს მსოფლიოშია ცნობილი და მათ მოსანახულებლად უამრავი აზარტული თუ უბრალოდ დათვალიერების მსურველი ვიზიტორი ჩამოდის. მათი უმეტესობა მე-20 საუკუნის დასაწყისიდან ფუნქციონირებს, თუმცა აზარტულ თამაშებში მონაწილეობა მონაკოს მოსახლეობას კატეგორიულად ეკრძალებათ. განსხვავებით ტურისტებისგან, რადგან მათთვის ყველა კარი ღიაა, მთავარია ფული გქონდეთ ჯიბეში, აზარტს კი რომც არ გქონდეთ გაგიჩენენ. ამიტომაც მონაკოს წელიწადში 7 მილიონი ისეთი ტურისტი სტუმრობს, რომელიც სამეფოში მხოლოდ ერთი დღე ჩერდება, თუმცა მონაკოსთვის გასამდიდრებლად ერთი დღეც საკმარისია, რადგან ამ ერთი დღის განმავლობაში ისინი ძალიან დიდი რაოდენობით ფულს ხარჯავენ. თუმცა იმ ადამიანებმა, რომლებმაც მონაკოს გაგონებაზე მხოლოდ ლამაზი მდიდრული ვილები და სხვა სტერეოტიპები ახსენდებათ, არ იციან, რომ ქვეყანა მსოფლიოში ცნობილი ფორმულა 1-ის რბოლების მასპინძელიცაა. 1929 წლიდან იმართება მონაკოში რალი სახელწოდებით მონაკო გრანდ პრიქსი. ასევე 1911 წლიდან იმართება მონტე-კარლოს რალი, რომლის დროსაც მთელი ქვეყნის გზები იკეტება და ტრასის მაგივრობას უწევენ მრბოლელებს. ტურისტულ სანახაობებს შორის ასევე ლიდერობს სამეფო სასახლე, აკვარიუმი და საკათედრო ტაძარი. ყველაზე ოპტიმალურ დროდ ერთდღიანი მოგზაურობისთვის კი მაისი-ოქტომბრის პერიოდია მიჩნეული. ასეთია მდიდრების ქვეყანა, რომელსაც არ აქვს არანაირი ბუნებრივი რესურსი, თუმცა ეს არ უშლის ხელს იყოს ერთ-ერთი უმდიდრესი ქვეყანა ევროპაში, სადაც მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე $78,700 უტოლდება.
მანქანების გამოფენა არც მონაკოს აკლია ხოლმე და შესაბამისად დათვალიერება უახლესი მოდელების უბრალოდ ქუჩაში გავლის შემდეგაც შეიძლება, თუმცა რამდენიმე დღის წინ იტალიაში კომოსტვის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებულ ერთ-ერთ ულამაზეს ვილაში ყველაზე ძვირადღირებული და მასშტაბური გამოფენა შედგა. საგამოფენო ექსპონატები კი არა ხელოვნების ნიმუშები და ცნობილი მხატვრების სტილობები, არამედ ისტორიაში ყველაზე იშვიათი, განსაკუთრებული და გამორჩეული ავტომობილები იყო. ღონისძიება 3 დღე გრძელდებოდა და ამსწრე აუდიტორიის რაოდენობამ კი მიუხედავად ბილეთის სიძვირისა ბოლო დის გადააჭარბა. როგორ ჩაიარა საავტომობილო გამოფენამ, რატომ შეერჩა კონკრეტულად კომოს ტბაზე არსებული ვილა და როგორ აფასებს ამ გამოფენილ სიმდიდრეს ბლუმბერგი, სწორედ მის ინფორმაციაზე დაყრდნობით მომზადებულ მასალას გაგვესწრებენ ახლა მარიამ ადამია და ლევან თაღიაშვილი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დილომშვიდობის ანა. რამდენიმე დღის წინ იტალიაში კომოს ტბაზე ნამდვილად საოცნებო გამოფენა გაიმართა, სადაც ანტიკვარული ავტომობილების მოყვარულებმა მოიყარეს თავი. ღონისძიება, რომელიც BMW გრუპისა და Legend Sony-ის მიერ იყო ორგანიზებული, 50 ყველაზე ძვირადღირებული და ლამაზი საკოლექციო ავტომობილის გამოფენას ისახავდა მიზნად. აქ შეხვდებოდით მანქანებს, რომლებიც 1925 წლიდან გამოდის და მიუხედავად თითქმის 1 საუკუნის ასაკისა, მათი მიმზიდველობა არათუ იკლებს, მატულობს კიდეც. წარმოდგენილი იყო ისეთი ბრენდები, როგორიცაა Lamborghini, Ferrari, BMW და ასე შემდეგ, რომლებიც ისეთ ცნობილ ადამიანებს ეკუთვნოდათ, როგორიცაა Elvis Presley, პრინცესა Grace Kelly და ასე შემდეგ. კონკრეტულად ადგილზე ვსვლად უკვე მარიამ ადამია გააგრძელებს საუბარს. ლევან, ვიდრე უშუალოდ საგამოფენო ტერიტორიას შევხვებით, მანამდე გეტყვით, რომ გარდა ძველი და იშვიათი მოდელების გამოფენას სახელწოდებით დელეგანზა 2019 კარგი საშუალებაა ავტომწარმოებლებისთვის, რომ პოტენციურ მყიდველებს წარუდგინონ და გააცნონ ახალი მოდელები. ეს ყველაზე მასშტაბური, ძვირადღირებული და სანახაობრივი ღონისძიება ამ მსოფლიოში, სადაც გამოფენილი მანქანების ღირებულება $1,000,000-დან იწყება და აჭარბებს კიდეც. მათ შორის მაგალითად $12.5 მილიონად შეფასებული Bugatti და BMW, რომელიც ჯერ შეფასებულიც კი არ არის. ამ სიმდიდრეების დასათვალიერებლად 3 დღიანი გამოფენის ბილეთი ერთი ადამიანისთვის €490 ღირდა, თუმცა მაღალი ღირებულების მიუხედავად სტუმრების რაოდენობამ მოლოდინსაც და გათვალისწინებულ რაოდენობასაც გადააჭარბა. მათ შორის იყვნენ ტურისტები საფრანგეთიდან, გერმანიიდან, შვეიცარიიდან, ჰოლანდიიდან, ინგლისიდან, სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკიდან და იაპონიიდან. რაც შეეხება თავად საგამოფენო სივრცეს, ბევრი საუბარი ალბათ არ სჭირდება არც თავად კომოს ტბას და არც მის მიმდებარე ტერიტორიას, რომელიც ჯერ კიდევ რომაული ხანიდან არისტოკრატებისა და დიდებულთა ოჯახებისთვის პოპულარული თავშესაფარი იყო. დღესდღეობით კი ის უმდიდრესი ადგილია იტალიაში. ტბის ნაპირებთან განლაგებულია მრავალი ვილა და სასახლე, მათგან ღონისძიების ორგანიზატორებმა კი მხოლოდ ერთი გამოარჩიეს, ეს დელესტეს ვილა, რომლის გაზონებზეც განთავსდა ყველაზე ძვირადღირებული ავტომობილები. მარიამ, საინტერესოა მისი ისტორიაც ალბათ, თუ როდის შეიქმნა და კონკრეტულად რა ფუნქციას ითავსებდა ვილა წლების განმავლობაში. ისტორია 1568 წლიდან იწყება, როდესაც აშენდა ვილა, როგორც კარდინალი ტოლომეო გალიოს საზაფხულო რეზიდენცია, რომელიც 25 თემატურ პარკს მოიცავს უზარმაზარი ხეებით, ქანდაკებებითა და ფერადი ყვავილებით. 1873 წელს კი ის უზარმაზარ სასტუმროდ გადაკეთდა და ევროპელი არისტოკრატების ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ მიმართულებად გადაიქცა. მათ შორის ყველაზე ხშირად ტერიტორიაზე ალფრედ ჰიჩკოკი ისვენებდა. ასეთია სასახლის მოკლე ისტორია, რაც შეეხება 3 დღიან გამოფენას. მოდი ლევან, ახლა უკვე კონკრეტულ მანქანებზე გადავიდეთ. კი ბატონო, მოკლედ დავიწყოთ პირველი ავტომობილით. ეს არის, რომელს ეკრანზე ხედავთ, BMW 507 როდსტერი, რომელიც თავად Elvis Presley-ს ეკუთვნოდა 1957 წელს, როდესაც ის ამერიკულ ჯარში მსახურობდა და გერმანიაში ცხოვრობდა. ავტომობილის ხადია დიდი ხნის განმავლობაში დაზიანებული იყო, თუმცა 2 წლიანი სრული რეკონსტრუქციის შემდეგ ვერც კი შეატყობთ, რომ ის გასული საუკუნის საკუთრებაა. ცხადია, მსგავსი გამოფენა Rolls-Royce-ის გარეშე წარმოუდგენელია. ავტომობილი Wraith Eagle მერვე კომოს ტბის გამორჩეული სტუმარი იყო. ის ინგლისური წარმოშობისაა და კომპანია Goodwood-ის მიერაა დამზადებული. მისი სახელი პირველი მსოფლიო ომის გმირებს კაპიტან ჯონ ალკოქს და ლეიტენანტ არტურ ბრაუნს ეძღვნება. რაც შეეხება თავად ავტომობილს, ის აღჭურვილია 350 ცხენის ძალით და აქვს 20.3 ლიტრიანი ძრავა. მათ გვერდით ლევან გამოფენაზე საპატიო ადგილი ეჭირა 1997 წლის მოდელ Lamborghini Marsalსაც, რომელიც ყველაზე ფუტურისტული კონცეფციაა. მისი დიზაინერი კი მარჩელო განდინია. 4 ადგილიანი კუპე მთლიანად შუშით არის ზევიდან დაფარული, ხოლო სალონი ლითონის ფერებშია გადაწყვეტილი. ავტომობილი 6 ცილინდრიანია და 175 ცხენის ძალა აქვს, თუმცა ეს არ არის მისი მთავარი უპირატესობა, რადგან განსაკუთრებულს ხდის ის, რომ 1967 წელს მონაკოს გრან-პრიზე მონაწილეობდა. საჭესთან კი პრინცი რანიე და პრინცესა გრეის კელი ისხდნენ, ხოლო თავად მანქანა შვეიცარიელ ალბერტ შპაისს ეკუთვნის. მის გვერდს კი ლევან დამეთანხმები ალბათ, რომ ალფა რომეო ამშვენებდა.
გაიყიდა. ნამდვილად ასეა, შემდეგი კლასიკური Alfa Romeo 1750 Grand Sport-ია, რომელმაც ისტორიის განმავლობაში უამრავ რბოლაში მიიღო მონაწილეობა. მათ შორის 1000 მილის მანძილის მილე მიგლიას დაპირისპირებაში, სადაც მისი საშუალო სიჩქარე 100 კმ/სთ იყო, რაც იმ დროისთვის ხადია რეკორდი გახლდათ. Alfa Romeo მდიდრული ინტერიერით და კომპანია Zagatos ნამუშევრით გამოირჩევა. რაც შეეხება მის ღირებულებას, გასულ წელს ის სოთმის აუქციონზე $2,400,000 გაიყიდა. თქვენ ახლა კადრებში სწორედ იმ ავტომობილებს ხედავთ, რომლებიც 3 დღის განმავლობაში კომოს ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე დამთვალიერებლების თვალწინ იწოდებდნენ თავს. მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე იშვიათი და გამორჩეული მოდელი 1976 წლის Panhard-ია. ეს ყველა დროის აეროდინამიკური ეფექტის მქონე სპორტული ავტომობილია. 2 ცილინდრიანი ძრავითა და 78 ცხენის ძალით, რაც შეეხება მაქსიმალურ სიჩქარეს, ის 225 კმ/სთ. მისი მფლობელი კი ფრანგი ფრედერიკ ლერუა. ერთ-ერთი ავტომობილი, რომელსაც ახლა დაინახავთ ეკრანზე, არის Seat Nardi 750 GT. წითელი ავტომობილი 1967 წლის Gyro X-ი მსგავსი კონცეპტი პირველი იყო, რაც მიზნად კაბრიოლეტის აეროდინამიკის გაუმჯობესებას ისახავდა მიზნად. ავტომობილს 75 ცხენის ძალა აქვს და Lane Motor მუზეუმის საკუთრებაა, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში მდებარეობს. ფოტოზე მარჯვნივ მდებარე Ferrari 1970 წლის გამოშვებაა, რომელიც Paolo Martinმა შექმნა. მისი V12 ძრავი ჯამში 550 ცხენის ძალას გვაძლევს. მისი მფლობელი ცნობილი Ferrari-ის გულშემატკივარი James Glickenhaus-ია. გამოფენაზე მხოლოდ ავტომობილები არ ყოფილა წარმოდგენილი, 2 კატერი, რომელსაც ახლა ეკრანზე დაინახავთ, ხის სპეციალური ჯიშისგანაა დამზადებული. სწორედ ასეთი იახტა ჰყავს ცნობილ მსახიობ George Clooney-ს, რომლის ქონებაც სულ რაღაც $9 მილიარდი. ასეთი იყო გამოფენა, რომელიც მოეწყო იტალიაში. ფაქტობრივად სრულად ავითვისეთ ინფორმაცია კომოსტვის მიმდებარე ტერიტორიიდან. ამ ავტომობილის მფლობელებს აშკარად განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვთ ძველი და ძვირადღირებული მანქანებისადმი, თუმცა ფაქტია, რომ ეს არის რესურსი, რომელსაც ისინი გარკვეულწილად აბანდებენ სწორედ ამ ნაწილში. მადლობა მარიამს და ლევანს საინტერესო მიმოხილვისათვის. ახლა ჩვენ დრო არის, რომ ამიდის პროგნოზს გადავხედოთ. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით კი ამიდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსაოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება დასავლეთ საქართველოს უმეტესად. უნალექო დღეელოდება, აღმოსავლეთში კი ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭექი და შესაძლოა იყოს სიტყვაც. ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში 28 გრადუსი დაფიქსირდება, ბათუმში 29, ქობულეთში 28, ქუთაისში 33, ზუგდიდში 31 და ანაკლიაში 30 გრადუსია მოსაოდნელი. ოზურგეთში 32 გრადუსი იქნება, ონში 26, გორში 27, ცხინვალში 26, მარნეულში 31 და რუსთავში 29 გრადუსი. ახალციხეში 25 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ისევე როგორც ბორჯომში, ბაკურიანში 20 გრადუსი იქნება, ახალქალაქში 19, სტეფანწმინდაში 16 და თელავში 28 გრადუსია ნავარაუდები. რაც შეეხება დედაქალაქს, დღის განმავლობაში თბილისში ღრუბლიანობა მოიმატებს. დილის საათებში ხანმოკლე წვიმას ველოდებით ელჭიქით იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა თბილისში დღეს 29 მაისს 28 გრადუსი იქნება. აი ასეთი ამინდი გველოდება თითქმის მთელი ქვეყნის მასშტაბით დღეს ცვალებადი ამინდი არის ნავარაუდები, ზოგ შემთხვევაში მცირე ნალექიც, თუმცა საკმაოდ მოიმატა ტემპერატურამაც. ვნახოთ როგორ იქნება საქმიანი დილა, სულ რამდენიმე წუთში პირველ სტუმრებს რეკლამის შემდეგ უმასპინძლებთ. გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით.
ოჯახო შეკრებებს მიზეზი არ სჭირდება. Silk Plus-ი მთელი ოჯახისთვის. Silk TV-ის ყველა არხი, უსასრულო სასაუბრო დრო, SMS-ები და 5 გიგაბაიტი უსწრაფესი მობილური ინტერნეტი Geocell-ის 5 ნომერზე. Silk.net. ყველაფერი კავშირშია. ამის ყურება მთელი დღე შემიძლია. სამწუხაროდ ეს რეკლამა მთელი დღე ვერ იქნება, მაგრამ როდესაც ლუდი იდეალურია, 10 წამიც კი საკმარისია. Harpy, ნამდვილი ირლანდიული ლუდი გინესისგან. საბავშვო დღეები ავერში. 2+2 აქცია ჰუმანას და ჰიპის ფაფებზე. 2+1 აქცია ნესტლეს ფაფებზე. 2+1 აქცია ბიუფენის პროდუქციაზე. 20%-იანი ფასდაკლება ლაკალოტის საბავშვო კბილის პასტებსა და ჯაგლისებზე. ასევე ლორელის საბავშვო ეტლებსა და მანეჟებზე. ხოლო 25%-იანი ფასდაკლება მუსტელას და ტოპიკრემის პროდუქციაზე. ტრადიციული ლიტვური 0%-იანი დაბალკალორიული პური. არ შეიცავს საფუარს, საღებავს და შაქარს. ლიტვური 0%-იანი პური. სრულყოფილი სხეულის ფორმულა. ლიტვური საცხობი. სლოტ კლუბების ქსელი 3/7-იანი გთავაზობთ საუკეთესო აპარატებს. ყველაზე მაღალ 20%-იან кэшბექს კლუბის VIP წევრებისთვის. ყოველ სამშაბათს და პარასკევს იმართება 7-იანების ტურნირი. ყოველ 4 შაბათს თამაშდება ფულადი პრიზები, 7 ახალი ავტომობილი და სუპერ პრიზი Toyota Prado. სრული საპრიზო ფონდი შეადგენს 1.221.000 ლარს. სლოტ კლუბების ქსელი 3/7-იანი. როგორ გაიჟღერებს წვეულება? დამოკიდებულია მხოლოდ შენზე და ლეისზე. რადგან რამდენი მუსიკალური ჟანრიცა, იმდენი მრავალფეროვანი გემო არსებობს ლეისის. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. დავეპირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideoზე. ჩუდო წარმოგიდგენთ იოგურტის ორ სრულიად განსხვავებულ გემოს. წიფებრო წეული და სურნელოვანი ჟოლო. წმიანი მანდარინისა და არომატული ჯინჯერის სინთეზი განუმეორებელ შეგრძნებას დაგიტოვებთ. ჩემი საყვარელი ჩუდო. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. ებრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებელ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. Sous aucun prétexte, je ne veux avoir de réflexe malheureux. გსურთ რაიმე მადი საღმძრელი ყავისთვის? 7 Days-ის mini croissant-ით. Comment te dire adieu? და 7 Days-ის mini ბისკვიტით. Cœur de silex, 7 Days-ის mini croissant-ით და ბისკვიტი. ყავის საუკეთესო მეგობარი. ჩვენ თანამედროვე და გამოცდილი საშუალება გვჭირდება. მეზიმფორდე. მეზიმფორდე შეიცავს საჭმლის მომნელებელ ფერმენტებს. მეზიმფორდე საჭმლის უკეთესი მონელებისთვის და დისკომფორტის მოსახსნელად. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეკიპ. უნიკალური ბუნება, ფირუზის ფერისხვა და 300 კილომეტრზე გადაჭიმული ხავერდოვანი ქვიშის სანაპიროები. ჰალკიდიკი, ადგილი, სადაც თავს ნამდვილ ღმერთად იგრძნობთ. სასტუმროები, როგორც ოჯახური, ასევე რომანტიული დასვენებისთვის. 21 მაისიდან პირდაპირი რეისები თბილისიდან ავიაკომპანია ელინეარით 840 ლარიდან. მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი, მხოლოდ თქვენთვის. სიახლე გალფში. განახლებული ეკომეგობრული საწვავი G4C Green Booster-ის დანამატით. მისი უნიკალური ფორმულა მნიშვნელოვნად ამცირებს მავნე ნივთიერებების გამოყოფას ჰაერში. ჩვეულებრივი საწვავისგან განსხვავებით G4C ზრდის განვლილ მანძილს. შესაბამისად ამცირებს ხარჯს საწვავზე, ეფექტურად ასუფთავებს ძრავს ნადებისგან და ამცირებს წვეთას. გადადი G4-ზე, მხოლოდ გალფის ქსელში. რატომ იცეკვეს ტანგო მეტროში ანიტა რაჭოლიშვილი და ნიკოლოზ რაჭოლმა და სად მიემართება მხიარული ვაგონი? ყველაზე პატარა სცენა, ყველაზე დიდი მუსიკალური მომავლისთვის.
საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს დანიის სამეფოში ნამღერის სახელმწიფო ჰიმნი, აფხაზეთის სახელმწიფო ანსამბლის შავნაბადას პირველი სოლო კონცერტი კოპენჰაგენის ისტორიულ ტაძარში. დეგუსტატორი ბორბლებზე ნაბახუსების შეუცვლელი კერძის ძიებაშია. ჩვენ ქალაქს ვაფხიზნებთ, ვაცოცხლებთ. ეს არის ხოშიანი საჭმელი. ხაშის დამზადების ექსკლუზიური რეცეპტი რუბრიკაში რა გაქვთ საფირმო? ნერო ბაჩოახალაიას და ვანო მერაბიშვილის უსამართლობას ვებძოდი. მათი კაშვილო, შენ სად იყავი? სწორება 9 ივნისის მეორე ტურზე. მართველი პარტიის პროგრამაშია შალვა შალგულიძე. სანდრო გირგულიანის ადვოკატისგან თავის არიდება კითხვაზე არის თუ არა ვანო მერაბიშვილი და ბაჩოახალაია პოლიტპატიმარი არის უბრალოდ ამორალური. მან არ იცის გირგულიანის საქმეზე დასამართლებული პირების ვინაობა. თავდასხმის ძირითადი ხაზი უცვლელია თავდაცვისაც. უსინდისო და უპრინციპო ხალხი უკითხავთ მოლას შალვა შავგულიძეს? სად იყავით თქვენ მართლა? უნამუსოებო, როდესაც შალვა შავგულიძე რეალურად ებრძოდა სისტემას. რატომ ვერ წავიდა პოლიტიკური ბრძოლის ფანტაზია მთაწმინდაზე წინ? რატომ საუბრობს მართველი პარტია ბევრ ოპონენტზე ცოტას საკუთარ კანდიდატზე? პოლიტმეტრში დღეს რეალურად რა შეცვლის მთაწმინდის შედეგი? დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. 20 მაისს წინანდალში სასტუმროში ჟედისონ კოლექშენი კახეთის საერთაშორისო საინვესტიციო რეგიონული ფორუმი გაიმართება, რომელშიც 20-ზე მეტი საერთაშორისო და 150-მდე ქართული კომპანია მიიღებს მონაწილეობას. ამ ფორუმის მიზანია პოტენციური ინვესტორებისათვის კახეთის რეგიონში არსებული საინვესტიციო შესაძლებლობების გაცნობა. ღონისძიების ფარგლებში კი განხილული იქნება საქართველოს ეკონომიკის კონკურენტუნარიანობა რეგიონალურ და გლობალურ დონეზე. ამასთანავე ფორუმის მონაწილეები საგარეო ვაჭრობის განვითარების და პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვის გზებზე იმსჯერლებენ. რა არის მთავარი შესათავაზებელი ინვესტორებისათვის და რა შეიძლება იყოს კახეთისათვის მომგებიანი, ამაზე ვისაუბრებთ სტუმრებთან. თორნიკე სირაქიშვილი აწარმოეს საქართველოში დირექტორის მოადგილე და ირაკლი ქადაგიშვილი კახეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებული შემოგვიერთდნენ საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში ბატონო ირაკლი, თქვენგან მინდა რომ დავიწყოთ ამ ფორუმისათვის კახეთს რა ექნება შესათავაზებელი, რა კონკრეტული თქვათ წინაპირობები გაქვთ მომზადებული საიმისოდ რომ უთხრათ ინვესტორებს რა მიმართულებით შეიძლება მათი ინტერესი იყოს კიდევ უფრო აქტიური. დიდი მადლობა. მოგეხსენებათ რომ კახეთი არის ერთ-ერთი სწრაფად მზარდი ეკონომიკური რეგიონი საქართველოსი და თქვენ იცით ისიც რომ თვითონ საქართველოს მთავრობას აქვს გამოცხადებული დეცენტრალიზაციის მთელი პოლიტიკა მიმართულება, რაც რა თქმა უნდა თავის თავში პირველ რიგში მოიცავს სწორედ ეკონომიკური ზრდის სტიმულირებას. ორი მიმართულება არის კახეთის ეკონომიკაში ყველაზე მთავარი, ეს გახლავთ სოფლის მეურნეობა. სოფლის მეურნეობა სექტორულად თავისთავად პირველ რიგში ეს არის რა თქმა უნდა მევენახეობა და მეღვინეობა, რომელიც წამყვანი დარგი არის და შარშანდელმა ჩატარებულმა რთველმა ჩვენ დაგვანახა, რომ ფაქტობრივად ეს დარგი უკვე დამოუკიდებლად ვითარდება, სახელმწიფო სუბსიდირება ფაქტობრივად მინიმალურ დონეზე არის დაყვანილი და ეს გვაძლევს იმის საშუალებას, რომ კიდევ უფრო მზარდი გავხადოთ ეს მიმართულება. ჩვენ გვაქვს პოტენციალი იმისა, რომ რეალურად გავაორმაგოთ ვენახების რაოდენობა და გამომდინარე აქედან, რა თქმა უნდა, ღვინის წარმოებაც და სხვა ასე ვთქვათ პროდუქტის. ამავდროულად უნდა ითქვას, რომ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ხარისხის ზრდასთან არის პირდაპირ მიბმული, რამე თუ მაღალი სეგმენტის ღვინო იქნება ყველაზე უფრო მეტად კონკურენტული პროდუქტი, რასაც კახეთი და ზოგადად საქართველო გაიტანს საერთაშორისო ბაზარზე. ამასთან ერთად ძალიან ინტენსიურად ვითარდება
ახალი კულტურები, ეს გახლავთ კონკრეტულად კაკლოვანი კულტურები, ისეთები როგორიც არის ფისტა, როგორიც არის ნუში, როგორიც არის თქვათ სულ ახალი მიმართულება ზეთის ხილი, რომლის უკვე წარმოებაც არის და ზეთის წარმოებაც არის გახსნილი. ასე რომ ეს ძალიან მზარდი მიმართულება არის სოფლის მეურნეობის ამ სექტორისა. აღსანიშნავია ისიც, რომ აი ეს მიმართულება ერთ-ერთი ყველაზე უფრო მაღალღირებული პროდუქტის მომცემი არის. და რა თქმა უნდა ტურიზმი, რომელიც სწორედ ძალიან მრავალფეროვნებით გამოირჩევა, აქ ჩვენ საუბარი გვაქვს რა თქმა უნდა ღვინის გზაზეც, მაგრამ ღვინის გარდა, ღვინის ტურიზმის გარდა აქ არის საუბარი სამედიცინო ტურიზმზე, ახტალის საბადო, რომელიც უნიკალური სამკურნალო თვისებებით, რომლის უკვე რეაბილიტაციაც სულ მალე დაიწყება. აქვე ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ სათავგადასავლო ტურიზმზე, ეკოტურიზმზე და ასე შემდეგ. ასე რომ პოტენციალი აქ არის უზარმაზარი და ჩვენ ვხედავთ თუ როგორ მზარდი არის ტურისტების რაოდენობა. ჩვენ ვხედავთ თუ რამდენი ახალი სასტუმრო შენდება, მათ შორის ბრენდულები, ისეთი როგორიც არის Radisson Collection-ი, სადაც ეს ფორუმი ჩატარდება. აი ახლა სულ უახლოეს პერიოდში Holiday Inn-ი გაიხსნება, კიდევ რიგში დგას რო ითქვიან როგორც ბრენდული ისევე სხვა საინტერესო სასტუმროები და სხვა საინტერესო შატოები. ამასთან ერთად აი ხა თქვენ წინა სიუჟეტს რო უყურებდით, ჩვენ შეგვიძლია რომ მივახციოთ გარკვეულ წარმატებებს ამ მიმართულებით. არავის არ ჯეროდა თქვათ რომ ლოპოტას ადგილზე ესეთი მშვენიერი, ძალიან კომპლექსური დასასვენებელი კომპლექსი შეიქმნებოდა. დღეს მინდა გითხრათ რომ ძალიან დიდი ინტერესი არის, კონკრეტული ინტერესი არის ინვესტორების მხრიდან. კახეთი საკმაოდ დიდი არის. თქვენ მაინც ტრადიციულ მიმართულებებზე საუბრობთ. ხა ღვინო გასაგები არის კახეთისათვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და დამახასიათებელია ვენახის კულტურა, ნუ ბევრ 1000 წელს წითვლის და მეორე ტურიზმი, რომელიც ცხადი არის რომ ამ წლების განმავლობაში აჩვენებს რომ ბევრი მიმართულებით განვითარდა. უშუალოდ თუ გაქვთ მაგალითად მომზადებული ისეთი გეგმა, რომელიც იგივე სოფლების, რაიონების მიხედვით შესთავაზებს ინვესტორს, რომ აი ამ ადგილას, აი ამ გარემოებების გამო შესაძლებელი არის დამატებითი კომპლექსის გაკეთება. აქ არსებობს პოტენციალი. აი რა ვთქვათ, რუქა გაქვთ საიმისოდ, რომ ინვესტორებს უშუალოდ ვთქვათ აჩვენოთ პოტენციურად მომგებიანი ვთქვათ ბიზნესების ადგილები. რა თქმა უნდა, გვაქვს ეს შესაძლებლობებიც და რა თქმა უნდა კონკრეტულად იქნება ნაჩვენები მათ შორის ტურიზმის განვითარებისთვის ყველაზე საინტერესო ადგილები. ჩვენ საშუალება გვაქვს მე შემიძლია დაწვრილებითაც ჩამოთვალო ყველა ეს მიმართულები და ბევრი სიახლე იყო. ერთს ვიტყვი რომ ტურიზმის განვითარება სჭირდება ჩვენის ღრმა წმენდით შესაბამისი ინფრასტრუქტურის განვითარება, არა მარტო სასტუმრო ინფრასტრუქტურაზე მაქვს, აქ სატრანსპორტო საშუალებებზეც არის საუბარი და ჩვენ ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად გვაქვს დამუშავებული კონკრეტული პროექტი და ვფიქრობთ რომ თელავის აეროდრომის უკვე როგორც აეროპორტად ამუშავება იქნება ერთ-ერთი დიდი სტიმული ტურიზმის განვითარებისა. მიმინო მიიღებს კერძო ფრენებს, იყო ასეთი მიმინოს ახლა შეუძლია კერძო ფრენების მიღება, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ რომ შესაბამისი არც თუ ისე დიდი ინვესტიციის განხორციელების შემთხვევაში აეროპორტ მიმინოს შესაძლებლობა იქნება რომ ჩარტერული რეისებიც მიიღოს და შიდა ფრენებიც განხორციელდეს ამ აეროპორტიდან. რეგულარულ ფრენებს გულისხმობთ? არც ისე დიდი ინვესტიცია ახსენდა, თანხაც დათვლილი გაქვთ? იმისათვის რომ შიდა ფრენები დაიწყოს ბათუმის მიმართულებით და სხვა მიმართულებით, ინვესტიციის მაქსიმალური რაოდენობა დაახლოებით 9 მილიონი ლარი არის. და იმისათვის რომ ჩვენ საერთაშორისო ჩარტერები მივიღოთ, ანუ ბოინგის პატარა ზომის თვითმფრინავები, ამისათვის დაახლოებით 15 მილიონი ლარის ინვესტიცია იქნება საჭირო. ჩვენ თუ შევხედავთ, ასე ვთქვათ, ამ თანხად რა სიგრძის გზა შეიძლება დაიგოს, ეს შეიძლება იყოს 7-8 კილომეტრიანი გზა, სამაგიეროდ ჩვენ გავაკეთებთ ისეთ აეროპორტს, რომელიც საშუალებას მოგცემს. გაქვთ ეკონომიკის სამინისტროსგან წინასწარი თანხმობა შესაძლო პროექტის დამუშავებაზე? პროექტი უკვე, ასე ვთქვათ, ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად გავლილი გვაქვს, ჩართული იყო ამ პროექტის დამუშავებაში ავიაციასთან დაკავშირებული ყველა სახელმწიფო ინსტიტუცია და ეს, ასე ვთქვათ, შეთავაზება მაგით აზრდებს და სჭირდება ამას გადაწყვეტილების მიღება. თუ ყოფილა მსჯელობა, რომ მაგალითად კერძო ინვესტიციით მომხდარიყო მიმინოს განვითარება?
ამაზეც არის მსჯელობა, რა თქმა უნდა, აქ შეუძლია რომ კერძო ინვესტიციაც განხორციელდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვფიქრობთ, რომ თუ სახელმწიფო გააკეთებს ამას, ეს გაცილებით უფრო სწრაფად მოხდება და აუცილებლობა იმისა, რომ აეროპორტი არსებობდეს, ტურიზმის განვითარებისათვის იქნება უაღრესად დიდი სტიმული. ამასთან ერთად მე გეტყვით, რომ თვითონ ესეთი თემების წინ წამოწევა სხვა ძალიან საინტერესო მიმართულებების განვითარებას იწყებს, უწყობს ხელს მაგალითად იგივე თუშეთის მიმართულებისაკენ, თუმცა თუშეთი მოგეხსენებათ, რომ ეს არის აბსოლუტურად უნიკალური მიმართულება საქართველოს ტურიზმისათვის და კონკრეტულად კახეთში. იქ ახლა სივრცითი განვითარების მასტერპლანი თავიდან ბოლომდე სრულდება, რომელიც ჩვენ აგვარიდებს იმ საშიშროებას, რომ თუშეთში რაიმე ქაოტური განვითარება მოხდეს, ან დაზიანდეს ლანდშაფტი, არქიტექტურა, პირიქით აქ ჩადებული არის თუ ეკონომიკა, ტურიზმი, ადგილობრივი ყოფა როგორ უნდა განვითარდეს ისე, რომ ეს ავტენტურობა მაქსიმალურად შევინარჩუნოთ. თუშეთთან წვდომაში ჩვენ ძალიან დიდი პრობლემა გვაქვს ის ექსტრემალური გზა და აქედან გამომდინარე ბოლო დროს სტიქიამ ძალიან სერიოზული მიმდინარეობს აღდგენითი სამუშაოები, იმიტომ იქ არის ძალიან რთული საინჟინრო გადაწყვეტილებები ახლა მისაღები, იმდენად დიდი იყო სტიქია და არის ძალიან საინტერესო შემოთავაზება საბაგირო გზის მშენებლობისა, კერძო ინვესტიცია არის ესეც, ძალიან კონკრეტულად, რა თქმა უნდა, და ძალიან კონკრეტული მუშაობა მიდის ამ კომპანიის მხრიდან, უკვე ასე ვთქვათ, მარშრუტი დანახული არის. მოდით ჯერ ასე ვთქვათ, გარკვეული მოსამზადებელი სამუშაო თვითონ ამ კომპანიას. და რა პერიოდს უყურებს შესრულების ნაწილში, რამდენ ხანს შეიძლება? მე ვფიქრობ, რომ თვითონ მშენებლობა არ იქნება ძალიან ხანგრძლივი, ალბათ ერთი წლის განმავლობაში შესაძლებელი იქნება. წლის ტურისტულ სეზონს შეიძლება შეხვდეს უკვე? არ მინდა ასე ვთქვათ პროგნოზები გავაკეთო ჯერჯერობით, ახლა აი კომპანია წასული არის იტალიაში, ხვდება იმ კომპანიას, რომელმაც უნდა ეს საბაგირო გზის მშენებლობა და ტექნოლოგიური აღჭურვა მოახდინოს და საინტერესოა რა კონკრეტული პროექტით დაბრუნდებიან იქიდან. რა ადგილებზე იქნება ამ საბაგიროს თავი და ბოლო ეს მაინც? თავი და ბოლო ჩვენ გეგმავთ, რომ იყოს სადღაც აბანოდან, ესე ქვია იმ ლოკაციას, როდესაც ძალიან ვიწრო ტყიანი ხეობა სრულდება და უკვე სივრცითი საშუალება ძალიან დიდი არის და იქიდან ყველაზე რთული მონაკვეთიც იწყება ამავდროულად, გადადის ეს უღელტეხილზე და უკვე არმისული ომალომდე გარკვეულ ლოკაციაზე მოხდება. აუცილებლად ტურისტულ ნაწილში ბევრი გვაქვს ახალგაზრდა. და ერთ მესამე მიმართულებას დავამატებ, რომელიც აგრეთვე ცალკე პანელად არის ამ ფორუმზე გამოტანილი, ეს არის ალტერნატიული ენერგიების წყარო. აქ ჩვენ მზის ენერგიაზე გვაქვს საუბარი. ჩვენ ვიცით, რომ ეკონომიკის სამინისტროს აქვს, ასე ვთქვათ, განზრახულება, რომ სწორედ მზის ენერგიის განვითარებასთან დაკავშირებით გამოაცხადოს. პანელების ახაშენში არის ახაშენი ვაინ რესორტი, რომელიც აღჭურვილი არის მზის პანელებით და ენერგო ასე ვთქვათ, მოხმარების 75% სწორედ მზის ენერგიას გამოიყენებს. აქ საუბარი არის არა მარტო ერთ ლოკალურ ვთქვათ და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, არამედ საუბარი არის, რომ აშენდეს მზის ელექტროსადგური კახეთში, იმიტომ იქ არის გარკვეული რაიონები, სადაც ძალიან დიდი არის წლის განმავლობაში ფაქტობრივად 300 დღეზე მეტი მზიანი ამინდი გვაქვს. აგით ახლა ფორუმზე მინდა უცოტა კიდევ უფრო მეტად გავაგრძელოთ. ბატონ თონიკე, საკმაოდ ბევრი შესაძლებლობის შესახებ იყო, რაც მოვასწარით ამ დრომდე ბატონ ირაკლისგან საუბარი. თქვენ როგორ შეარჩიეთ ის 150 კომპანია, რომელიც მათ შორის აწარმოების ბენეფიციარები არიან, რა ტიპის კომპანიები არიან და მათთვის რა შეიძლება იყოს კახეთში საინტერესო და ეს ფორუმი რა მნიშვნელობის არის? მეორე მხრივ აქ საერთაშორისო ინვესტორებიც არიან ახსენები. რეალურად ქართულ და საერთოდ უცხოელ ინვესტორებს უკვე განსხვავებულად ჭირდებათ ხოლმე შეთავაზების გაკეთება. ამ ერთ ფორუმზე როგორ მოახერხებთ ამ ერთი დღის განმავლობაში, რომ იყოს სწორად გაგზავნილი მესიჯები ორივე მხარისათვის?
პირველ რიგში უნდა დავუწყოთ იმიდან, რომ საერთაშორისო დონეზე ინვესტიციების მოზიდვა არის საკმაოდ კონკურენტული პროცესი. შესაბამისად, მაქსიმალურად ფოკუსირება და შეთავაზების კონკრეტიზაცია არის ერთ-ერთი ჩვენი მთავარი გამოწვევა, რაც იყო თუნდაც ამ ფორუმთან მიმართებაში. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენ ჩავატარეთ დიდი სამუშაო გუბერნიასთან ერთადაც, რომ გავგვეთვალა და იდენტიფიცირება მოგვახდინა იმ სექტორების, რომელიც არის რეალურად ყველაზე პერსპექტიული და ყველაზე დიდი შანსი აქვს, რომ მოიცდოს უცხოეთიდან კონკრეტული ინვესტიციები. ამ შეთავაზების საფუძველზე ჩვენ უკვე მივმართეთ კომპანიებს, რომელსაც წინასწარ ვიცოდეთ, რომ ჰქონდათ ინტერესი ამა თუ იმ სფეროში და სწორედ მათი მოწვევა გადაწყვეტეთ რეგიონში, რადგანაც ჩვენი მთავარი მიზანია, რომ ფორუმი არ დარჩეს ფორუმად, არამედ რეალური შედეგები დაიდოს. იგივენაირი მიდგომა ჰქონდა ჩვენ უკვე ქართულ კომპანიებთან მიმართებაში, დიდი ჩართობა ჰქონდა საბჭო სამოწვეო პალატას, ასევე ამ კომუნიკაციაში ჩვენთან ერთად, რომ გამგვიგვია თუ რა ინტერესები ჰქონდათ კომპანიებს, ამდენად იყვნენ აქტიურები ამა თუ იმ სფეროში და შესაბამისად მათთვის მოხდარიყო უფრო კონკრეტული და მათზე მორგებული საინტერესო შეთავაზებების წარდგენა. იგივე რომ დაუბრუნდეთ ტურიზმის სექტორს, ამ შემთხვევაში ჩვენ შევეცადეთ, რომ მოგვეხდინა ქართული კომპანიების ინტეგრირება ფორუმის პანელების ფარგლებში, რომელსაც აქვთ კონკრეტული შეთავაზებები და პროექტები უკვე, რომელიც შევა რომ ინვესტორმა, როგორც უცხოელმა, ასევე ქართულმა ხელი მოკიდოს და თუნდაც ხვალივე დღიდან დაიწყოს მასში ინვესტიცია და გარკვეული მოგების. აი მოკლევის დროს რაც თქვენ ახსენეთ, რომელი ქვეყნის ინვესტორებზე გაქვთ გათვლა გაკეთებული, ვინ იყო დაინტერესებული და ეს ეხება იგივე სოფლის მეურნეობას და ტურიზმს ორივე შემთხვევაში თუ არის თქვათ რაღაცა განსხვავებული მიმართულებები, რომელთან დაკავშირებითაც უცხოელი ინვესტორები, ჯერ ამ თემაზე მინდა რომ ვისაუბროთ, უცხოელი ინვესტორები კონკრეტულად კახეთის რეგიონში ინტერესდებიან. ალბათ არასწორი იქნება რომ ქვეყანაზე დავუყანოთ თვითონ ინვესტიციის მოზიდვა, რადგანაც კომპანიის ინტერესი შეიძლება ზოგ შემთხვევაში არის გლობალური კომპანია და თქვათ მისი თავარი ოფისი სადაც არის, ვერ დავარქმევთ რომ იმ ქვეყნიდან მოდის, თუმცა ჩვენთვის თავარი პრიორიტეტი იყო რომ არის თუ არა კომპანია დაინტერესებული რომ გაფართოვდეს და დაიწყოს ახალი პროექტები და ახალი მიმართულებები. შესაბამისად, მთლიანად ჩვენ ინვესტიციების მოზიდვის გუნდი სწორედ ამ მეთოდზე გადავიდა. ჩვენ აღარ უყურებთ უკვე მარტო ქვეყანას, ჩვენ უყურებთ უკვე კონკრეტულ კომპანიებს, სწავლობთ მათ ინტერესებს, სწავლობთ აპირებენ თუ არა ისინი გაფართოვებას და შემდეგ მიმართავთ მათ იმ იდეით, რომ მოდით საქართველოს. არის თუ არა ამ ინტერესში გამოხატული ისეთი თემა, რომელსაც ფიქრობთ, რომ აი შემდეგი ფორუმისათვის კახეთი უკვე მზას უნდა ახვედრებდეს და ამ კომუნიკაციისას ძირითადად რა მოთხოვნები უჩნდებათ ხოლმე ინვესტორებს, რა უნდათ რომ მზად დახვდეთ, ვიდრე ისინი კონკრეტულ გეგმებს დაუკავშირებენ ამ თუ იმ რეგიონს. ეს არის მუდმივი პროცესი, მე ვიტყოდი, არის ორი მხარე, რაც უნდა წარმოაჩინოთ. ერთი არის დობის შექმნა ინვესტორისთვის, რომ საქართველოს არის ნამდვილად ის კლიმატი, ის გარემო და ის საიმედო საინვესტიციო ადგილი, რომელსაც ჩვენ გავაჩინოთ დღეს ეს პირობები. ამისთვის ჩვენ რა თქმა უნდა საკმაოდ მაღალ დონეზე ავუყანეთ ფორუმი და იქნება ჩართულობა სახელმწიფოს მხრიდან, რომ ეს გარანტიები იყოს დაცული ინვესტორებისთვის. მეორე მხრიდან, როგორც ვისაუბრეთ, კონკრეტული პროდუქტები და კონკრეტული შეთავაზებები არის ძალიან მნიშვნელოვანი ინვესტორისთვის. რაც უფრო დახვეწილია და მაქსიმალურ ინფორმაციას მივაწვით ადგილი, საინვესტიციო მოცულობის, კონკრეტული შეთავაზების და უკუგების შესახებ, რა თქმა უნდა, უფრო მარტივია რომ ინვესტორმა მიიღოს ეს გადაწყვეტილება. ამიტომაც თქვათ ამ ფორუმზე არის უკვე რაღაც შეთავაზებები, თუმცა ეს უნდა იყოს პერმანენტული პროცესი, როცა ჩვენ ახალ შეთავაზებებს ვქნით, ვადგენთ მისგან საინვესტიციო შეთავაზებას და წავდგენთ ამას პოტენციურ ინვესტორებს. აი გაქვთ თუ მაგალითად ისეთი პაკეტი მომზადებული, რომელიც საპრივატიზებო ნუსხასთან ერთად, რომელიც კახეთის კონკრეტულად კახეთის რეგიონს თქვათ მოიცავს კიდევ დამატებით რაღაცა სხვა შეთავაზებებს აერთიანებს ინვესტორისათვის. არის ესეთი თქვათ სია ან კონკრეტული პაკეტები ინვესტორებისათვის, რომლებიც საშუალო ან უფრო მსხვილი ინვესტიციის შემთხვევაში მათთვის იქნება ასარჩევი, რომ აი რომელი მიმართულებით შეიძლება რომ ისინი საკუთარ ბიზნესს აფართოებდნენ კონკრეტულად საქართველოში და კახეთში. რა თქმა უნდა, ესეთი კატალოგი არსებობს უკვე ჩვენი სააგენტოს ფარგლებში, ეს შეეხება არა მხოლოდ კახეთს ამ შემთხვევაში, არამედ სხვა რეგიონების შეთავაზებებსაც, ასევე მუშაობთ ქონების მართვის სააგენტოსთან, რომელსაც ასევე ექნება თავისი საპრივატიზაციო ადგილები წარმოდგენილი და იგივე სხვა კერძო კომპანიებსაც, რომელსაც უკვე აქვთ კონკრეტული ამ ფორუმზე არის უკვე ინტეგრირებული ეს ნაწილები, რომ მაინც რომ ჩვენ გვქონდა სერიოზული შეთავაზება. თქვენ შედეგი ახსენეთ და შედეგზე ორიენტირებულობა, რა შედეგი გინდათ რომ მიიღოთ ყველაზე მინიმალური ამ ერთდღიანი ფორუმიდან? სიმართლეზე ვიტყვით, რადგანაც ფორუმმა შეძლო ის, რომ დაახლოებით 30 საერთაშორისო მონაწილე უკვე მოვიზიდეთ, ჩვენი იმედია, რომ უნდა ვიყოთ რეალისტურები, არის ძალიან კონკურენტული გარემო და ვფიქრობ, რომ რამოდენიმე პროექტის დაწყებაც უკვე აქნება საკმაოდ კარგი შედეგი ამ პროექტის ფარგლებში. ამის მიღმა ჩვენ ყავს მოწვეული ახალი სახის კომპანიები, რომელიც არის აუთსორსინგის საკონსულტაციო კომპანიები. რადგანაც სოფლიოში არის ტრენდი, რომ კომპანიებს გააქვთ ეგრეთ წოდებული ადგილის შერჩევის პროცესი ცალკე კომპანიებზე, საკონსულტაციო
კომპანიებს და საკონსულტაციო კომპანია ახერხებს მისი მერე წარდგენას უკვე კლიენტისათვის ჩავთვალეთ, რომ ესეც ძალიან საინტერესო სეგმენტი იყო, რომ ჩვენ მოვურგებოდით ამ ტენდენციას. ამიტომაც მოვუწევთ რამოდენიმე საკონსულტაციო კომპანია, რომელმაც ვიცით, რომ აქვთ მათ ცალკეული კავშირების შემდეგ კლიენტებთან, რომელსაც შეიძლება მათი გადაწყვეტილების ქვეშ უკვე ინვესტიცია განახორციელონ. გასაგებია, დიახ ბატონო. დავამატებდი ერთს, რომ აი გარდა ამ თვითონ ამ გლობალური ხედვისა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ამ ფორუმმა საშუალება მოგცვა თვითონ მუნიციპალიტეტებს სხვანაირად შეეფასებინათ თავიანთი შესაძლებლობები. მუნიციპალიტეტი ძირითადად რა თქმა უნდა თავის მოსახლეებს სერვისის მიწოდებით არის დაკავებული, ადგილობრივი ინფრასტრუქტურის მოწესრიგებით, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი იყო სწორედ რომ ამ პროცესში მათმა ჩართულობამ დაანახა მათ ის პოტენციალი, რაც თითოეულ მათგანში ამ 8 მუნიციპალიტეტში არსებობს. ამიტომ ჩვენთვის ესეც ძალიან მნიშვნელოვანი არის მუნიციპალიტეტის ესე თქვა თვითშეფასების ზრდა, მათი ხედვების და მათი არეალის გაფართოება თუ რა შეიძლება კიდე გაკეთდეს მათ მუნიციპალიტეტში მათვე მიერვე დანახული და შეთავაზებული ეკონომიკის ზრდის. რამდენად აქვს ადგილობრივ მთავრობას თქვენ დეცენტრალიზაციაც ახსენეთ და კონკრეტული პაკეტები, რომელსაც ეკონომიკის სამსახური ცენტრალური მთავრობა ადგენს მაინც, მაგრამ რამდენად აქვს ადგილობრივ მთავრობას მზა შეთავაზება, აი ნებისმიერ თქვა რაიონში ჩასვლის შემთხვევაში დაინტერესებული ინვესტორისა, რომ უთხრას, რომ აი ეს გვაქვს საპრივატიზაციო ნუსხაში, ეს შეიძლება გაკეთდეს, ამის საჭიროება დგას, ეს პოტენციალი არსებობს. რამდენად არის რეგიონში სწორედ ადგილობრივი მთავრობები მომზადებული იმისათვის, რომ ინვესტორებთან კონდეთ უშუალოდ კონკრეტული წინადადებები გამზადებული შესათავაზებლად. მოგახსენებთ იმას, რომ სწორედ ამაშია საქმე, რომ ჩვენთან ქონების დიდ ნაწილს ფლობს სწორედ სახელმწიფო არის მისი განკარგავი, მაგრამ ადამიანები მოდიან სწორედ ადგილებზე და ადგილზე ნახულობენ, ადგილზე ეძებენ მათთვის საინტერესო ინვესტიციის განსახორციელებელ ტერიტორია იქნება თუ სხვა შესაძლებლობას. ამიტომ თვითონ აი ამ კავშირის და ხედვის და აი ამ პროცესის ჩამოყალიბება იქნება ამ ფორუმის ერთ-ერთი სწორედ ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, რომ უფრო კონკრეტულად და უფრო მეტად იქნას ადგილებიდან წამოსული ინიციატივა გათვალისწინებული სახელმწიფოს მიერ და ინვესტიციის მოზიდვის პროცესში, საინვესტიციო წინადადების ჩამოყალიბების პროცესში ძალიან აქტუალური იყო სწორედ ადგილობრივი ხელისუფლების, მათ შორის რეგიონალური წარმომადგენლობის ჩართულობა. აი ამ ფორუმმა უნდა განაპირობოს ეს, იმიტომ რომ პრაქტიკა გვიჩვენებს, რომ დიდი ინვესტორი იწყებს რა თქმა უნდა ცენტრალური ხელისუფლებიდან, მაგრამ ძალიან ბევრი არის საშუალო ზომის ინვესტორი, რომელიც ადგილიდან იწყებს ძიებას თუ სად რა შესაძლებლობები არის და ჩვენ თითქმის შეიძლება ითქვას, რომ ყოველკვირეული გვაქვს შეხვედრები ინვესტორებთან, რომელსაც სხვადასხვა ესეთი პროექტების განხორციელება უნდა. როცა ვლაპარაკობდი თქვა იგივე შესაძლო აი ამ ვარიანტზე საბაგირო მიმოსვლისა, ეს ადგილზე დაიბადა ეს იდეა, ადგილზე იქნა ასე ვთქვათ, პირველი ნაბიჯები გადადგმული და რა თქმა უნდა მე ხელისუფლებასთან ერთად მოხდება ამ პროექტის რეალიზაცია. მე ვიმეორებ, რომ პოტენციალი არის უზარმაზარი. თვითონ ქართველი ინვესტორები, ქართველი ბიზნესმენები არიან ერთ-ერთი ყველაზე მთავარი კონტრიბუტორები აი ამ საინვესტიციო ფონდზე, რომელიც დღეს არის შექმნილი კახეთში. და ეს ფორუმი რომელსაც თვითონ პრემიერ-მინისტრი გახსნის და პრემიერ-მინისტრი იქნება ასე ვთქვათ და სხვა მთავრობის წევრები, არ არის მხოლოდ კახეთის ფორუმი, იმიტომ რომ ამ ფორუმს ჰქვია მეტი ინვესტიცია საქართველოს რეგიონებს. ეს უნდა გადავიდეს საქართველოს სხვა რეგიონებში, იმიტომ რომ ყველა რეგიონს თავისი უნიკალური საინვესტიციო პოტენციალი აქვს. მე წარმატებას გისურვებ და იმ მიზნების მიღწევას, მათ შორის ამ ფორუმის დახმარებით, რომელიც აქ იყო დასახელებული. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. თორინკე ზირაქიშვილს აწარმოეს საქართველოს დირექტორის მოადგილის და ირაკლი ქადაგიშვილს კახეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებულ მასპინძლობით საქმე ინტერესის ეთერში. ძალიან საინტერესო პროექტები დაგვიანოსეს ჩვენმა სტუმრებმა და კიდევ უფრო საინტერესო იქნება შეჯამება ამ ფორუმის შემდეგ ყველა იმ პოტენციურ ადგილობრივ თუ უცხოელ ინვესტორთან შესაძლო პროექტებისა, რომელსაც ველოდებით უკვე 30 მაისს დაგეგმილი ფორუმის შემდეგ. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ იმისათვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მცირე სარეკლამო პაუზა გველდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. გადაცემის სპონსორია Nova, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით.
ონლაინ შოპინგის სრულყოფილი გამოცდილება მთელი საქართველოს მასშტაბით. ვენდუ, შენთან სურვილის სისწრაფით. ბინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გვსმენია? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჯი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. ეგზოტიკური ინდონეზია, ბალის ზღაპრული კუნძული, საბერძნეთი, ლეგენდარული კუნძულები კრეტა და მიკონოსი, დაუწყარი კრუიზი ხმელთაშუა ზღვაზე, სტუმართ მოყვარე სიცილია, ანტალიის ფირუზის ფერის ზღვის სანაპირო, იტალიის მარგალიტი, ჯადოსნური რიმინი, თუმოროულენდის მუსიკალური ფესტივალი. მოგზაურობა იწყება აქ. ტუროპერატორი კაპიტან ბლუსი, მარი ბროსესორი. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატი ლამაზო, ამ სრულყოფილებაში შენ ერთზე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქმნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. წარმოიდგინეთ, მაცოცხლებელი შავი ჩაის, უგემრიელესი ხილის და დამამშვიდებელი მცენარეების გემო და იდეალური შერწყმა. ეს არის ფიუს ჩაი. ეს გასაოცარი ნაზავი, გაგრილებისა და განახლების საუკეთესო კომბინაციაა. ეს არის ამაღელვებელი შეხება შენი გრძნობების გამოსახვეწებლად. დააგემოვნე ფიუს ჩაის საამური მიქსი. როგორ გაიჟღერებ სწოულება? დამოკიდებულია მხოლოდ შენზე და ლეისზე, რადგან რამდენი მუსიკალური ჟანრიცა, იმდენი მრავალფეროვანი გემო არსებობს ლეისის. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. გაზინჯე ფიუს ჩაის ახალი, უგემრიელესი ნაზავი ჩაისა და დღის გენგრის გემოთი. ძველად მაიას ტომებს მზის შეგროვება შეეძლოთ. ამიტომ ისინი ყოველთვის კარგ განწყობაზე იყვნენ და ჩვენც ვიქნებით. ჩვენ ხომ ზუსტად ის მზე გვაქვს, სანდორა. ის მზის ენერგიას ხილიდან იღებს, რათა თქვენ კარგი განწყობა შეინარჩუნოთ. აიმაღლე განწყობა. ფასდაკლება კარტურში. სულგუნი 9 ლარი და 50 თეთრი. სტეიკი 5 ლარი და 95 თეთრი. მაკარონი 2 ლარი და 35 თეთრი. ენერგეტიკული სასმელი 59 თეთრი. ჩემოდანი 59 ლარიდან. ესპადრილი 12 ლარი და 90 თეთრი. გვეწვიეთ კარტური, ყოველთვის დაბალი ფასები. ჩუდო, წარმოგიდგენთ იოგურტის ორ სრულიად განსხვავებულ გემოს. წიფებროწეული და სუნდელოვანი ჟოლო. წვნიანი მანდარინისა და არომატული ჯინჯერის სინთეზი განუმეორებელ შეგრძნებას დაგიტოვებთ. ჩემი საყვარელი ჩუდო. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. აირჩიე მაგთის ახალი პაკეტი მარტივი 5 და მიიღე სრული მობილური მომსახურება. ულიმიტო საუბარი მაგთის ქსელში, ულიმიტო SMS-ი და 1000 მეგაბაიტი მობილური ინტერნეტი. მარტივი 5, მარტივი კომუნიკაცია. მაგთი ხარისხია.
დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ანაკლის სპორტთან მისასვლელი საავტომობილო გზის და რკინიგზის პროექტირება მუნიციპალური კომპანია სმექის მიერ იქნება შესრულებული. შეერთებული შტატების მთავრობა კი საქართველოში მეცხოველეობის განვითარებაში $10 მილიონ მეტი ოდენობის ინვესტიციას გეგმავს. ეროვნული ვალუტა გაუფასურებას განაგრძობს. გუშინდელი ბანკთაშორისი ვაჭრობის შედეგად ლარმა გაუფასურების ისტორიული მაქსიმუმი დააფიქსირა. მხოლოდ მიმდინარე თვეში ვალუტა უკვე 8 თეთრით არის გაუფასურებული და დღეს $1 ფასი ოფიციალური კურსის მიხედვით $2.79 თეთრია. ანაკლის ღრმაწყლოვან ნავსადგურთან მისასვლელი საავტომობილო გზის და რკინიგზის პროექტირება აქტიურად მიმდინარეობს. ინფორმაციას გზების დეპარტამენტი ავრცელებს. საპროექტო ორგანიზაციამ საავტომობილო გზების დეპარტამენტს ანაკლის ღრმაწყლოვან ნავსადგურთან მისასვლელი საავტომობილო გზის და რკინიგზის მიმართულების 4 ვარიანტი წარუდგინა. ამ 4 ვარიანტიდან კი საავტომობილო გზების დეპარტამენტის ტექნიკურმა საბჭომ პირველ ვარიანტს მიანიჭა უპირატესობა. საპროექტო ორგანიზაცია შერჩეულ საუკეთესო მიმართულებაზე გააგრძელებს დამატებით კვლევაძიების სამუშაოებს დეტალურ პროექტის წარმოსადგენად. ავტომობილები, რომლებიც ტექნიკურ ინსპექტირებას ვერ გაივლიან, თუმცა გზებზე მაინც გადაადგილდებიან, თვეში ერთხელ დაჯარიმების ნაცვლად შესაძლოა 3 დღეში ერთხელ დაჯარიმდნენ. ამასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტროს კვლევის და რეფორმების სამმართველოს ხელმძღვანელმა ბექა ლილუაშვილმა ისაუბრა. ის ამბობს, რომ სამინისტრო აპირებს პარლამენტს შესაბამისი ინიციატივითაც მიმართოს. 2020 წლიდან ავტოსატრანსპორტო საშუალების კატალიზური გარდაქმნით აღჭურვის ვალდებულება და ჟანგბადის შთანთქმის კოეფიციენტის კონტროლი ამოქმედება. ამასთან დაკავშირებითაც ორგანიზაცია საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის მიერ ჩატარებულ პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების რეფორმის მონიტორინგის შედეგებში აღნიშნული. ანგარიშის თანახმად ინსპექტირების რეფორმის ფარგლებში მნიშვნელოვან გამოწვევად რჩება გამონაბოლქვის შემცველობის კონტროლი. ამასთან პრობლემაა ის, რომ 2020 წლიდან ავტომობილში კატალიზატორის ქონა სავალდებულო იქნება, თუმცა ადგილობრივ ბაზარზე მაღალი ხარისხის კატალიზატორი ფაქტობრივად არ იშოვება. 2019 წლის 3 თვის პერიოდში ფიზიკურ და იურიდიულ პირებზე სულ ჯამში 36608 ვიდეო ჯარიმაა გამოწერილი, რომელთა საფუძველზეც ბიუჯეტში შესულმა თანხამ $3 მილიონ გადააჭარბა. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია ორგანიზაცია საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის მიერ ჩატარებული პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების რეფორმის მონიტორინგის შედეგებში აღნიშნული. ამ ანგარიშის თანახმად 2019 წლის 25 მარტის მდგომარეობით ქვეყნის მასშტაბით მოქმედებდა სამინისტროს ერთიან ქსელში ჩართული 2204 ვიდეოკამერა, მათ შორის 1375 ზოგადი ხედვის და 829 ნომრის ამომცნობი. ანგარიშში ვკითხულობთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს შემუშავებული აქვს საკანონმდებლო ინიციატივა, რომლის თანახმადაც ვიდეო ჯარიმები მოხდება ინსპექტირების ვადიდან 30 დღის ნაცვლად ყოველ 3 კალენდარულ დღეში. ავტოსადგურების რეფორმა კი წელს უნდა დაიწყოს. BMG-სთან ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე მაკაკი საღირაშვილმა ისაუბრა ამ თემაზე და ის ამბობს, რომ რეფორმის ძირითადი ჩარჩო დოკუმენტი შემუშავებულია, მათ შორის საკანონმდებლო ცვლილებებიც. კანონის მიხედვით ქვეყანაში ავტოსადგურების ლიცენზირების წესი შეიცვლება. რეფორმა შეეხება როგორც ავტოსადგურებს, ისე გადამყვან კომპანიებს. წინასწარ როგორც ცნობილია, დაწესდება ახალი სტანდარტი თუ როგორი უნდა იყოს ავტოსადგურების იერსახე და ავტოგადამყვანებში მომსახურების დონე. წავწვაპირებთ, რომ გავაკეთოთ ამის პრეზენტაცია და შემდეგ უკვე ინიციირება, იმიტომ რომ საკანონმდებლო ცვლილებები არის საჭირო. ნორმატიული ბაზა უნდა შეიქმნეს და შემდეგ ამ ბაზის იმპლემენტაცია. რაც პრინციპში მომზადებულია როგორც მომზადებული გვაქვს და წელი გვაქვს.
წლის ბოლომდე თბილისში 60 ელექტრო სატრანსპორტო საშუალების დამტენი დამონტაჟდება. BMG-ის მერის ქონების მართვის სააგენტოში უთხრეს, რომ კომპანია შეპასე ქართლი ენერჯი ვალდებულია დედაქალაქის მასშტაბით პირველ ეტაპზე წინასწარ შერჩეულ 30 ადგილზე ელექტრო სატრანსპორტო საშუალებების დამტენები განათავსოს. ასევე მომდევნო ეტაპზე 1 წლის განმავლობაში კომპანია ვალდებულია ელექტრო დამტენები დამატებით მუნიციპალიტეტის მიერ მიწოდებულ კიდევ 30 ადგილზე განათავსოს. მუნიციპალიტეტი დამატებით ადგილებს მოსახლეობის მოთხოვნის მიხედვით განსაზღვრავს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აჭარაში 5 მსხვილ გაჭიანურებულ ინფრასტრუქტურულ პროექტს ასახელებს. BMG-სთან არამსამთავრობო ორგანიზაციაში ამბობენ, რომ ღია წყაროებსა და საჯარო ინფორმაციაზე დაყრდნობით მათ გადაამოწმეს თუ როგორ ხორციელდება ხელისუფლების წარმომადგენლების მიერ სხვადასხვა დროს დაანონსებული ინფრასტრუქტურული პროექტები აჭარის რეგიონში. 5 შესწავლილი ობიექტიდან 2-ის მშენებლობა ჯერ კიდევ 2012-2013 წლებში დაიწყო, თუმცა დაპირებების მიუხედავად არც ერთი მათგანის ექსპლუატაციაში მიღება ამ დროისათვის არ არის დასრულებული. რაც შეეხება პროექტების ჩამონათვალს, ის ასე გამოიყურება: ბათუმის რესპუბლიკური საავადმყოფო საფეხბურთო სტადიონი ბათუმში, ქობულეთის სასპორტო კომპლექსი, საზაფხულო თეატრი მახუნცეთში და ქობულეთის ფიტოპათოლოგიისა და ბიომრავალფეროვნების კვლევითი ინსტიტუტის ახალი შენობა. ისევ აჭარაში ვრჩებით, ბათუმში EBRD-ის მხარდაჭერით ახალი საწარმო გაიხსნა. ახალი საწარმოს მფლობელი კი საქმიანი საზოგადოებისთვის კარგად ნაცნობი კომპანია ნოვა. კომპანია, რომელიც ნაბიჯ გაიზარდა და დამატებით 10 საწარმო ხაზის ასამოქმედებლად EBRD-სა და TBC-ის მხარდაჭერით კიდევ უფრო გაფართოვდა. ახალი საწარმო ამოქმედებულია და არც ამაზე გაჩერებაა დაგეგმილი. ვიდრე შემდეგი ლენტი გაიჭრება, სალომე ჭიპაშვილი და ირაკლი ხიზანიშვილი ახალ საწარმოს დაგვათვალიერებინებენ. სამშენებლო მასალების კომპანიამ ნოვა ქალაქ ბათუმში TBC ბანკისა და EBRD-ის მხარდაჭერით განახლებული საწარმოს პრეზენტაცია გამართა. პრეზენტაციას თავად TBC ბანკისა და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ, რომლებიც საწარმოს მუშაობასა და ახალ საწარმოო ხაზებს პირადად გაეცნენ. ძალიან მოხარულები ვართ, რომ ამ პროექტის ნაწილი ვიყავით TBC ბანკთან ერთად. ნოვა არის წარმატებული ქართული კომპანიის ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი, რომელსაც ძალიან მაღალი სტანდარტების წარმოება აქვს, რაშიც დღეს ჩვენ თვითონაც დავრწმუნდით. მომავალში EBRD აუცილებლად გააგრძელებს მსგავსი წარმატებული კომპანიების დაფინანსებას და დავეხმარებით მათ ზრდაში. საერთო ჯამში პროექტის ფარგლებში, რომელიც TBC-სა და EBRD-ის მხარდაჭერით ხორციელდება, ნოვამ დამატებით 10 საწარმოო ხაზი დანერგა. მეტალოგრამიტის, პროფნასტილის სასახურავე მასალის, წყალსაწრეთის სისტემების, მეტალოპლასმასის კარფანჭრის, არმირების პროფილების საწარმოო ხაზები კომპანიის თბილისისა და ბათუმის ფილიალებში განთავსდა. ამ პროექტის ფარგლებში გათვალისწინებული იყო როგორც კომპანიის ინფრასტრუქტურის განვითარება, ასევე ახალი საწარმოო ხაზების დამატება. გასული წლის ბოლოს უკვე თბილისში დავამთავრეთ 25,000 კვადრატულ ფარცზე განვათავსეთ ახალი საწარმო და საწყობე მეურნეობები 15,000 კვადრატული მეტრი, პლუს დაემატა 2 ახალი საწარმო ხაზი თბილისის საწარმოს, ხოლო რაც შეეხება ბათუმს, ადლიაში გაშენდა 15,000 კვადრატული მეტრი ფართის სასაწყობე მეურნეობა და ასევე აწარმოების ფარგლებში დაფინანსებულ საწარმო ფარჩი განთავსდა წყალდამწყვეტი სისტემების 9 საწარმო ხაზი და ასევე ახალი პოლიეთილენის აუზების ხაზი. 2018 წლის დასაწყისში TBC ბანკმა და EBRD-მა ამ პროექტის განხორციელებისთვის ნოვას 3 მილიონი ევროს ცესხი მისცეს. პროექტის დასრულებისთანავე აღნიშნული ცესხიდან კომპანია 15%-ს უკან კეშბექის სახით დაიბრუნებს. TBC აქტიურად დაფინანსებს ქართულ წარმოებას და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ხელი შეუწყოთ ქვეყნის ეკონომიკის განვითარებას. ჩვენთვის ნოვა სტრატეგიულ კლიენტს წარმოადგენს. ჩვენ EBRD-სთან ერთად დავაფინანსეთ რამოდენიმე პროექტი და ფაქტიურად ამ პროექტის ფარგლებში 10 საწარმოო ხაზი არის დანერგილი. ჩვენ ვამაყობთ, რომ ესეთი ძლიერი პარტნიორი ყავს ნოვას სახით. ნოვამ TBC ბანკისგან კიდევ ერთი დაფინანსებაც მიიღო, რომელიც თბილისსა და ბათუმში საცოლო გაკიდვების მიმართულების გაფართოებას უზრუნველყოფს. ნოვამ წარმოების განვითარება 2011 წლიდან დაიწყო. კომპანიაში 350-ზე მეტი სამუშაო ადგილია.
7000 თანამშრომელი და მთელი საქართველოს მოსახლეობის ტოლი რაოდენობის კლიენტები მუდმივად ინოვაციური, ახალგაზრდული და წარმატებაზე ორიენტირებული TBC საქართველოს ფარგლებს უკვე გასდა. პორტფელი ორჯერ გაზარდა და არც შეჩერებას აფირებენ. ამისთვის არც არანაირ წინაპირობა შეუქმნიათ საქართველოს უმსხვილესი ბანკის მმართველებს, რომელთა გუნდიც რამდენიმე თვის წინ კიდევ ერთი წევრით შეივსო. ლევან შავკაციშვილი კორპორატიული კლიენტების მომსახურების დეპარტამენტის უფროსის პასუხისმგებლობას კისრულობს, პირველად შედეგებს და დეპარტამენტის მნიშვნელობას კი TBC-თვის ჯერ TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილისგან გოგა თხელისაგან მოვეკითხავთ. მოგესალმებით, მადლობა მადლობა მოწვევისთვის. ბატონ გოგა, თქვენგან დავიწყო პირველ რიგში, რა მნიშვნელობის არის, რა მოცულობის არის ბანკში კორპორატიული კლიენტების მიმართულება და როგორი არის ბოლო კვარტალის შედეგები, რა პასუხისმგებლობები ეკისრება ჯამში ლევანს, ვიდრე მასთან გადავიდოდეთ საუბარი. დიდი სიამოვნებით მოგახსენებთ დილამშვიდობის. TBC ბანკში კორპორატიული ბიზნესი ისტორიულად არის სტრატეგიული მიმართულება, მას შემდეგ რაც დაფუძნდა TBC ბანკი. ჩვენ საკმაოდ საინტერესო პოზიცია გვიკავია. ერთის მხრივ ვართ ბანკის მესამედი, თუ შევხედავთ ჩვენ საკრედიტო და შემოსავლების მოცულობას, მაგრამ თქვენ ახსენეთ 7000 თანამშრომელი, მაგრამ ეს მესამედი მთლიანი ბანკის იმართება მხოლოდ 120 ადამიანის მიერ. ანუ საკმაოდ ისეთი მცირერიცხოვანი, მაგრამ ძალიან ძლიერი გუნდი ყავს. ბოლო წლები იყო მნიშვნელოვანი განვითარების კუთხით. ჩვენ ძალიან ამაყები ვართ, რომ არაერთმა ქართულმა კომპანიამ აგვირჩია ჩვენ ძირითად ფინანსურ პარტნიორად. ნოვა არის ძალიან კარგი მაგალითი, იმიტომ რომ ნოვასთან 2 წელზე ნაკლებია ჩვენ რაც თანამშრომლობა დავიწყეთ და უკვე ხელი შეუწყეთ მნიშვნელოვნად გაფართოებაში, ერთად ვიმუშავეთ, EBRD ჩაერთო მათ დაფინანსების სტრუქტურაში. ეს არის ძალიან კარგი მაგალითი, როგორ შეიძლება იყოს ბანკი ხელშემწყობი ჩვენი კლიენტების განვითარებისათვის. რაც შეეხება ბოლო შედეგებს, კარგი არის, რომ თვითონ ბაზარი კორპორატიული ბიზნესი იზრდება. ბოლო კვარტალის შედეგებს თუ შევხედავთ, დაახლოებით 25%-ით არის გაზრდილი საქართველოში კორპორატიული ბიზნესი. აქედან TBC ბანკს თუ ავიღებთ და შევადარებთ 2019 წლის პირველ კვარტალს, 2018 წლის პირველ კვარტალს, ჩვენი და არის 30%. ანუ ეს აისახა ეკონომიკის დაახლოებით 12-13 სექტორზე, საკმაოდ დივერსიფიცირებული იყო, ვიზრდებოდი როგორც სრულ კომპანიებთან, ასევე საშუალო ზომის კომპანიებთან. განსაკუთრებით მინდა გამოყო ლევანის შემოერთებასთან ერთად, რომ ლევანი ჩვენთან არის უკვე 6 თვეა და საგრძნობლად გაიზარდა რეგიონში და საშუალო ზომის ბიზნესებში ლევანის ჩართულობით ჩვენი დის მაჩვენებელი და ბოლო თვეების დაში ამას ლომის წილი ჰქონდა დაკავებული. ან შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2019 წლის პირველი კვარტალი 2018 წლის პირველ კვარტალთან შედარებით 30%-იან ზრდას TBC ბანკში 30%-იან ზრდას აისახა კორპორატულ ბიზნესში 900 მილიონ ლარის ნაზში. რა არის სამიზნე? თქვენ ახსენეთ, რომ სულ 120 ადამიანი ემსახურება და მესამედი უკავია ჯამში ბანკის პორტფელისა. თქვენი სამიზნე რა არის? ეს 120 ადამიანი რამდენს უნდა გაწდეს და როგორ შეიძლება რომ გადანაწილდეს პორტფელში კორპორატიული კლიენტების წილი? ჩვენი სამიზნე არის პირველ რიგში, რომ ჩვენი გუნდი მუდმივად ძლიერდებოდეს და ვითარდებოდეს. მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ სიძლიერეს განაპირობებს როგორც ადგილობრივი, ქართული, ასევე საერთაშორისო გამოცდილება და ძალიან კარგი ნაზავი გვაქვს, ასე ვთქვათ, ჩვენი კოლეგების ამ მიმართულებით. ჩვენი სამიზნე არის ის, რაც აი თქვათ, შეიძლება ნოვას მაგალითი იყოს თეგეტა ჯგუფის, რომელზეც ჩვენ რამოდენიმე კვირის წინ ვისაუბრეთ. ახლოს ვიყოთ ჩვენ კლიენტებთან, კარგად მოусმინოთ მათ და შევთავაზოთ გადაწყვეტები, რაც ხელს შეუწყობს მათ განვითარებაში და წარმატებაში. ამისათვის ჩვენ აქტიურად ვიყენებთ ჩვენ არსებულ შესაძლებლობებს და ასევე ვავითვალებთ TBC კაპიტალს, ჩვენ საინვესტიციო საბანკო ბიზნესს, რომლის მეშვეობითაც ჩვენ კლიენტებს ეძლევათ საშუალება, რომ გავიდნენ კაპიტალის ბაზრებზე საქართველოში, ასევე გავიდნენ საქართველოს ფარგლებს გარეთ და ასევე მივცეთ საშუალება მათ, რომ უფრო როგორც მრჩევლებმა და არა მარტო დამფინანსებლებმა სწორი финансური სტრუქტურა და სწორი финансური სტრატეგია განსაზღვროთ მათი ბიზნეს განვითარებისათვის. ეს იყო ამოცანები, როცა 6 თვის წინ რომელიც 6 თვის წინ ლევანს დაუსახეთ თქვენ. დიახ, ეს და კიდევ მრავალი სხვა რაზეც დარწმუნებულია ლევანი. აი, რაში მდგომარეობდა ეს ამოცანები და ცოტა მოგვიანებით აუცილებლად ვიტყვი მის ბიოგრაფიასთან დაკავშირებით კიდევ უფრო მეც, იმიტომ რომ შთამბეჭდავი ბიოგრაფია იყო ნამდვილად. რატომ აღმოჩნდით ლონდონიდან თბილისში და TBC-ში, რა ამოცანების გადასაწყვეტად ჩამოხვედით TBC-ში? დილამშვიდობის, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში გეტყვით თქვათ რატო TBC ბანკი და ალბათ ამას რამოდენიმე ძირითადი მიზეზი ჰქონდა. მე ვფიქრობ პირველი და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი იყო გუნდი, რომელთანაც ერთად კიდევ უფრო განვითარება მინდოდა ჩემი თავის ამ ბანკის და ასე ვთქვათ მინდოდა ამ სწორ დროს, როცა კორპორატიული ბიზნესი ასე მნიშვნელოვანია ჩვენი ბაზრისთვის, მოკლედ ასე ვთქვათ მონაწილეობა მიმიყო. რატო საქართველოში, თქვათ რატო დავბრუნდი საქართველოში? სიმართლე გითხრათ,
წასვლისთანავე მოკლედ ძალიან დიდი სურვილი მქონდა დაუბრუნებულიყავი, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი იყო სწორი დრო, სწორი პოზიცია და სწორ გუნდ შემოვერთებოდი და მე ვფიქრობ ეს პოზიცია და ეს შესაძლებლობა ზუსტად მაგის ასე ვთქვათ შესაძლებლობას მაძლევდა. მოკლედ რო გითხრათ ალბათ ვთქვათ რას ვაკეთებდი Citibank-ში და მას შემდეგ დაახლოებით 18 კაპიტალში 10 წელი. დიახ, დაახლოებით 8 წელი ვიყავი Citibank-ში, სადაც ვფარავდი მსხვილ გრძელვადიან და ასე ვთქვათ სინდიცირებულ და სტრუქტურულ ცესხებს. დაახლოებით ვთქვათ შეგრძნება რომ გაგვიჩნდეს ამხელა რასტიშდავს გრძელვადიანი და ვთქვათ ზომით, ეს იყო დაახლოებით 100 მილიონი და ზევით პროექტები. ამ მუშაობის დროს ვფარავდი როგორც განვითარებულ ბაზრებს, ასევე განვითარებაც, რაც სიმართლე გითხრათ იმის შესაძლებლობა მომცა, რომ კარგად და ახლოს დავრჩენილიყავი ჩვენ ბაზართან. 8 წლის მანძილზე სამწუხაროდ მხოლოდ ერთი ტრანზაქციის განხორციელება შეუძლია საქართველოში, ეს იყო ოპიკის მიერ ნაწილობრივ გარანტირებული, ასე ვთქვათ, 50 მილიონამდე დაფინანსება ერთ-ერთ ფინანსურ ინსტიტუტისთვის და მე ვფიქრობ, რომ რაც ალბათ ძალიან მეხმარება არის იქაური გამოცდილება, რაც მივიღე Citibank-ში და Greensill Capital-ში. ეს Greensill Capital-ი ალბათ საქართველოსთვის შედარებით უცნობი კომპანია, ასე ვთქვათ, ლონდონშიც ბუტიკად ითვლება, თუმცა არის მსოფლიო მასშტაბით და გლობალური მასშტაბით ერთ-ერთი ლიდერი სამუშაო კაპიტალის დაფინანსებაში ინოვაციური გზებით, კაპიტალური ბაზრების რესურსის და ინვესტორების გამოყენებით და რაც მინდა აღვნიშნო ამ გამოცდილებასთან ერთად ალბათ რაც იქნება ყველაზე და ძალიან დამეხმარება არის წასვლამდეც აქაც სიმართლე გითხრათ ასე ვთქვათ დრო მაქვს დახარჯული და ასე ვთქვათ გამოცდილება მაქვს კორპორატიულ კლიენტებთან მუშაობის. წასვლამდე ვიყავი ProCredit Bank-ში კორპორატიული განყოფილების ერთ-ერთი ჯგუფის ხელმძღვანელი და ეს ერთ-ერთი ჯგუფი იყო, რომელიც ფარავდა თბილისს და აღმოსავლეთ საქართველოს სიმართლე გითხრათ ძირითადი ბირთვი კორპორატიული ასე ვთქვათ ბიზნესის იმართებოდა. აი ამ შუალედში ვიდრე თქვენ იყავით საქართველოში, მე ლონდონში და ახლა კვლავ საქართველოში ამ შემთხვევაში TBC-ში, რა შეიცვალა იმ კულტურაში, რომელიც არის კორპორატიული კლიენტების მომსახურება და მე წეღან ვიკითხე, ანუ რა სამიზნე გაქვთ თქვენ, იმიტომ რომ არსებობს სხვაობები, ხო, იგივე 10 წლიანი ლონდონში მუშაობის გამოცდილების შემდეგ საქართველოში TBC-ის გუნდი ახსენეთ თქვენ და მნიშვნელობა სწორედ ამ გუნდის მიმართ გარკვეული არჩევანის გაკეთებისა. დღეს რა რეალობა დაგხვდათ და თქვენი გამოწვევა რა არის მთავარი TBC-ში ყოფნისას? გამოწვევა არის ალბათ რამდენად შევძლებ იქაური გამოცდილების აქეთ გადმოტანას და მორგებას აქაური ბაზრის რეალობებზე. კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ როცა Citibank-ში და ვთქვათ Greensill Capital-ში მუშაობდი, დიდ ნაწილ დროს კი ჩემი ბაზა იყო ლონდონში, თუმცა დიდ ნაწილ დროს ხარჯავდი, ასე ვთქვათ, ჩვენს რეგიონში, როგორც არის თურქეთი, აზერბაიჯანი, უკრაინა, რუსეთი და ისეთ ორგანიზაციებთან მიწევდა მუშაობა, როგორც არის SOCAR-ი, ჩვენთვის ძალიან ნაცნობი და რელევანტური კომპანია, Turkish Airlines-ი და პრინციპში აი ეგეთ გამოცდილება მოკლედ არც თუ ისე რთული იქნება აქ რეალობაში გადმოსატანად. რაც შეეხება რა შეიცვალა? მე ვფიქრობ, ალბათ ყველაზე დიდი რაც შეიცვალა არის, რომ 10 წლის წინ ჩემი ასე ვთქვათ შეგრძნება იყო, რომ ბანკები ყიდნენ პროდუქტებს და ყიდნენ როგორც სასესხო, არასასესხო პროდუქტებს. მე ვფიქრობ, ეხლა კლიენტები განვითარდნენ და ბანკებისგან ელოდებიან უფრო სტრატეგიული პრობლემების და გამოწვევების გადაწყვეტას და მე ვფიქრობ, ალბათ ბანკის დიდი უპირატესობის ასე ვთქვათ მოპოვება შეიძლება კლიენტებს თუ დავეხმარებით ასეთი სტრატეგიული ასე ვთქვათ პრობლემების გადაწყვეტაში და მათ დასში თუ შევძლებთ ასე ვთქვათ დიდი როლის მიღებას როგორც დაფინანსებაში, აგრეთვე რჩევაში სწორი სტრატეგიული მიმართულების განვითარებისთვის. ეს იქნება თქვენი ამოცანა ამ თანამდებობაზე ყოფნისას? ერთ-ერთი ალბათ ბევრი სხვა ამოცანებისგან. კიდევ რა ამოცანები გაქვთ? კიდე აი თქვათ გოგამ როგორც თქვა, ალბათ ჩვენი ეკონომიკის ერთ-ერთი ძირითადი მამოძრავებელი ასე ვთქვათ, დრაივერი ასე ვთქვათ არის საშუალო და მცირე ზომის კორპორატიული კლიენტები. TBC ბანკი ისტორიულად აკეთებდა ფოკუსირებას როგორც მსხვილ კლიენტებზე, აგრეთვე საშუალო ზომის კლიენტებზე, აგრეთვე ალბათ მოკლე ხანია, რაც მოკლედ უფრო მეტი ფოკუსირებას ვაკეთებთ რეგიონზე, რეგიონში ყავს
სრულფასოვანი კორპორატიული გუნდი, რომელიც ძირითად და მხოლოდ ფოკუსირებას აკეთებს რეგიონზე, ალბათ ეგ არის და კიდე რაც იქნება ალბათ ერთ-ერთი გამოწვევა არის ინოვაციური საკრედიტო და არასაკრედიტო პროდუქტების შეთავაზება ჩვენი კლიენტებისთვის, რაც როგორც ვახსენე, დაეხმარება გრძელვადიანი სტრატეგიული, ასე ვთქვათ, პრობლემების გადაწყვეტაში. თქვენ როგორ უყურებთ? წეგან ვახსენეთ, რომ კვარტლებს თუ შევადარებთ პირველ კვარტალს და 2018 წლის პირველ კვარტალს ზრდა საკმაოდ შთამბეჭდავია პროცენტულ მაჩვენებლებში. თქვენი სამიზნე რა შეიძლება იყოს? რამდენით ფიქრობთ, რომ TBC შეუძლია გაზარდოს პორტფელი, რომელიც თქვენ ჩაგბარდათ დაახლოებით 9 წლის წინ? დიახ, მე უბრალოდ გეტყვით ფაქტებს, ახლა სიმართლე საქართველოს პოტენციალის გათვალისწინებით ვერავირებ, ალბათ, ვთქვათ, წინა კვარტალთან შედარებით TBC გაიზარდა დაახლოებით 900 მილიონით 2018 წლის წინა კვარტალს რო შევადაროთ, ამ კვარტალში კორპორატიული ბიზნესი გაიზარდა დაახლოებით 200 მილიონამდე და ვფიქრობთ, როგორც წესი, ახლა როგორც თქვენც კარგად ალბათ მოგეხსენებათ, პირველი კვარტალი შედარებით აქტიური არ არის და მოლოდინი გვაქვს, რომ შემდგომი კვარტლები უფრო აქტიური და უფრო საინტერესო იქნება ჩვენთვის. გადამოგა თქვენთან შევაჯამებ. ან 2019 წლის ფინალისათვის გეგმის შესრულება დაახლოებით როგორი უნდა ჰქონდეს TBC-ს? თქვენ რაზე გაქვთ გათვლა და ამბიცია? ჩვენი გეგმა მხოლოდ ციფრებზე არ არის დაყრდნობილი და ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ პარტნიორებთან ვიყოთ ახლოს და მათთან ერთად გავაკეთოთ მნიშვნელოვანი ტრანზაქციები. ერთ-ერთი საგულისხმო სხვათა შორის სურათი ჩვენ ბოლო ერთი კვირის წინ დავინახეთ სასესხო კაპიტალის ბაზრებზე რაც ხდება, რაც საბანკო სექტორში მხოლოდ მინიმალურად აისახება. სასესხო კაპიტალის ბაზარი წინა წელს 2018-ში გაიზარდა დაახლოებით 550 მილიონით. აქედან საბანკო სექტორში მხოლოდ მცირე ნაწილი არის მოქცეული, მაგრამ ქართულ კომპანიებს მიეცათ საშუალება, რომ გასულიყვნენ კაპიტალის ბაზრებზე და უფრო დივერსიფიცირებული დაფინანსების წყაროები მიმოიხილათ. 550 მილიონი უკვე ედრება ფაქტურად კორპორატიული ბიზნესის და ქვეყანაში და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ხელშეწყობით ამაში TBC ბანკს 55% აქვს უკვე სასესხო კაპიტალის ბაზრების ტრანზაქციებში. ჩვენ ვაძლევთ საშუალებას ბიზნესებს ჰქონდეთ ალტერნატიული დაფინანსების წყარო. აი ეს არის ერთი კარგი მაგალითი, სად გვინდა ჩვენ დაპოზიციონირდეთ და ძალიან გვინდა, რომ ეს წელი იყოს ჩვენ რამოდენიმე მნიშვნელოვან პარტნიორთან სტრატეგიული გადაწყვეტილებების ხელშემწყობი წელი ჩვენი მხრიდან და ჩვენ გვაქვს რამოდენიმე პროექტი, რაც დარწმუნებული ვართ, ჩვენ რო წლის მეორე ნახევარში დავაანონსებთ, სადაც ერთობლივი მუშაობით ცნობილ კომპანიებს ექნება რაღაც გარღვევა გაზრდა. ვისაც მიღებული პირობა არის, შესაძლოა რამდენიმე კომპანიას აუცილებლად გვექნება შესაძლებლობა, რომ ახალ პროდუქტებთან დაკავშირებით მათ შესახებაც ვისაუბროთ. ძალიან დიდი მადლობა და წარმატება მიდაგისურვოთ და რა თქმა უნდა ველოდები კომპანიების კონკრეტულ სახელებს, რომლებიც ამ ფორმით იქნებიან თქვენი თანამშრომლები და თავის მხრივ თვითონ მიიღებენ განსხვავებული ფორმით დაფინანსებას, რომელიც მისცემს შესაძლებლობას კიდევ უფრო გავითარდნენ. მადლობა ძალიან დიდი სტუმრობისათვის. გოგა თხელიძეს, TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილეს და ლევან შავკაციშვილს, TBC ბანკის კორპორატიული კლიენტების მომსახურების დეპარტამენტის უფროს მასპინძლობდით საქმე დილის ეთერში. ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ, კიდევ ერთი ინფორმაცია გვაქვს დილის მაყურებლისათვის. 31 მაისიდან თამბაქოს ბიზნესისათვის ახალი ვალდებულება ამოქმედდება, რომლის მიხედვითაც მწარმოებლები და იმპორტიორები ვალდებულები ხდებიან პროდუქტის სარეალიზაციოდ გატანამდე ნაწარმის შემადგენლობის შესახებ ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაცია 3 თვით ადრე წარუდგინონ. დარღვევის შემთხვევაში კი მწარმოებლები 5000 ლარით დაჯარიმდებიან. ახალი ვალდებულების დეტალებს თათია ჩაფიჩაძე არკოდა და მოდით ნახოთ როგორი არის შედეგი. 31 მაისიდან თუთუნის, ელექტროსიგარეტის ან სხვა ნებისმიერი სახის თამბაქოს პროდუქტების სარეალიზაციოდ გატანამდე 3 თვით ადრე მწარმოებლებმა თამბაქოს ნაწარმის შემადგენლობისა და მისი ქიმიური დანამატების შესახებ ჯანდაცვის სამინისტროში ყველა ინფორმაცია უნდა წარადგინონ. მსგავსი ინფორმაციის წარდგენა ბიზნეს სექტორს ქვეყანაში შემოტანილ ყოველ ახალ ნაწარმზე მოუწევს. ვალდებულებების შეუსრულებლობის შემთხვევაში კი კანონით გაწერილი საჯარიმო სანქციები ამოქმედდება. British American Tobacco-ს კორპორაციული დირექტორი აცხადებს, რომ ვალდებულებებს რეალური ეფექტი ვერ ექნება, ვინაიდან ქვეყანაში არ არსებობს ლაბორატორია, რომელიც წარმოდგენილი დოკუმენტაციის ნამდვილობაში ამოწმებს. ერთი კონკრეტულ ბრენდზე ჩამონათვალი რაც არის ამ ინგრედიენტების არის 157 ფურცელზე. ეს 157 გადავამრავლოთ ახლა 20-ზე, მივიღებთ რაღაც საშინელ და 7000 თუ რაღაც ის ვთქვათ გვერდზე არის საუბარი, რომელიც ჩვენ უნდა წარვადგინოთ ჯანდაცვის სამინისტროში და მიზანი რა არის, რომ იმ კონკრეტულ ჩამონათვალს, რომელიც აი ამ ეს ვთქვათ 7000
2000 გვერდზე არის მოცემული, ისინი გადაამოწმებენ. სამწუხარო რეალობა ზუსტად არის ის, რომ საქართველოში არ არსებობს არათუ ამ ინგრედიენტების ჩამონათვლის გადამოწმების საშუალება, არამედ არ არსებობს კონკოლებზე არსებული ტარნიკოტინი და CO, რაც არის დატანილი, ან მყუთავიანი ნიკოტინის შემცველობა, ზღვრული ოდენობა, რომელიც 10 მილიგრამზე მეტი არ უნდა იყოს, იმის გადამოწმებელი არანაირი ლაბორატორია. ბიზნეს სექტორს თამბაქოს ნაწარმის შემადგენლობის შესახებ დოკუმენტაციის წარდგენის ვალდებულება უკვე წლებია აქვს. თუმცა GTI კავკასუსის წარმომადგენლებისთვის ბუნდოვანია, რას ემსახურება 3 თვით ადრე თითოეულ ახალ პროდუქტზე დეტალური ინფორმაციის წარდგენა. ცოტა გაუგებარია ჩემთვის ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ თვისობრივად არაფერი არ იცვლება. იგივე ევროკავშირის მაგალითი რო ავიღოთ, იქაც დამკვიდრებული პრაქტიკაა, რომ ყველა კომპანია, ვინც წარმოდგენილია ბაზარზე, წელიწადში ერთხელ აგზავნის შესაბამის ანალოგიურ ინფორმაციას შესაბამის უწყებებში. ჩვენთანაც ეს პრაქტიკა დანერგილი იყო, საკმაოდ ნორმალურად ფუნქციონირებდა, ესე რომ აქამდე ვაგზავნიდით და პრობლემა არავის არ შექმნია. როდ დამატებით კიდე ერთხელ ბერკეტი გაჩნდა, რომ 3 თვით ადრე რაღაცა დამატებით საქაღალ და სამუშაო შეიქმნება. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრში განმარტავენ, რომ ბიზნეს წარმომადგენლებს ერთი სახეობის პროდუქციაზე დოკუმენტაციის წარდგენის ვალდებულება მხოლოდ ერთხელ ექნებათ. რაც შეეხება გადამოწმების მექანიზმებს, როგორც არაგადამდებ დაავადებათა დეპარტამენტის უფროსმა ლელა სტურუამ განაცხადა უწყება მიმდინარე წლიდან შემთხვევითი შერჩევის პრინციპით ბაზარზე მოხვედრილი თამბაქოს ნაწარმის 10%-ს ევროკავშირის ქვეყნებში მდებარე სხვადასხვა ლაბორატორიებში გადაამოწმებს. ესე არ არის, რომ ინდუსტრია გვაწოდებს და ეს მის მიერ შეთხზულია, ასე ვთქვათ, არის ჩამონათვალი ლაბორატორიებისა, რომელსაც ქვეყანა ინდობა სხვადასხვა მიმართულებით და მათ შორის თამბაქოსთან დაკავშირებითაც ეს არის ევროკავშირის აკრედიტაციის მქონე ლაბორატორიები, რასაც ვენდობით. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ამ ლაბორატორიებს ვენდობით, გარკვეული 10% იმ შემოტანილი ინფორმაციისა გადამოწმდება სხვა ლაბორატორიებში. შემთხვევითად შერჩევით არა გამიზნულად რომელიმე ბრენდი ან კომპანია, არამედ შემთხვევითად სხვადასხვა კომპანიის სხვადასხვა პროდუქცია იქნება შემოწმებული. ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის თანახმად ბაზარზე განთავსებამდე არაუგვიანეს 3 თვისა ფილტრიანი და უფილტრო სიგარეტებისაგან გამოფრქვეული ნივთიერებების გაზომვის სტანდარტების შესაბამისად ჩატარების დამადასტურებელი დოკუმენტაციის წარმოუდგენლობა და თამბაქოს ნაწარმის ინგრედიენტების თაობაზე ინფორმაციის წარმოუდგენლობა მწარმოებლის 5000 ლარით დაჯერიმებას გამოიწვევს. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. PSP-ში აქცია ვინის ფაფებზე დაბრუნდა. შეიძინეთ 100%-ით ნატურალურ რძეზე დამზადებული ვინის 2 ფაფა და მიიღეთ მესამე საჩუქრად. ასევე საუკეთესო ფასი ვინის რძეზე. მხოლოდ 12 ლარად და 80 თეთრად. ჰიპის 2 ფაფის შეძენისას მიიღეთ კიდევ 2 ფაფა საჩუქრად. ჰიპის 2 პაუჩის შეძენისას მესამე საჩუქრად. დასაჩუქრით ნუტრილაკის ნებისმიერი პროდუქტის შეძენისას და მიიღეთ 2 ცხობილა, როცა გავიზრდები. PSP. ყველაფერი საუკეთესო ბავშვებს. შენს გახდი ჩვენი ბინადარი.
ფრთხილისა და კანის სოკოს სერიოზული პრობლემაა. სტიბერილის ხსნარი ღრმად აღწევს ფრთხილსა და კანში, ანადგურებს სოკოს, ამცირებს ანთებას, ხსნის ქარილს. სტიბერილი ჯანმრთელი ფრთხილებისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდით მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გამოიწერე სასურველი ნივთი ამერიკიდან და დააგროვე ბონუს ქულები. ამანათის მიღება შეგიძლია მთელი საქართველოს მასშტაბით. Maleo G, ჩვენთან ერთად შოპინგი უკეთესია. თქვენს კარგ განწყობას ალერგია აფერხებს, ცემინება, ქავილი, სურდო, ცრემლდენა. PSP-სთან ერთად ალერგიის დამარცხება მარტივია. მხოლოდ PSP-ში ალერგიის საწინააღმდეგო მედიკამენტები ყველაზე დაბალ ფასად. PSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი. 31 მაისი თბილისის საკონცერტო დარბაზი. ფონდი კეთილსოფელი წარმოგიდგენთ საქველმოქმედო კონცერტს. პირველად საქართველოში ბრიტანული ჯგუფი აბბა მანია, რომლის რეპერტუარშია ლეგენდარული აბბას დაუვიწყარი ჰიტები. შემოსული თანხა მოხმარდება ბათუმში სიკეთის სახლის მშენებლობას. ოქროს სპონსორი ტურისტული კომპანია ვანდერლენდი. საინფორმაციო მხარდამჭერები: TV პირველი, რადიო ფორტუნა პლუსი, ავტორადიო. ბილეთები იყიდება ტიკეტ ჯიზე და ივენთი კაზე. 31 მაისი თბილისის საკონცერტო დარბაზი. ჯგუფი აბბა მანია. იგრძენით ნარჩევი მარცვლების მაგია. ყავაში ყველაზე მნიშვნელოვანი მისი შიგთავსია. შეიცანით იაკობსის არომაგია. მოგწინდა? ტიროლი. აღავთო ანებს გემოთი. რამდენ ხანს შეიძლება გაგრძელდეს სიგრილის გემო? 60 წუთი, მთელი 60 წუთი. დახტის სიახლეს, ტიროლის 60 წუთი. ახალი ხანგრძლივი სიგრილე. გასინჯეთ ინოვაციური იაკობს სამიერთში გრანულებიანი ყავით. ნარჩევი მარცვლების მდიდარი არომატი და ნაღების გემო მოსახერხებელ მიქსის ფორმატში. მდიდარი არომატი და ნაღების გემო. ეწვიეთ ევროპული ცივილიზაციის აკვანს, მზის, ზღვის და სიყვარულის კუნძულ კრეტას. აქ თქვენ გელით დაუვიწყარი ემოციები, ულამაზესი სანაპიროები და აქტიური ღამის ცხოვრება. გეძლევათ უნიკალური შანსი ერთდღიანი ექსკურსიით მოინახულოთ კუნძული სანტორინი. 64 დედამიწაზე, თეთრი შენობებით, ლურჯი გუმბათებითა და ფირუზის ფერისხმით. დაუვიწყარი 10 დღე კუნძულ კრეტაზე, 995 ლარიდან. პირდაპირი რეისები 17 ივნისიდან თბილისი ჰერაკლიონი. ავიაკომპანია ელინეარით. მუზენიდის ტრეველი. მთელი საბერძნეთი მხოლოდ თქვენთვის. სოფლის ნობათის რძე და მაწონი დამზადებულია საღირძისგან სპეციალურად ბავშვებისთვის 1 წლიდან. სოფლის ნობათის აბავშვო, ბუნებრივი სარგებელი ყველაზე პატარებისთვის. პირველი ლიცენზირებული ქართული პროდუქტი ბავშვებისთვის. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ღრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებელ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ღრუს ჯანმრთელობისთვის. ბინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გსმენია? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენ გემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჩი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად.
გაქვს ქერადმა ან წაბლისფერი, ჟღალიან თუნდაც ჭაღარა. მნიშვნელობა არ აქვს როგორი თმა გაქვს. PSP-ში ჯანსაღი და მძინვარე თმის აქცია დაიწყო უფროსებისა და ბავშვებისთვის. მიიღეთ 50%-ამდე ფასდაკლება შამპუნებზე, ბალზამებზე, ნიღბებზე, სპრეიზე, მშრალ შამპუნებზე, ზეთებსა და საღებავზე. PSP ჯანსაღი თმის ექსპერტი. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. დიდი ამბებია ბრიტანეთში. ტერეზა მეი მიდის და ამავე დროს ბრიტანეთში გამართულ ევროპარლამენტის არჩევნებში ბრექსიტის პარტია იმარჯვებს. წინასწარი შედეგების მიხედვით ევროპარლამენტში ყველაზე დიდ ბლოკად კვლავ მემარჯვენე ცენტრისტული ევროპული სახალხო პარტია რჩება. შედეგები გააუმჯობესეს ლიბერალურმა და მწვანეთა პარტიებმა, ასევე ნაციონალისტურმა პარტიებმა. შედეგების თანახმად სახალხო პარტიას კოალიციის შესაქმნელად მხოლოდ სოციალისტურ და დემოკრატიულ ბლოკებთან თანამშრომლობა აღარ ეყოფა და ლიბერალური და მწვანე პარტიების მხარდაჭერაც დასჭირდება. მოკლედ, საინტერესო დროა ევროპაში და რატომ ამისთვის მსოფლიო როგორც ასეთი ყველაზე კარგი მოპასუხეა, რომელიც ტრადიციულად თავს მომდევნო რამდენიმე წუთით ბუკა პეტრიაშვილის დახმარებით საქმიანი დილის ეთერში მოიყრის. ბუკა, დილამშვიდობისა. დიდი ამბები იყო მართლა გასული ერთი კვირის განმავლობაში ყველაფერმა ერთიანად მოიყარა თავი მეგობრებო. ნამდვილად ეს ამბები ეხანენელა რა თქმა უნდა კიდევ ახალ ფაზაში გადადის და კრებს ახალ ძალებს, მაგრამ არჩევნებმა ევროპარლამენტის არჩევნებმა დაგვანახა რეალურად ის რაზეც იყო მანამდე საუბარი ნაციონალისტური და პოპულისტური ძალების მოღონიერება, ესე ვთქვათ, იტალიელი ფრანგი ნაციონალისტების საგრძნობი ზრდარი, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მათ უპირატესობის მოპოვება შეძლეს, მაგრამ აი მნიშვნელოვანი ზრდა აქვს, როგორც სალვინის, მატეო სალვინის, ისე მარინ ლეპენს, რომელმაც სხვათა შორის საფრანგეთში აჯობა მოქმედი პრეზიდენტის პარტიას წინ რესპუბლიკა. ამავე დროს წინ რესპუბლიკა გახდა ნაწილი ლიბერალურ-დემოკრატიული ალიანსის, რამაც უზრუნველყო ის, რომ ალდეს ამ ლიბერალურ-დემოკრატიული ძალების ალიანსს ევროპარლამენტში უკვე ექნება 108 ადგილი. აქტუალური იყო ერთმნიშვნელოვნად მწვანეთა პარტიის წინსვლა და თემები, რომელიც ეხება ეკოლოგიას, თემები, რომელიც ეხება კლიმატურ ცვლილებებს, ეს განიხილებოდა ისედაც მანამდე, რომ ევროპაში პირველ სამეულში იყო მიგრაციის საკითხთან ერთად და ეკონომიკის საკითხთან ერთად ეკოლოგიური პრობლემები, გარემოს დაცვის საკითხი და ეს აისახა კიდეც პარლამენტში. ამის შემდგომ და რა თქმა უნდა, როგორც აღნიშნე, ფიასკო კონსერვატორების და ლეიბორისტების დიდ ბრიტანეთში ბრექსიტის პარტიამ საოცარი წინსვლა განახორციელა, გაიმარჯვა საერთოდ თვითონ ბრექსიტის პარტიამ დიდ ბრიტანეთში 31.4% აიღო და სერიოზულად იქნება წარმოდგენილი 31 ოქტომბრამდე. ეს ის ვადა არის, როდესაც უნდა დასრულდეს დიდი ბრიტანეთის ევროპარლამენტში, ევროპულ სტრუქტურებში და ევროკავშირში ყოფნა, რის შემდეგაც ეს მანდატები უკვე უნდა გადაუნაწილდეს სხვა ქვეყნებს და მათ შესაბამის კანონმდებლებს. ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ცხელი საკითხი, რომელიც დგას ევროპელების წინაშე, ეს არის ევროპის ხელმძღვანელ უმაღლეს თანამდებობებზე შერჩევა კანდიდატების. ევროპის სახალხო პარტიას, რომელმაც მაინც ყველაზე მეტი მანდატი აიღო, ეს არის 178 მანდატი, მას აქვს ევროპარლამენტში არსებული წესის და კანონის მიხედვით მოწინავე კანდიდატის დასახელების უფლება, ეს არის მანფრედ ვებერი, გერმანელი, რომელსაც მხარს უჭერს ანგელა მერკელი, აქვს ევროპის სახალხო პარტიაში მხარდაჭერა, მაგრამ არ აქვს ისეთი მასიური მხარდაჭერა, რომელიც მას სჭირდება
საბოლოო გამარჯვებისთვის. მაგალითად, ემანუელ მაკრონი, საფრანგეთის პრეზიდენტი, უწევს რეკომენდაციას და უჭერს სერიოზულად მხარს მიშელ ბარნიეს, რომელიც იყო ბრექსიტის საკითხებში მთავარი მომლაპარაკებელი, რომელსაც აქვს აღმასრულებელ ხელისუფლებაში, ევროკომისიის აღმასრულებელ ხელისუფლებაში საქმიანობის დიდი გამოცდილება. ისევე როგორც სხვა კანდიდატებს, პროგრესული სოციალისტების და დემოკრატების ალიანსს ყავს თავისი პირველი ვიცე-პრეზიდენტი ევროკომისიის ჰოლანდიელი ფრანკ ტიმერმანსი, რომელიც არის ძალიან გამოცდილი დიპლომატი, იყო ჰოლანდიის საგარეო საქმეთა მინისტრი, მნიშვნელოვან მიმართულებებს ხელმძღვანელობს ევროკომისიაში და არის მართლაც ძალიან სერიოზულად ჩართული და სერიოზული კანდიდატი იმისათვის, რომ იყოს წარდგენილი და ასევე არის სახელდება დანიელი პოლიტიკოსი მარგრეტ ვესტაგერი, რომელსაც ასევე წარმოადგენენ მემარცხენე ყაიდის ლიბერალური პარტიები და უჭერენ აქტიურად ხარს. აი ძირითადი ბრძოლა შეიძლება ესე ითქვას ამ კანდიდატურების და ევროკომისიის პრეზიდენტის კანდიდატურის ირგვლივ წარიმართება. ჟან-კლოდ იუნკერს, მოქმედ პრეზიდენტს აქვს 1 ნოემბრამდე უფლებამოსილება, რა ხდება ამ ხნის განმავლობაში, ესე იგი შემდეგი 1 თვის განმავლობაში დონალდ ტუსკი, ევროკავშირის საბჭოს პრეზიდენტი, აწარმოებს მოლაპარაკებებს ყველა მხარეებთან. გუშინ გვიან სადილზე ევროკავშირის ლიდერები შეთანხმდნენ, რომ დონალდ ტუსკი შეიმუშავებს ერთგვარ პაკეტს შეთავაზებების, შეიძლება ანუ პაკეტში იყოს განხილული ევროკომისიის პრეზიდენტის, ევროპარლამენტის პრეზიდენტის და უმაღლესი წარმომადგენლის საგარეო და უსაფრთხოების საკითხებში. ევროპარლამენტის თავმჯდომარე პრეზიდენტი და უმაღლესი წარმომადგენელი ორივე იტალიური წარმოშობის არიან. არ არის მაინდა-მაინც მაღალი მოლოდინი, რომ იტალიელებივე ჩაანაცვლებენ, იმიტომ რომ მთელ რიგ საბიუჯეტო დეფიციტზე სერიოზული ურთიერთდაპირისპირებაა შიგნით იტალიის მმართველ ძალასა და ევროკომისიას შორის, ასე რომ აი ამ დასახელებულ კანდიდატებთან ერთად ასევე მაგალითად ტიმერმანსი შეიძლება განხილულ იქნას როგორც ევროკომისიის პრეზიდენტის კანდიდატურად, ისე შეიძლება განხილულ იყოს როგორც უმაღლესი წარმომადგენელი, ასევე უნდა შერჩეულ იქნას ევროკავშირის ევროპის ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელი. იმას თავისი ცალკე რეგულაციები აქვს. ამჟამად მისი ხელმძღვანელი არის გერმანული წარმოშობის და გერმანელებს ანგელა მერკელს გერმანული წარმოშობის უკაცრავად თავის ფინანსთა მინისტრის მხარდაჭერა აქვს ღიად დაფიქსირებული, რათა იყოს შემდეგ არჩეული ცენტრალური ბანკის პრეზიდენტის თანამდებობაში. ერთობლიობაში რომ შევაჯამოთ და შევაფასოთ ეს ყველა პირდაპირ მიანიშნებს იმაზე, რაზეც ანგელა მერკელმა მაგალითად ღიად თქვა კრისტიან ამანპურისთვის მიცემულ ინტერვიუში, რომ შავი ძალების მოზღვავებას და მოძალებას აქვს ადგილი და ლიბერალური დემოკრატია საფრთხეშია. შავ ძალებში ბუნებრივია გულისხმობდა პოპულისტებს, ნაციონალისტებს, რომლებიც აღვივებენ თავის მხრივ გარკვეულწილად აღვივებენ თემებს მიგრაციასთან დაკავშირებულს, თემებს ანტისემიტიზმთან დაკავშირებულს და თქვა კიდეც რომ ახლა ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი თემა, რომელიც ევროპარლამენტში მთავარი და მნიშვნელოვანი გამოწვევები იქნება მათ წინაშე, რომელზეც უნდა იმუშაონ. ამ მიმართულებით, როგორც ხედავთ, მაინც ევროპამ მნიშვნელოვანი სიტყვა თქვა. პირველი და უმთავრესი ის უნდა მეთქვა, რომ ყველა წინა არჩევნებთან შედარებით 2019 წლის ევროპარლამენტის არჩევნებს 79 წლის მერე სარეკორდო მაჩვენებლის დემონსტრირება მოახდინა, 52%-ამდე ამომრჩეველი მივიდა, რაც ნიშნავს 225-230 მილიონ ამომრჩეველს, რაც ძალიან კარგი მაჩვენებელია და შედეგი. ნაწილმა დააფიქსირა თავისი მზაობა ევროპული მომავლისთვის და მხარდაჭერა ევროპული მომავლისთვის და ნაწილმა კი დააფიქსირა ევროსკეპტიკური განწყობების მიმართ საკუთარი პოზიციონირება. ამ შემთხვევაში რეალურად უკვე ცხადია, რომ ევროპარლამენტს, ისევე როგორც სხვათა შორის ადგილობრივ პარლამენტებს, ევროპარლამენტს მოუწევს
იდეოლოგიური ასთა უთანხმოების გვერდზე გადადება და ერთმანეთთან პოზიციონირება, რომ გადაწყვეტილებებამდე მივიდნენ, თორე შეიძლება ფუნქციონირების პრობლემაც შეექმნათ. ევროპარლამენტის გარეთაც საინტერესო მოვლენებია ხო ევროპაში, ავსტრია, საბერძნეთი, რა ხდება ამ ქვეყნებში აი ამ ერთი კვირის განმავლობაში, თქვათ. ავსტრიაში ავსტრიის და საერთოდ გლობალური პოლიტიკის ამომავალ ვარსკვლავს ყველაზე ახალგაზრდა კანცლერს და ყველაზე ახალგაზრდა მთავრობის ლიდერს 32 წლის ასაკში სებასტიან კურცს უნდობლობა გამოუცხადა პარლამენტმა ოპოზიციურმა ძალებმა, რომლებმაც გარკვეული ბოიკოტი მოახდინეს, იმიტომ რომ ულტრამემარჯვენე თავისუფლების ავსტრიული თავისუფლების პარტიამ ყველა თავისი მინისტრი გამოიყვანა არსებული მინისტრთა კაბინეტიდან, კოალიცია დაიშალა და შეუერთდა სოციალ-დემოკრატებს უნდობლობის გამოცხადებაში. აქ შეიძლება ითქვას პირდაპირ, რომ დღეის მდგომარეობით და ევროპარლამენტის არჩევნების მიხედვით სებასტიან კურცი მაინც მყარად დგას თავის პოლიტიკურ ნიადაგზე და ახლო მომავალში, ანუ სექტემბერში დაგეგმილ ადამდელ არჩევნებში დღევანდელი მონაცემები და დღევანდელი გადმოსახედიდან ის მაინც გაიმარჯვებს, შესაბამისად ის იქნება, მისი პარტია იქნება ის ძალა, რომელიც განსაზღვრავს კოალიციაში სხვა პოლიტიკურ ძალასთან შესაძლო კოალიციის შემადგენლობას. რაც შეეხება საბერძნეთს, მიუხედავად იმისა, რა თქმა უნდა, რომ ალექსის ციპრასი, საბერძნეთის მოქმედი პრემიერ-მინისტრი, მართლაც ისტორიაში შევიდა პრესპას შეთანხმების გაფორმებით ჩრდილოეთ მაკედონიასთან დაკავშირებით, როგორც ჩანს, ბერძენმა ამომრჩეველმა მას ეს არ აპატია, მას ეს არ გაუტარა და ევროპარლამენტის არჩევნებში მან 9%-ით წააგო ახალი დემოკრატიის პარტიასთან, ოპოზიციურ პარტიასთან 9%-ით წააგო, მან დაუყოვნებლივ განაცხადა ვადამდელი არჩევნების ჩატარების თაობაზე, სავარაუდოდ ეს ზაფხულის პერიოდში იქნება, ასე რომ ცხელი ზაფხული ექნებათ ევროპელებს, ცხელი ზაფხული ექნებათ ბრიტანელებს, იმიტომ რომ 7 ივნისს ტერეზა მეი გადადგება უკვე ფორმალურად კონსერვატიული პარტიის თავმჯდომარის პოზიციიდან და 21 ივლისამდე უნდა შეთანხმდეს და დამტკიცდეს დიდი ბრიტანეთის ახალი პრემიერ-მინისტრი. ძალიან მაღალი ალბათობით დიდ ბრიტანეთში იქნება არჩევნები, იმიტომ რომ ასეთ ვითარებაში და ასეთ მდგომარეობაში და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო ის, რაც ბლოგში წერია, რომ დღეს არავინ არავის არ უსურვებდა ნამდვილად ბრიტანეთის ყველაზე ერთ-ერთი არასასურველი პოზიცია და თანამდებობა. იქ პრეტენზიას აცხადებს ამბიცია აქვს ბორის ჯონსონს, ყველასთვის ცნობილს ქვეყნის გარეთაც, ქვეყნის შიგნითაც, სხვა რამდენიმე მინისტრის არის ყოფილი კონსერვატორების მხრიდან წარმოდგენილი, ასე რომ ბორის ჯონსონს ყველაზე მეტი უპირატესობა აქვს, ყველაზე უფრო მეტად მის სასარგებლოდ იხრება ექსპერტული სამყაროც, მაგრამ მოვლენებს არ უნდა გავასწროთ, იმიტომ რომ ამოუცნობია ნამდვილად პოლიტიკაში, ისევე როგორც ამოუცნობია რა შეიძლება მოისმინო ამ იაპონიაში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ტვიტერიდან უფრო ზუსტად ძალიან საინტერესო და ძალიან რთულად ვითარდება აქ ურთიერთობები და ურთიერთდამოკიდებულება. ყველაფერი დაიწყო იმით, რომ ჩრდილოეთ კორეის ლიდერმა კიმ ჩენ ინმა ძალიან დაბალი შეფასება მიცა პრეზიდენტობის კანდიდატ ჯო ბაიდენს, მას დაბალი IQ-ს ჰქონია, ციტირებ, იდიოტი უწოდა, რასაც მხარი აუღა დონალდ ტრამპს და თქვა, რომ მე ვთქვი, რომ ეს არის მძინარე დაბალი IQ-ს ჰქონე ინდივიდი. და მე ხომ არ მიხსენებია ის სიტყვა, რომელიც ახსენა კიმ ჩენ ინმა და ამ შემთხვევაში სხვათა შორის ექსპერტთა დაკვირვებით ორივე მხარე იგებს ამ ურთიერთდაპირისპირებიდან ბაიდენის გუნდმაც ეგრევე უპასუხა, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, რომ ქვეყნის პარგლებს გარეთ ისეთ ადამიანთან შეამხანაგება და დამეგობრება, როგორიც არის კიმ-კლელი დიქტატორი კიმ ჩენ ინი და ამ ტვიტერის გამოქვეყნება მემორიალურ დღეზე ეს არის ყველა ზღვარს
ვარს ქვემოთ და ყველას ვარს მიღმა. ორი სიტყვით უშუალოდ ტრამპის ვიზიტს რაც შეეხებოდა იაპონიაში, იაპონიისთვის მშვენიერი იყო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სინძო აბესაც იაპონიის პრემიერ-მინისტრს აქვს თავისი ახლო მომავალში არჩევნები, მას ჭირდებოდა უსაფრთხოების თემატიკაში ვიზუალურად, ოპტიკურად, ესე ვთქვათ, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მხარდაჭერა, იყო გოლფის თამაშიც, იყო სამხედრო საზღვაო ძალების ხომალდზე ვიზიტი, რომელიც ძალიან მოდერნიზებულია და რომელსაც შეუძლია F-35-ების აფრენაც, რომლის შეძენასაც აპირებს იაპონია, მაგრამ არ შედგა მოლაპარაკება სავაჭრო ომთან დაკავშირებით, იმიტომ რომ სავაჭრო ტარიფებთან დაკავშირებით ვარაუდობენ, რომ ეს ყველაფერი მასში არის ჩინეთთან, თუმცა მოსალოდნელია ასევე, რომ ზაფხულის ბოლოს აგვისტოსთვის იაპონური ავტომწარმოებლებისთვის კარგი სიახლეები იქნება, ეს ტარიფები მოიხსნება, შეთანხმება შედგება და ეს უკვე ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება იაპონია ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობებში. და აუცილებლად უნდა გამოგვჩნდეს ის შეხვედრა, რომელიც ქართველი სუმოისტის მონაწილეობით შედგა, რომელმაც ყურადღება ჩვენი და არა მხოლოდ ჩვენი უკვე მიიქცია. ნამდვილად საინტერესო ვიზიტი იყო, თუნდაც მხოლოდ ამ ნაწილში და კიდევ უფრო მეტად საინტერესო ყველა იმ მიმართ. იმდენი ვიძახეთ, სუმოში სუპერფინალში არის სუპერფინალში კი მივიდა თავისით და თავისი ჩვენი სუმოისტის საამაყო სუმოისტის არაჩვეულებრივი შეხვედრა იყო ჩვენთვისაც განსაკუთრებით საინტერესო. საინტერესო ამბები არის და დარწმუნებული ვარ, რომ ერთ კვირაში კიდევ უფრო საინტერესო სიახლეებით დაგვიბრუნდებით. ალექსი პეტრიაშვილი BMG-ის საერთაშორისო მიმოხილველი იყო ჩვენთან ერთად. ახლა წინ სარეკლამო პაუზა გულდება და შემდეგ სტუმართან ერთად გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. ჰიპერმარკეტების ქსელი მოდუსი, ყველა საერთაშორისო ბრენდი და შიდა წარმოების სამშენებლო, სარემონტო მასალები ერთ სივრცეში, სრული ასორტიმენტი ავეჯის, შპალერის, საღებავების, სველი წერტილების, ჭურჭლის და სხვა უამრავი პროდუქტის კატეგორიიდან. ჩვენ გაძლევთ ფასისა და ხარისხის გარანტიას. დაგვიკავშირდით 2060101 modus.com.g. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისაა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღიც იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი, ბრენდი, რომელსაც ვენდობი. ფინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გსმენია? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია, არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჯი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. 11 ივნისი ოპერისა და ბალეტის თეატრი რადიო ჰოლდინგი ფორტუნა წარმოგიდგენთ წლის მთავარ მუსიკალურ მოვლენას ოქროს ტალღა სპეციალური სტუმარი მარკ მარტელი ეძღვნება Queens ბილეთები იყიდება TKG-ზე და თეატრის სალაროში გჭირდება სახურავი გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება ენდე ლიდერებს გადახურე და დაივიწყე პრობლემები მონტერეი ლუქსი კაიროს ქუჩა 42 მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც
და შუაღამით კონკია სეტლმა ყველის ფორმა მიიღო. საუზმე თუ შეიძლება. ყველის? უფრო სწორად გოგრის, როდესაც მას გამოეკიდა პრეზიდენტი. ვინ პრეზიდენტი? ჯადოსნური, დნარიყვალი პრეზიდენტი დამზადებულია უგემრიელესი ნაღების ყოლისა და ხაჭოსგან, რომ თქვენი ყოველი დღე დაიწყოს. ჯადოსნურად. დნარიყვალი პრეზიდენტი, შეხედეთ ცხოვრებას მადიანა. როგორ გაიჟღერებს წვეულება? დამოკიდებულია მხოლოდ შენზე და ლეისზე. რადგან რამდენი მუსიკალური ჟანრიცა, იმდენი მრავალფეროვანი გემო არსებობს ლეისის. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. კაპიპალპი, ფორთოხლის და მხიარულების გემო. ძველად მაიასტომებს მზის შეგროვება შეეძლოთ. ამიტომ ისინი ყოველთვის კარგ განწყობაზე იყვნენ და ჩვენც ვიქნებით. ჩვენ ხომ ზუსტად ის მზე გვაქვს. სანდორა. ის მზის ენერგიას ხილიდან იღებს, რათა თქვენ კარგი განწყობა შეინარჩუნოთ. აიმაღლე განწყობა. ისეთ მეგობართან, როგორიც ბარნია, ყველგან აღმოჩენები გელის. ბარნის ნაზი ბისკვიტი წყვება მარტივი და ნაცნობი ინგრედიენტების გამოყენებით. ბარნი წინ იმდენი აღმოჩენაა. სიახლე, სოფლის ნობათის რჩეულის დასალევი იოგურტები, როდესაც გემრიელი სასარგებლოა. დამზადებულია სიყვარულით და საღირძისგან. მოგწინდა? ტიროლი. აღავთოვანებს გემოთი. რამდენხან შეიძლება გაგრძელდეს სიგრილის გემო? 60 წუთი, მთელი 60 წუთი. ტახტის სიახლეს, ტიროლის 60 წუთი. ახალი ხანგრძლივი სიგრილე. სოფლის ნობათის რძე და მაწონი. დამზადებულია საღირძისგან სპეციალურად ბავშვებისთვის 1 წლიდან. სოფლის ნობათის აბავშვო. ბუნებრივი სარგებელი ყველაზე პატარებისთვის. პირველი ლიცენზირებული ქართული პროდუქტი ბავშვებისთვის. შეხვდით ორეოს. სიახლე, ორეო თენს. სითხელე ხას უსვამს გემოს. Sous aucun prétexte, je ne veux avoir de réflexe malheureux. გსურთ რაიმე მადის აღმძრელი ყავისთვის? 7 Days-ის mini croissant-ით. Comment te dire adieu? და 7 Days-ის mini ბისკვიტი. Cœur de silex. 7 Days-ის mini croissant-ით და ბისკვიტი. ყავის საუკეთესო მეგობარი. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. 29 მაისს ACMT ბერლინის ექსკლუზიური წარმომადგენელი კავკასიის რეგიონში გახლავთ განათლების საკონსულტაციო ცენტრი Prime Studios მენეჯმენტისა და ბიზნესის ადმინისტრების სამაგისტრო პროგრამაზე სწავლის სურვილებს საინფორმაციო შეხვედრას შესთავაზებს. ვიდრე ონლაინ რეგისტრაციას გაევლით და დღეს საღამოს ბილტმორში მივხვდით ცოტას მენეჯმენტის და ტექნოლოგიის ევროპულ სკოლაზე მოგიყვებით, რომელიც ბერლინში მდებარეობს და ქვეყნის ერთ-ერთ წამყვან ბიზნეს სკოლად ითვლება. ამასაც თავისი მიზეზი აქვს. 2002 წელს დაარსებული სკოლა 25-მა უმსხვილესმა კომპანიამ დაარსა. ისეთება როგორც არის მაგალითად Daimler, BMW, Lufthansa, Airbus, Bosch, Siemens და ასე შემდეგ. მოკლედ თუ ამ ყველაფრით დაინტერესდით, ცოტა უფრო მეტის გარკვევა გვინდა, ამაში ჩვენი სტუმარი დაგვეხმარება ნიკ ბარნივილი, მენეჯმენტისა და ტექნოლოგიის ევროპული სკოლის აკადემიური პროგრამის ასოცირებული დეკანი შემოგვიერთდა საქმე ინტელის სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. ვიდრე თავად უნივერსიტეტზე ვისაუბრებდით, საქართველოში თქვენი ჩამოსვლის მიზანი რა არის, რა შესაძლებლობა არის ადგილობრივი
ახალგაზრდებისათვის, დაინტერესებული ადამიანებისათვის. დღეს საღამოს რა გეგმები გაქვთ, რა პრეზენტაციას აწყობთ? მოდით ამით დავიწყოთ ჯერ საუბარი. Yeah, hi. First of all, good morning. Thank you very much. როიქში დილამშვიდობისა და დიდი მადლობა მოწვევისათვის. ძალიან სასიამოვნოა ჩემთვის საქართველოში დაბრუნება, არ არის ჩემი პირველი ვიზიტი. და ეს არის მენეჯმენტისა და ბიზნესის სკოლა საქართველოში, რომლის პრეზენტაციასაც ვაკეთებთ იმისათვის, რათა მოვიზიდოთ დაინტერესებული ადამიანები. ჩვენ უკვე გვქონდა შეხება ქართულ სტუდენტებთან, რომლებიც ჩამოვიდნენ გერმანიაში და დარჩნენ გარკვეული პერიოდის განმავლობაში სასწავლად და ისინი იყვნენ ძალიან განათლებული და მაღალი უნარჩვევების მქონე ახალგაზრდები. და მე ვფიქრობ, რომ ნაწილი იმ მიზეზისა, რატომაც ჩვენ გადავწყვეტეთ საზღვარგარეთაც მიგვეწვდინა ამ სკოლის შესახებ ახალგაზრდა ადამიანებისთვის ხმა, არის ის, რომ დავწმუნდეთ იმაში, რომ შეგვიძლია ასე ვთქვათ, საერთაშორისო მასშტაბით გავიტანოთ გერმანიის ნოუ-ჰაუ ამ მიმართულებით, გავუზიაროთ ახალგაზრდა სტუდენტებს ის გამოცდილება, რომელიც ჩვენ დავაგროვეთ ბაკალავრიატის დამამთავრებელ სტუდენტებს ასე ვთქვათ ვაწვდით ინფორმაციას ბიზნესთან დაკავშირებით იმ ადამიანებს, რომლებსაც შეიძლება ჰქონდეთ გარკვეული გამოცდილება ამ მიმართულებით გერმანიაში, კონკრეტულად ბერლინში და ბოლოს ჩვენ ასევე ვთავაზობთ პროგრამას იმ ადამიანებსაც, რომლებსაც სურთ რომ მიიღონ მონაწილეობა გერმანულ ეს განსაკუთრებული და გამორჩეული სწავლება ნოუ-ჰაუში მდგომარეობს ამ უნივერსიტეტში. Yeah, so our focus is really on ჩვენი აქცენტი გადასულია იმაზე, რომ როგორ უნდა ვაწარმოოთ გრძელვადიანი ბიზნესი, არ ვაკეთებთ აქცენტს იმაზე, რომ როგორ უნდა გაკეთდეს ფული, ბევრი ფულით. შესაბამისად, ჩვენი აქცენტი გადასულია ლიდერობაზე, ანალიტიკურ საქმიანობაზე. თუ კი გადავხედავთ იმ ადამიანებს, რომლებმაც დააარსეს ეს სკოლა, ვნახავთ, რომ მათი უმრავლესობა არის ლიდერი და ის კომპანია, რომლის წარმოადგენლებიც ისინი არიან, არის ინოვაციური კომპანია საკუთარ ბაზარზე, ქმნის ინოვაციურ პროდუქტს. შესაბამისად, ჩვენი სპეციალიზაცია არის ინოვაცია და წარმოება. ბატონიკა, რა გამოცდილება აქვს დაგროვილი SMT Berlin-ს, რომ მოუყვეთბათ მისი მცირე ისტორია და რატომ საქართველო, რატომ აირჩია SMT Berlin-მა სამიზნე, ასე ვთქვათ, აუდიტორიად საქართველოს და აქედან რატომ სურს სტუდენტების მისვლა? Yeah, so ESMT was founded in 2002. სკოლა დაარსდა 2002 წელს. MBA programs in the US and the UK. ამერიკის შეერთებულ შტატებში და დიდ ბრიტანეთში იყო მსგავსი პროგრამები, ისე როგორც საფრანგეთში, ხოლო გერმანია მხრივ გვიან შევიდა ბაზარზე. და შესაბამისად დაისვა კითხვა გერმანიაში, რატომ ვაგზავნით ჩვენ საუკეთესო წარმომადგენლებს სხვა ქვეყნებში იმისათვის, რომ მიიღონ გამოცდილება. სწორედ ამ კითხვის საფუძველზე 2002 წელს შევქმნით სკოლა, რომელიც ამ ადამიანებს აძლევდა საშუალებას, რომ გაევლოთ შესაბამისი სწავლება, შესაბამისი კურსები, აემაღლებინათ კვალიფიკაცია. ყველა ჩვენი ფაკულტეტი ასე ვთქვათ, მუშაობდა იმ სტუდენტებთან, რომლებსაც უკვე ჰქონდათ საკმაოდ დიდი გამოცდილება, რატომაც ავირჩიეთ ჩვენ საქართველოს როგორც სამიზნე აუდიტორია, არის ის, რომ ჩემი აზრით ძალიან მჭიდრო კავშირია საქართველოსა და ბერლინს შორის. ბერლინი არის ერთგვარი დამაკავშირებელი ზოლი აღმოსავლეთ და დასავლეთ ევროპის ქვეყნებს შორის. და ჩვენ ვაანალიზებთ, რომ რაც უფრო მეტ კაპიტალს ვდებთ ამ რეგიონში, იქნება ეს საქართველოში, აზერბაიჯანში თუ ნებისმიერ სხვა მეზობელ ქვეყანაში, ვიღებთ ძალიან კარგ შედეგს და ძალიან დიდ ინტერესს გერმანიის მიმართ. და ჯერჯერობით საქართველო არ არის ევროკავშირის წევრი, თუმცა იმედს გამოვთქვამ, რომ მომავალში შეძლებს ამ ორგანიზაციაში გაწევრიანებას და ეს პროგრამა, გერმანიის პროგრამა აადვილებს ამ პროცესს. რაც ეს უნივერსიტეტი არსებობს, რა პორტფელი შექმნა და რა გამოცდილება დააგროვა გარდა პირველადი ჩანაფიქრისა, როცა 25 უმსხვილესი ევროპული კომპანია იყო დაფუძნებელი. აი ამ პერიოდის განმავლობაში რა პროგრესი გამოჩნდა და რა არის ახალი გამოწვევა მათ შორის ამ უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის, რომლებიც ორიენტირებულები არიან იგივე ბიზნესის მიმართულებით უკეთესი შედეგების მისაღებად.
Yeah, so over the time the school has really დროთა განმავლობაში სკოლა გავიდა საერთაშორისო ბაზარზე და 50% ჩვენი აღმასრულებელი ჩვენი ასე ვთქვათ სტუდენტებისა მოდიან უკვე საზღვარგარეთის ქვეყნებიდან და არა უშუალოდ გერმანიიდან, ანუ მუდმივად ვაწყდებით პროგრესის ნიშნებს გლობალურ რანკირებაში. გერმანიის სკოლა თითქმის ყველა სახის რანკირებაში არის მოწინავე პოზიციებზე და ძალიან ძლიერ პოზიციებზეა ამ მხრივ. რაც შეეხება იმ კვლევას, რომელსაც სკოლა ატარებს, ასევე ამ კვლევას ძალიან დიდი წვლილი შეაქვს ინოვაციური პროდუქტების შემოტანაში. მთავარი გამოწვევა ჩვენთვის ამ მომენტისათვის არის იმის გარკვევა, თუ როგორ შეგვიძლია ადაპტირება, როგორ უნდა მივცეთ ადამიანებს ადაპტირების საშუალება, რათა შეიძინონ ახალი უნარჩვევები, ახალი ცოდნა, ახალი გამოცდილება და ძალიან რთულია ლიდერობის თეორიის გადაცემა კლასში ლექციების კითხვით. შესაბამისად, ჩვენ ამ მიმართულებითაც რა თქმა უნდა ვცდილობთ ინოვაციური მეთოდების პოვნას და ასევე ერთ-ერთი გამოწვევა უკავშირდება იმას, რომ გავაანალიზოთ მუდმივი ადამიანებისათვის არის ბიზნეს სკოლა, რა პროფესია შეიძლება გქონდეთ მათ პირველად ვარიანტად და იქნა იმის გათვალისწინებით, რომ სხვა ბევრი ქვეყნის წარმომადგენელი იყრის თავს, რამდენად განსხვავებული არის მათი მოთხოვნები თუნდაც სამშობლოში დაბრუნების შემდეგ ბიზნესის განვითარებისათვის. Yeah, okay, just to unpack that a little bit. So I think our program ვფიქრობ, რომ ჩვენი პროგრამა არის ამომწვევი და იმდენად რამდენად მნიშვნელობა აღარ აქვს თუ როგორი იყო თქვენი წარსულის გამოცდილება მას შემდეგ რაც პროგრამაში იღებთ მონაწილეობას. ჩვენ მაგალითად ყავს ისეთი სტუდენტები, რომლებიც ბანკის სექტორში მუშაობენ, ასევე მეღვინეობის მიმართულებით და ასე შემდეგ. შესაბამისად, ამ ადამიანების გამოცდილება არის მრავალფეროვანი. ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული გერმანიის სტარტაპის წევრები იყვნენ საქართველოს წარმომადგენლები საქართველოსდან და შემდგომ ეს ადამიანები გადავიდნენ ციფრული პლატფორმის სფეროში. შესაბამისად, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან სხვადასხვა სახის გამოცდილებას ფარავს ჩვენი კურსები, ჩვენი პროგრამები. არა აქვს რეალურად მნიშვნელობა, რომელი ქვეყნიდან მოდიან ადამიანები, უფრო მნიშვნელოვანია ის ენერგია, რომელიც მათ თან მოაქვთ და რა თქმა უნდა ის ცოდნა, რომელსაც წაიღებენ ჩვენი უნივერსიტეტიდან, რადგან ინოვაციაზე ვაკეთებთ აქცენტს. კიდევ ერთი ნაწილი, თქვათ, ვისთვის არის ESMT ბერლინი, როდესაც ვკითხულობ ინფორმაციას საუბარი იყო, რომ ბიზნეს ადმინისტრირების სამაგისტრო პროგრამაზე, რომელიც არის დაუსწრებელ ფორმატში, 37 წელია საშუალო ასაკი სტუდენტებისა. ამ შემთხვევაში კიდევ ვისთვის არის ასაკობრივ ნაწილსაც რომ შევეხოთ, ვინ სწავლობს ESMT ბერლინში, ვის შეუძლია ასე ვთქვათ, რომ თავის უნარჩვევები გაიუმჯობესოს. Okay, so we have three program categories. ჩვენ გვაქვს სამი პროგრამული კატეგორია. პირველი არის იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ბაკალავრიატის პროგრამიდან მოდიან პირდაპირ 22-23 წლის ადამიანები, რომლებიც 2 წლიან პროგრამას გადიან გერმანიაში. ეს არის პირველი კატეგორია. მეორე კატეგორია არის ის ადამიანები, რომლებიც ამბობენ, მე მინდა შევცვალო ჩემი კატეგორია და ჩემი კარიერა, გავიარო გერმანიაში 1 წლიანი პროგრამა და მესამე კატეგორიის პროგრამა უკვე ეხება იმ ადამიანებს, რომლებსაც სურთ, ვთქვათ, ყოველ 2 თვეში გაიარონ გერმანიაში კონკრეტული პროგრამა და ამის პარალელურად განაგრძონ საკუთარი საქმიანობა, საკუთარი კარიერა. დაწესებული ყველა სხვა დანარჩენ დეტალზე დღეს საღამოს უფრო მეტ პასუხს მიიღებენ დაინტერესებული ადამიანები და მათ ექნებათ შესაძლებლობა თქვენთან კომუნიკაციისას, მათ შორის საკუთარი გეგმების განხორციელებისათვის დამატებითი ინფორმაცია მიიღონ. მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნიკ ბარნივილი, მენეჯმენტისა და ტექნოლოგიის ევროპული სკოლის აკადემიური პროგრამების ასოცირებული დეკანი იყო საქმიანი დილის სტუმარი. ახლა დრო არის გრძელვადიან ამითის პროგნოზს გადავხედოთ და რეკლამის შემდეგ უკვე ნინო ზამბახიძესთან ერთად გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში.
გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. ხო, აი, ეხა ვნახე. როცა გაიგებ, რომ აჭარაბეთზე განახლებული სამაგიდო თამაშები ჩაერთო, ერთადერთი შეკითხვა გაგიჩნდება. ვითამაშოთ? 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 განახლებული სამაგიდო თამაშები აჭარაბეთზე. ნარდი, დომინო, ბურა, სეკა, უფასო ტურნირები, ჯეკპოტები და სპინ თამაშები. სრულყოფილი გარემო შენი გართობისთვის. ვითამაშოთ? acarabet.com. ყველაფერი, რაც გიყვარს და რაც შენია. ნამდვილი. ცოცხალი ხილის განუმეორებელი გემო და ნაყინი. ერთდროულად გემრიელი და სასარგებლო. ვიტამინებით მდიდარი ცოცხალი ხილისა და ნაყინის ჰარმონიული შერწყმა. ცოცხალი ხილის ნაყინის უკვე საყვარელი. უნიკალური, დაუვიწყარი და განსაკუთრებული გემოები, რომელსაც ახალი დაემატა. ტყის განუმეორებელი კენკრა. ნაყინი ცოცხალი ხილით. მხოლოდ ბარამბოსგან. ხშირად ლუდის რეკლამაში სხვადასხვა დაპირებას გაძლევენ. ჩვენ მხოლოდ იდეალურ ლუდს გვპირდებით. ჰარპი, ნამდვილი ირლანდიული ლუდი გინესისგან. ეგზოტიკური ინდონეზია, ბალის ზღაპრული კუნძული, საბერძნეთი, ლეგენდარული კუნძულები კრეტა და მიკონოსი, დაუწყარი კრუიზი ხმელთაშუა ზღვაზე, სტუმართმოყვარე სიცილია, ანტალიის ფირუზისფერი ზღვის სანაპირო, იტალიის მარგალიტი, ჯადოსნური რიმინი, თუმოროულენდის მუსიკალური ფესტივალი. მოგზაურობა იწყება აქ. ტუროპერატორი კაპიტან ბლუსი, მარი ბროსეს 2. რემონტების სეზონი დაიწყო. მოაკითხეთ უმაღლესი ხარისხის სარემონტო მასალებს მოდენაში. კერამიკული ფილები, ბუნებრივი და დეკორატიული ქვები, სააბაზანო ავეჯის ფართო არჩევანი. მოდენა ჯორჯია, მაღალი ხარისხი, მისაღებ ფასად. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატი ლამაზო, ამ სრულყოფილებაში შენი რძე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქმნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. მიყევი გემოს. წარმოიდგინეთ, მაცოცხლებელი შავი ჩაის, უგემრიელესი ხილის და დამამშვიდებელი მცენარეების გემო და იდეალური შერწყმა. ეს არის ფიუს ჩაი, ეს გასაოცარი ნაზავი, გაგრილებისა და განახლების საუკეთესო კომბინაციაა. ეს არის ამაღელვებელი შეხება შენი გრძნობების გამოსახვეწებლად. დააგემოვნე ფიუს ჩაის საამური მიქსი. სიახლე, სოფლის ნობათის რჩეულის დასალევი იოგურტები, როდესაც გემრიელი სასარგებლოა, დამზადებულია სიყვარულით და საღირრძისგან. გაზინჯე ფიუს ჩაის ახალი, უგემრიელესი ნაზავი ჩაისა და ტყის კენკრის გემოთი. გასინჯეთ ინოვაციური იაკობს 3 გრანულებიანი ყავით. ნარჩევი მარცვლების მდიდარი არომატი და ნაღების გემო მოსახერხებელ მიქსის ფორმატში. მდიდარი არომატი და ნაღების გემო. აღმოაჩინე ნამცხვარი მილკას ჯადოსნური სამყარო. დახვდი სიახლეს მილკას sensations. ნამცხვარი, რომელიც გაგაოცებს ჯადოსნურად. გააცხელე მიკროტალღურ ღუმელში და მოიხიბლები ნამცხვრის მილკას sensations ნაზი მდნარი შოკოლადის შიგთავსით. როგორ გაიჟღერებს წოულება? დამოკიდებულია მხოლოდ შენზე და ლეისზე. რადგან რამდენი მუსიკალური ჟანრიცა, იმდენი მრავალფეროვანი გემო არსებობს ლეისის. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. კალცემინი ადვანსი აკავებს კალციუმს და უნარჩუნებს ძვლებს სიმტკიცეს. კალცემინი ადვანსი თქვენი ძვლების სიმტკიცისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ბაია
სოფლის ნობათის რძე და მაწონი. დამზადებულია საღირძისგან სპეციალურად ბავშვებისთვის 1 წლიდან. სოფლის ნობათის აბავშვო. ბუნებრივი სარგებელი ყველაზე პატარებისთვის. პირველი ლიცენზირებული ქართული პროდუქტი ბავშვებისთვის. ეს სკუპია, ვანილის ნაყინი, შოკოლადის გრანულებით. სკუპი გოგოებისთვის და ბიჭებისთვის. სკუპი განსაკუთრებულია. მისი ჭიქის ქვედა ნაწილში სათამაშო და კოვზი გელოდებათ. სკუპი ნაყინი სათამაშოთ. ბინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გსმენია? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჩი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად, ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. რატომ იცეკვეს ტანგო მეტროში ანიტა რაჭველიშვილმა და ნიკოლოზ რაჭველმა და სად მიემართება მხიარული ვაგონი? ყველაზე პატარა სცენა, ყველაზე დიდი მუსიკალური მომავლისთვის. საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს დანიის სამეფოში ნამღერის სახელმწიფო ჰიმნი, აფხაზეთის სახელმწიფო ანსამბლის შავნაბადას პირველი სოლო კონცერტი კოპენჰაგენის ისტორიულ ტაძარში. დეგუსტატორი ბორბლებზე ნაბახუსების შეუცვლელი კერძის ძიებაშია. ჩვენ ქალაქს ვაფხიზნებთ, ვაცოცხლებთ. ეს არის ხოშიანი საჭმელი. ხაშის დამზადების ექსკლუზიური რეცეპტი რუბრიკაში რა გაქვთ საფირმო? ნერო ბაჩოახალაიას და ვანო მერაბიშვილის უსამართლობას ვებძოდი. მათი კაშვილო, შენ სად იყავი? სწორება 9 ივნისის მეორე ტურზე. მმართველი პარტიის პროგრამაშია შალვა შავგულიძე. სანდრო გირგულიანის ადვოკატისგან თავის არიდება კითხვაზე არის თუ არა ვანო მერაბიშვილი და ბაჩოახალაია პოლიტპატიმარი არის უბრალოდ ამორალური. მან არ იცის გირგულიანის საქმეზე დასამართლებული პირების ვინაობა. თავდასხმის ძირითადი ხაზი უცვლელია თავდაცვისაც. უსინდისო და უპრინციპო ხალხი უკითხავთ მოლას შალვა შავგულიძეს? სად იყავით თქვენ მართლა? უნამუსოებო, როდესაც შალვა შავგულიძე რეალურად ებრძოდა სისტემას. რატომ ვერ წავიდა პოლიტიკური ბრძოლის ფანტაზია მთაწმინდაზე წინ? რატომ საუბრობს მმართველი პარტია ბევრს ოპონენტზე ცოტას საკუთარ კანდიდატზე? პოლიტმეტრში დღეს რეალურად რა შეცვლის მთაწმინდის შედეგი? დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. საქმეინდილის ბოლო ბლოკში ნინო ზამბახიძესთან ერთად დღეს უნდა გავიცნოთ კიდევ ერთი ფერმერი, ამჯერად ქართული ჩაის კულტურობიდან, მეგრული ჩაის შექმნის ისტორია, ბიზნესი, რომელიც სულ რამდენიმე წელს ითვლის, თუმცა ვიდრე სტუმართან გადავალთ, ნინო დილამშვიდობისა, მოგესალმებით და უნდა დავიწყო იმ თემით, რომელიც უკავშირდებოდა ფერმერების და პრემიერის შეხვედრას. ამაზე ჩვენ სხვათა შორის ჰქონდა შესაძლებლობა, რომ ფერმერთა ასოციაციის წარმომადგენლების სვემა სპინძლა, მაგრამ შენგანაც რო არ მოვისმინო, არ შემიძლია. როგორ დასრულდა ეს შეხვედრა? იყო ძალიან ბევრი კითხვა, იყო
განსხვავებული ფორმატი, უბრალოდ სამუშაო ფორმატი, იმიტომ რომ მედია ელოდებოდა ამ დახურული ნაწილიდან უფრო მეტი ინფორმაციის მიღებას, იმიტომ რომ ზოგადად ეგეთ ფორმატებში უფრო ღია არის ხოლმე დისკუსია და უფრო მეტი საუბრის შესაძლებლობა არის. რა შედეგებით დასრულდა და რამდენად იყო საინტერესო ამ შეხვედრიდან კონკრეტული შედეგები? მოგესალმები, ანა, ვექა, მივესალმები ჩვენ მაყურებელს. სიმართლე გითხრათ, კრიტიკაც კი დავიმსახურეთ იმის გამო, რომ მედიისთვის კითხვა-პასუხის რეჟიმი დახურული იყო. ჩემი, ასე ვთქვათ, ხედვა ესეთი იყო, რომ უფრო გულღია საუბარი უნდა ყოფილიყო იმ გამოწვევებზე რეალურად, რაც ფერმერებს აწუხებდა, განსაკუთრებით ახალგაზრდა ფერმერებს. მოგიხსენებათ, რომ დროის სიმცირის გამო პრემიერი უნდა დარჩენილიყო, ქონდა გაკმაყოფილი 1 საათი, მაგრამ დარჩა 2 საათი. იქიდან გამომდინარე, ძალიან ბევრი კითხვა იყო, თუმცა იყო უკმაყოფილება, რომ ბევრ კითხვას ვერ გაეცა პასუხი და იმ გამოწვევებს, რომელიც რეალურად არსებობდა, ვერ გაეცა იმ კონკრეტულ მომენტში პასუხი, თუმცა აქვე უნდა აღვნიშნო, რომ სოფლის მეურნეობის მინისტრმა მაშინვე მითხრა, რომ თუ გაუწემელი კითხვები დარჩება, აუცილებლად შევხვდეთ და სწორედ დღეს გვაქვს შეხვედრა, ვინც ვერ შეძლო კითხვებზე პასუხის მიღება ან დამატებით რაიმე სახის კრიტიკა აქვს, რა თქმა უნდა, სოფლის მეურნეობის სამინისტრო ღია არის ამისთვის, მაგრამ აქვე ერთი რამ მინდა დავამატო, შენ მოგეხსენება განსაკუთრებით, რომ მე ძალიან გამიჭირდება, რომ ვიყო ვინმეს ვთქვათ დამცველი, იქიდან გამომდინარე, რომ მეც არაერთხელ გამიკრიტიკებია ჩვენი ხელისუფლება და გარკვეული ჩემ ბიზნესაც შექმნია ბევრი მიზეზის გამო და განსაკუთრებით ფერმერებს ძალიან დიდი გამოწვევა აქვს. თუმცა კიდევ ერთი კრიტიკის საკითხი იყო ის, რომ მე მოვთხოვე ჩემ ფერმერებსო წინასწარ კითხვები გამოეგზავნათ, იქიდან გამომდინარე, რომ შეიძლება ერთ და იგივე კითხვები ყოფილიყო, კონსოლიდირება მომეხდინა და მაშინ თუ ვერ უპასუხებდნენ, უკვე სამინისტროებთან ყოფილიყო ამ კითხვებზე კომუნიკაცია. და ეს ჩაითვალა რატომღაც, რომ მე ვინმე დამავალა, რომ კითხვები წინასწარ შემეთანხმებინა. რა თქმა უნდა, ეს არ არის. კიდევ ერთხელ ხარს უსვამე ხშირად ვაკრიტიკებ ჩვენ მთავრობას, თუმცა რაც არ მოუთხოვიათ, იმას ნამდვილად ვერ დავაბრალებ. ის იყო ჩემი ინტერესი, იქიდან გამომდინარე, სწორედ 1 საათში მინდოდა ამის ჩატარება, რაც პრაქტიკულად შეუძლებელია და მე ძალიან ვაფასებ იმას, რომ ფერმერები, ვინც შეკითხვა ვერ დასვა, დიდი გულისწყობა ძალიან არ გამოუთქოთ, იყო კონკრეტული ის ვთქვათ მაკრიტიკებლებიც, მაგრამ რა თქმა უნდა არავინ არ არის გამოხატვის. როგორც შეფასება რო გავაკეთოთ, რა ნაწილი დაიფარა ამ ერთი შეხვედრით, ზოგადად ერთი შეხვედრით რო ყველაფერი ვერ გადაწყდება, ძალიან მარტივი მისახვედრია მეგონი, მაგრამ აი რა ნაწილზე მიიღეთ კონკრეტული პასუხი და რა ნაწილი დარჩა ღია? პირველი პასუხი, ყველაზე დიდი გამოწვევა ალბათ ის, რომ ფინანსურ რესურსებზე ხელმისაწვდომობა არ და მივიღეთ პასუხი ის, რომ საგარანტიო ფონდი იქნება ევროკავშირთან შეთანხმებით და შესაძლებელია ამან უფრო ფერმერების ცხოვრება გააუმჯობესოს. მეორე თემა იყო პროფესიული სწავლება. ფერმერები ამბობდნენ, რომ მათ განათლება აკლია და ამაზე მივიღეთ განათლების მინისტრისგან პასუხი, რომ სექტემბრიდან კიდევ უფრო აქტიურად დაიწყება მოკლევადიანი ტრეინინგები. მესამე გამოწვევა იყო ინფრასტრუქტურა და ჩვენ და სამწუხაროდ ინფრასტრუქტურის მინისტრი ჩვენთან ერთად არ იყო, თუმცა პრემიერიდან მივიღეთ პასუხი, რომ ის ჩავა რეგიონში და ამ გზებთან მიმართებაში, რომელიც აგროტურიზმს ამ ეტაპზე უშლის ხელს, აუცილებლად ასე ვთქვათ მიხედავს და მიიღებენ გადაწყვეტილებას. ასევე იყო საუბარი ბიოწარმოებაზე, ბიოწარმოების ხელშეწყობაზე, თუმცა მე მგონია ჩვენ ძალიან შორსა ვართ ჯერ ბიოწარმოებიდან, იქიდან გამომდინარე, რომ ამას ძალიან კომპლექსური მიდგომა ჭირდება. იყო ასევე საუბარი იმ გამოწვევებზე, რომელიც ვთქვათ პროექტების მიმართებაში არის, იმიტომ რომ დონორები რიგ შემთხვევაში თანადაფინანსებას, როდესაც ახალგაზრდა ფერმერებისთვის ითხოვენ, ახალგაზრდებს არ გააჩნიათ ფინანსური კაპიტალი, მათ შორის ბანკებიდან ვერ იღებენ სესხს და მაშინ ეს აპრიორში უკვე ასე ვთქვათ ჩავარდნილი პროექტია, თუმცა ამის საპირწონედ დგას ხოლმე შემდეგ უკვე პასუხები, რომ ამდენმა ადამიანმა თუ მიიღო მონაწილეობა, როგორ არის პროექტი ჩავარდნილი. სწორედ აი ამ თემებზე სამსჯელოდ დღეს კიდევ ერთხელ მივდივართ ის ადამიანები, ვინც შეკითხვა ვერ დასვა და ვინც განაცხენებული იყო სოფლის მეურნეობის სამინისტროში და ვფიქრობ, რომ უფრო მეტი დეტალი იქიდან გვექნება უკვე და შევძლებ შემდეგ ოქშაბათს საუბარს. ახლა ჩაი, რომელიც დავანოსე, ძალიან საინტერესო ისტორია. ვინ არის დღეს ჩვენი სტუმარი და რა თემა გველოდებათ? ჩვენ ყავს ძალიან საინტერესო სტუმარი, 2 წუთის წინ სოციალურ ქსელშიც კი დავდე მისი ასე ვთქვათ ფოტო და ვთქვი, რომ პოლიტოლოგები, სოციოლოგები მიდიან სოფლის მეურნეობაში, რაც ნიშნავს იმას, რომ ამ პოლიტიკა არ ვარ ან სოფლის მეურნეობაში უფრო დიდი პერსპექტივა არის. ნანა ჩვენი სტუმარი და მინდა რომ დაგისვა რამოდენიმე შეკითხვა. იქიდან გამომდინარე, რომ
ზოგადად როგორც აღნიშნე, როდესაც ადამიანები გარკვეულ პროფესიას ირჩევენ და თავის კარიერას ხედავენ, რაღაც 10 წლის მერე იგივე ვთქვათ პოლიტოლოგთან, სოციოლოგთან, რაღაცა უფრო სხვა მიმართულებით, რაღაც ეტაპზე იცვლიან ხოლმე და ძალიან ხშირად ყავს ესეთი ახალგაზრდები, იცვლიან ასე ვთქვათ პროფესიას და ცდილობენ რომ სოფელში დაბრუნდნენ და გააკეთონ ის რაც მათ უნდათ, ან ბავშვობაში უნდათ რომ გაეკეთებინათ. შენ შემთხვევაში როგორ იყო ეს? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის პროექტი, სახელმწიფოს პროექტი ჩაის რეაბილიტაცია, ვარჩაის მოყვარული და ასევე მინდოდა მარტვილის მუნიციპალიტეტში აღმედგინა ეს ძველი კულტურა. ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ჩავები ამ პროექტში. წარმოშობით ვარ სამეგრელოდან, მარტვილიდან ვარ და გადავწყვიტე რომ რეაბილიტირება მომეხდინა 35 ჰექტარის. კიდევ არის ძალიან დიდი შესაძლებლობები ჩვენთან მარტვილის მუნიციპალიტეტში, ასევე სხვადასხვა გურიაშიც, მაგრამ არის პრობლემებიც, რიგი პრობლემებიც, რომელიც ეხება საკადასტრო კოდებს. ძირითადად ათვისებული არის მარტვილის მუნიციპალიტეტში 150 ჰექტარამდე ჩაის პლანტაცია, მაგრამ არის შესაძლებელი რომ გაიზარდოს ეს, თუმცა როგორც უკვე აღნიშნე, პრობლემური არის საკადასტრო კოდი. ანუ როგორც საძოვრები, ასე ჩანს ეს არაკეთის ნისიერი ადამიანების მიერ რო იყო დარეგისტრირებული, ანუ ეს ცოტა უფრო ეს არის, თუმცა დღის წესრიგში დგას თქვენს მიერ აღნიშნულ შეხვედრას მეც ესწრებოდი და იქ იყო საუბარი ამაზე, რომ აუცილებლად ეს გადაიხედება, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ არის სურვილი, მაგრამ მეწარმეები ვერ ღებულობენ მონაწილეობას, ვინაიდან ჩანს როგორც საძოვარი და ვთქვათ, არა როგორც ჩაის პლანტაცია. ძალიან საინტერესო პროექტია, მაგრამ ძალიან დიდ ფინანსებთან არის დაკავშირებული. და ასევე კონკურენცია, ძალიან დიდი რაოდენობით იმპორტია და როგორ ფიქრობ, რომ ამას გაუწევ კონკურენციის ჩვენ ასოციაციაში არაერთი წევრი ყავს, ვინც ჩაის მიმართულებით აქტიურად მუშაობს და სულ მესმის, რომ არის რეალიზაციის პრობლემა, რაც ერთ-ერთი დიდი გამოწვევაა ჩვენი ფერმერებისთვის და აი შენ შემთხვევაში ახლა ფიქრობ, რომ ახალგაზრდა ადამიანისთვის 35 ჰექტართან შეჭიდება არ არის პატარა ამბავი. ანუ როგორ ფიქრობ სარეალიზაციო ბაზარს სად ფიქრობ რომ შენი თავი უნდა იპოვო ან შენი პროდუქტი უნდა წარმოაჩინო ვიცი რომ ძალიან ბევრი წარმატებები გაქვს მაგაზე მინდა რომ შენი საუბრო მაგრამ აი როგორ ფიქრობ როგორ უნდა განავითარო შენი ბიზნესი ჩემი აზრით აქ პოტენციალი ჩაის თქვენ როგორც აღნიშნეთ იმპორტირებული ჩაის პროდუქცია არის ძალიან დიდი ფაქტიურად ქართული მხოლოდ ქართული ანუ იმპორტირებული საქონლის შენარევი მინარევების გარეშე ფაქტიურად არ არის ბაზარზე ქართული ჩაი მოთხოვნა არის რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და ხარისხი აქ ძალიან მაღალი შესაბამისად თუ არის მოთხოვნა თუ ხარისხი აქ ესე იგი ეს აითვისებს ბაზარს თუმცა არის ასევე პრობლემა რომ არის ძალიან ბევრი მცირე მეწარმეები რომლებიც როგორც თქვენ აღნიშნეთ ვერ ახდენენ ამ ჩაის რეალიზებას გატანას ან ადგილობრივ ბაზარზე გაყიდვას და ამის მიზეზი ძირითადად არის ხოლმე დისტრიბუცია ასევე არის ძალიან დიდი და სერიოზული პრობლემა, ვთქვათ, ეტიკეტის პრობლემა. ის რომ არ აქვს შესაბამისი ცოდნა, მეც არ ვარ პროფესიიდან სოფლის მეურნეობაში არ ვიყავი შეხედული. პოლიტოლოგი ხარ და სოციოლოგი და აქედან გამომდინარე, ანუ არის ტრენინგები, სხვათა შორის ახლა აქვს ძალიან საინტერესო ტრენინგი, აწარმოე საქართველოს და კავკასიის უნივერსიტეტს. ეს არის ექსპორტის მენეჯერთა სასერტიფიკატო კურსი. მეც მაგას პირველი გამოშვები ვიყავი, მაგ სერტიფიკატიც კი მაქვს. ყველგან სადამ მებედი ძალიან საინტერესოა, ანუ ცოდნას გვაძლევს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, იქ ვართ მცირე მეწარმეები, რომლებიც სწავლობთ, როგორ უნდა გავაკეთოთ ეს 1 მარტიდან შევიდა თუ არ ვწდები ეტიკეტირება ძალაში, რომ დავიცვათ და არის ანუ როგორც თემას რო დავუბრუნდე, ეს ეტიკეტირება, დისტრიბუცია, ანუ შეფუთვის პრობლემა, ანუ როდესაც არ არის შესაბამისი ცოდნა, თან არ არის ფინანსები, ხო, როგორც უკვე აღნიშნე, ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული და არ აქვს ამდენი ფინანსი. ანუ ნახევრად კარგ პროდუქტს ვერ გაიტანთ, ანუ თან ვერც შეიტანთ ქსელურ მაღაზიებში, იმიტომ რომ მოთხოვნა აქვს სტანდარტის მიხედვით. თან ადგილობრივ ბაზარზე როგორ უნდა გაყიდო, ანუ არის კი რაღაც
რამდენიმე ფესტივალი იყო, სადაც მივიღეთ მონაწილეობა, იყვნენ ჩაის წარმომადგენლები, ძალიან საინტერესო ადამიანები და ძალიან დადებითად დავახასიათებთ, იმიტომ რომ აი კონკურენტის მიდგომა არ აქვს, აქვთ მეგობრული მიდგომა, რომ აი ერთიანად რაღაც გაკეთდეს. იგივე დავინახე მაგალითად სახელმწიფოს მხრიდანაც, მაგრამ უნდა გადაიდგას შესაბამისი ნაბიჯები, რომ ეს სფერო უფრო კომპლექსური გახდეს, უფრო დაიხვეწოს და შესაძლებლობა მიეცეთ უფრო მეტი მეწარმეებს, რომ ის იდეის დონეზე არ დარჩნენ და უფრო განვითარდნენ. როგორც აღნიშნე, მეც დავიწყე ეს პროგრამაში ჩართვით თავიდან, რეაბილიტაცია, მაგრამ გზა და გზა არის ძალიან ბევრი პრობლემა. ანუ ვალდებულებები რაც აქვს სახელმწიფოს მოთხოვნით ამ პროგრამით, რეალურად ის პირველადი თან დაფინანსება რაც იყო, არ არის საკმარისი ეს თანხა ამისთვის, რომ ბოლომდე გახვიდე. ნუ დასაწყისში უნდა იცოდე, როდესაც ბიზნესი იწყებ რაღაც რისკები არის. ერთ-ერთი გამოწვევა არის, მაგრამ მაგალითად პასუხი ის არის, რომ თუ იცი რომ ამის შემდეგ შენ თვითონ ვეღარ შეძლებ, ნუ არ აკეთებ ამას, იმიტომ რომ ესეც ჩვენი გადასახადის გადამხდელების თანხა არის, ხო, რომელიც თქვენაირ ადამიანებს ხმარდება. კარგი, მაშინ ესეთი შეკითხვა მაქვს, აფასოვებ თუ არა თეთრი ჩაიც გაქვთ, ხო? თეთრი ჩაიც წელს 2019 წლის პირველი მოსავალი მაისის მოსავალი იყო თეთრი ჩაი, რომელიც გურიაში ჩატარდა ჩაის ოსტატთა საქართველოს ეროვნული ჩემპიონატი და იქ გავიტანეს საერთაშორისო დონის მსაჯები ესწრებოდნენ. ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა ჩემმა ჩაიმ, რამაც საბოლოო ჯამში გამარჯვებაც მოიტანა და ევროპის ჩემპიონატზე უნდა წავიდე შემოდგომაზე. ჯერჯერობით თარიღი არ არის ზუსტი ცნობილი, იქიდან გამომდინარე, რომ 22 ქვეყანა არის მონაწილე და 22-ვე ქვეყანაში როგორც კი დასრულდება, შემდეგ გამოცხადდება, სად ჩატარდება და ზუსტი თარიღი გვეცოდინება. თეთრ ჩაისთან ერთად მწვანე ჩაი და შავი ჩაიც გადავამუშავეთ. ამ ეტაპზე გვაქვს შავი ჩაი, რომელმაც ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა იმ მომხმარებლებში, ვისაც ჰქონდა იმის საშუალება, რომ გაესინჯათ. ძალიან მალე გეგმავთ, რომ გამოვიტანოთ ბაზარზე, ვანონსებ, რომ მეგრული ჩაი გამოვა მალე გაყიდვაში. ანუ სახელწოდებით მეგრული ჩაი იქნება. მეგრული ჩაი. თუ არის კახური ღვინო, რატომ არ იყოს მეგრული ჩაი? მეგრულ აჯიკას ჩაანაცვლებს, ახლა მეგრული ჩაი, ხო? დაახლოებით აი ამ პრინციპით მივდივართ. ჩაანაცვლების პრინციპით არ ვიცი, მაგრამ შევსები შეიძლება. ხო, აბა ჩაანაცვლებს. ჯერ წარეჭამე კვლავ თბილი. აი ძალიან კარგი მარკეტინგული სლოგანიც გამოვიდა. და კიდევ ეს ვთქვათ, ბოლო შეკითხვა მაქვს, აპირებთ თუ არა გაფართოებას, იმიტომ რომ 35 ჰექტარი საკმაოდ მასშტაბური არის, გადამამუშავებელი საწარმოც გაქვთ თუ გეგმავთ? ეხლა ანუ ვალდებულებაში გვაქვს, რომ 2020 წელს უნდა გქონდეს ქარხანაც, ეხლა მიმდინარეობს ქარხნის მშენებლობა, დანადგარები უკვე შევიძინეთ, ამ დანადგარებით მოხდა სწორედ ჩვენი ჩაის გადამუშავება. 2020-ისთვის იქნება დასრულებული წლის ბოლოს, ანუ გავხსნით ქარხანას. არის იქ რაღაც ცოტა კოსმეტიკური რაღაცები დარჩენილი, თორე ძირითადი რაც არის გაკეთებული გვაქვს. და რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, ვაპირებ თუ არა გაფართოებას, დიახ, რადგან ძალიან მაინტერესებს ეს სფერო. თავიდან აღიარებ, რომ მოყვარულის დონეზე ჩავერთე ამ პროექტში, მაგრამ ძალიან შემიყვარდა ამ ტრენინგების გათვითცნობიერების, მეწარმეების გაცნობის ამ ყველაფრის შემდეგ გადავწყვიტე, რომ სერიოზულად ჩავება ამ საქმეში. ვიმედოვნებ, რომ იქნება ხელშეწყობა იმ კუთხით, რა პრობლემებიც არის უკვე და ეს მეწარმეებმაც იციან, სახელმწიფო დონეზეც არის გატანილი ეს საკითხები. როგორც უკვე აღნიშნე, თუ გადაიხედება ის საკითხი, რომ საკადასტრო კოდები მოგვარდება და ეს აძოვრები თემა თუ რეალურად ვერ ავითვისებთ, ანუ ვერ მივიღებთ ვერანაირ პროექტში მოწყობას, ისედაც ვერ ავიღებთ იჯარით მაქვს 25 წლის ვადით. ეს პლანტაცია ხო დამატებას, გაფართოებას ვერ შეუძლებ, იმიტომ რომ კანონთან წინააღმდეგობაში მოვალ, ანუ რეალურად არ ჩანს. და თუ ეს ყველაფერი გადაიხერება, მოგვარდება, აუცილებლად ვფიქრობ, იმიტომ რომ ხარისხი როგორც უკვე აღნიშნე არის შესანიშნავი და რატომაც არა, ქართული ჩაი ვფიქრობ, რომ უნდა იყოს როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ასევე ექსპორტზე. აბსოლუტურად გეთანხმები. Რაღაცა დაგვრჩენია პირველი წარმატება უსურვოთ მსოფლიო ჩემპიონატზე, რომ ქართული ჩაი წარმოჩინდეს და უკვე ძალიან დიდი წარმატება, როდესაც შერჩეულია და გაიმგზავრება, ჯერ არ ვიცით რომელ ქვეყანაში, მაგრამ ქართული მეგრული ჩაი იქნება წარმოდგენილი და მეორე, ბექა, ჩვენ ეხლა ესე იგი კონიაკი, აჯიკა, ყველანაირი ისე ვთქვათ, ისინი შევქმენით ბრენდები, სადაც უნდა წავიდეთ და მთელი ზაფხული გვაქვს, მე მგონი დაგეგმილი, იქიდან გამომდინარე ყველა რეგიონში უნდა ჩავიდეთ და ეხლა მეგრული ჩაიც უნდა დავაგემოვნო და ფიქრობ
ვესტუმროთ ჩვენს სტუმარს. და აუცილებლად მოუყვებით მის წარმატებაზეც ჩვენს მაყურებელს. ნინო ზაფხაძე საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე ნანა ბიგავას მეგრული ჩაის დამფუძნებელს მასპინძლობდა საქმე ინდირის ეთერში და წარმატება მას მინდა უსურვო კიდევ ერთხელ. დავით, ჩვენს მაყურებელს დავამშვიდობებოდეთ, დაგიტოვებთ სიუჟეტს ლისის ტბასთან დაკავშირებით თბილისის ზღვაზე და დიღომში, სწორედ ამ ტერიტორიებზე, რომელთა ნაწილმაც გეგმის მიხედვით ზოგადი რეკრეაციული ზონის სტატუსი შეიძინა. ეს ტერიტორიები კერძო საკუთრებაშია, თუმცა მესაკუთრეებს ტერიტორიაზე მშენებლობის უფლება არ აქვთ. ანუკა ჯოხაძე დაინტერესდა თემის დეტალებით და ყველა დაინტერესებული მხარის პოზიცია მოისმინა. ახლა თქვენ მოგასმენებთ ამ პოზიციებს, ხვალამდე გემშვიდობით და ბედნიერ დღეს გისურვებთ. ეს ლისის ტბის ის ტერიტორია, რომელსაც თბილისის ახალმა გენერალურმა გეგმამ სტატუსი შეუცვალა. შესაბამისად, კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა ამ ტერიტორიაზე არსებული მიწის ნაკვეთების საკუთრების საკითხი. ამ პრობლემის წინაშე ლისის ტბასთან ერთად აღმოჩნდა, რომ დიღმისა და თბილისის ზღვის ტერიტორიაზე არსებული მიწის ნაკვეთის მესაკუთრეებიც დგანან. საუბარია 30,000 ოჯახზე. წარმოიდგინეთ, რომ გაქვთ მიწის ნაკვეთი, რომელიც წლებია თქვენს საკუთრებაშია. გეგმავთ საკუთარი სახლის აშენებას, გაკეთებული გაქვთ პროექტირების თქვენეული ვერსიაც, მაგრამ არა. ერთ დღეს თქვენ აღმოაჩენთ, რომ მიწის ნაკვეთი, რომელზეც თქვენ საკუთარი სახლის მშენებლობას გეგმავდით, რეკრეაციული ზონის ნაწილია, სადაც მშენებლობა აკრძალულია. ზუსტად ანალოგიურ სიტუაციაში არიან დღეს ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული მიწის ნაკვეთების მესაკუთრეები, რომლებსაც ეს ქონება გასულ 90-იან წლებში გადაეცათ. მიწის მესაკუთრეები იმასაც ამბობენ, რომ მათთან ერთად თხინვალის მოსახლეობასაც გადაეცა მიწები. თუმცა მათ ამ შემთხვევაში მშენებლობის ნებართვა ჰქონდათ. შესაბამისად, ამ ტერიტორიაზე საცხოვრებელი სახლების შემჩნევა რთული ნამდვილად არ არის. ჩვენ გვპირდებოდნენ, აი რამოდენიმე უკვე 5 წელზე მეტია, რომ იგივე უფლებებს მოგვანიჭებდნენ ჩვენ აი ლისის დასახლებას და ველოდებოდით აი ეს წლები. ანუ გამოდის, რომ ხელოვნურად მოხდა აი ამ მიწების დაკონსერვება მერიის მხრიდან. როგორც ადგილობრივები ამბობენ, ერთ-ერთი არგუმენტი, რის გამოც ადგილზე მესაკუთრეებს სახლების აშენების უფლება არ აქვთ, ეს ლისის ტბა, რომელიც ამ ადგილზე განაშენიანების შემთხვევაში შესაძლოა საფრთხის წინაშე აღმოჩნდეს. აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით BMG თბილისის მერიას დაუკავშირდა. მერის მოადგილე მაია ბითაძე ამბობს, რომ ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორიებზე ქაოტური მშენებლობები უკვე წლებია პრობლემას წარმოადგენს. მისი თქმით, ამ მიმართულებით მერია მუშაობს, რათა მესაკუთრეებისთვის ალტერნატიული მიწის ნაკვეთები იყოს შეთავაზებული. თუმცა არც იმას გამორიცხავს, რომ ადგილზევე ტერიტორიის სხვაგვარად განლაგება მოხდეს. თითოეული მესაკუთრეს უფლება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს მათი კონსტიტუციური უფლება იქნება დაცული და ამ ტერიტორიის განაშენიანების ლოკაციების საკითხი დადგინდება იმ განაშენების რეგულების გეგმის დამტკიცების შემდგომ, რომელსაც მუნიციპალიტეტი ახლა მუშაობს. მთავარი მომენტი აქ არის, რომ შევინარჩუნოთ ტბის ეკოსისტემა, რომელიც დაშრობის პირას არის. City ინსტიტუტის არქიტექტორი გოგი აბაშიძე კი ამბობს, რომ ლისის ტბის მესაკუთრეების ტერიტორიებს თავიდანვე რეკრეაციული ზონის სტატუსი ჰქონდა მინიჭებული. მისი თქმით, ტერიტორიის შეძენა არ გულისხმობს იმას, რომ მესაკუთრე ამ ქმედებით ამ ადგილის განაშენიანებასაც შეძლებს. აბაშიძე გამოეხმაურა თხინვალის ტერიტორიასაც, სადაც მოსახლეებს საცხოვრებელი სახლები უკვე აშენებული აქვთ. მისი თქმით, ამ ტერიტორიას ნაკლები გავლენა აქვს იქ არსებულ ეკოლოგიურ პროცესებზე. პრობლემა რაშია? თქვათ, კარგით, დავეთანხმდით ამ არგუმენტაცია გავითვალისწინეთ, რომ რადგან აქ გადის გზა, გზის ორივე მხარეს ერთი და იგივე მიდგომა გამოვიყენოთ. როდესაც ეს მოსახლე დაამთავრებს თავის მშენებლობას და გზას გაიყვანს თავის უკან, მერე იგივე გავრცელდება შემდეგ ნაკვეთზე. ანუ თბილისს აქვს ლანდშაფტი, აქვს თავისი ეკოლოგიური საჭიროება, აქვს თავისი კულტურული გარემო, რომელიც მან უნდა დაიცვას. მიუხედავად იმისა, რომ თბილისის მერიაში ადგილმონაცვლეობის საკითხს აქტიურად განიხილავენ, მესაკუთრეები ადგილმონაცვლეობის შეთავაზებას არ ემხრობიან და მერიის მიმართ სრულიად განსხვავებული მოთხოვნები აქვთ. უბრალოდ მინდა განაშენიანო, თუ თვითონ აქვთ რამე განსაკუთრებული გეგმა ამ მიწაზე, მოვიდნენ მაშინ დაგველაპარაკნო და გვითხრან რა უნდათ. აი თუ მიწვდა ჩემი ხმა ბატონ კახის, რომ იქნებ შემხდეს რამოდენიმე ადამიანს შევხვდეს სოფელი ლისიდან და დაგველაპარაკოს კონკრეტულად ამ მიწებზე თუ რამე გეგმა აქვს. გვითხრას და ჩვენი აზრით მოისმინოს, ოღონდ ძალიან დიდი ხანია ველოდებით და ხა ჩვენ ვეღარ მოვითმეთ 1 წელი და 2 წელი კიდევ ვეღარ მოვითმეთ. საკითხზე დავა არა მხოლოდ ლისის ტბის ტერიტორიაზე, არამედ დიღმისა და თბილისის ზღვის ტერიტორიებზეც მიმდინარეობს. მესაკუთრეების საქმის კურსთან საპროტესტო აქციებსაც აანონსებენ. ფაქტია, თემა საკმაოდ მწვავეა, თუმცა ამ ყველაფრის გათვალისწინებით კითხვა მაინც რჩება. რა ბედი ეწევა იმ ნაკვეთებს, რომლის ღირებულება დღითიდღე იზრდება და რომელზეც მხარეები ამ დრომდე ვერ თანხმდებიან.